მოგესალმებით სულ ყველას. რაც გვერდენებს ეს არის სიყვარული, ხო, სიყვარული ღვთაებისა, ღმერთისა, შემოქმედისა, რომელიც სამყაროს შემოქმედია, ჩვენი წყლის, ჰაერის, მზის. მართალია დღესდღეობით დედამიწაზე ისეთი მდგომარეობა არის, რომ ეს ძალიან პოპულარული არ არის. ახლა რაც არ უნდა თქვათ, მორწმუნეობა რაღაც არ არის პოპულარული თითქმის აღარსად უკვე ეს. თვით მუსულმანურ ქვეყანებშიც ღმერთი როგორც ესეთი შუა საუკუნეებში რო იყო გაგება და საერთოდ მე-19 საუკუნემდე ასეთ რამე უკვე დღეს აღარ არის. ეს არის უბრალოდ ისეთი ბუტაფორია ესავით, როგორც ჩვენ საქართველოს პრეზიდენტი არის ბუტაფორია, რამდენი ხანია, ხო? ამიტომ ჩვენ ამას არ ვიზიარებთ, ისევე როგორც ჩვენამდე ეს ხალხი, ვინც ამას შეეწირა, ჩვენ კიდე ღმერთის სიყვარულს ჯერ არ შეწირვია აი 21 საუკუნეში. მე არ გამიგიეგა, გარდა მუსულმანურ ქვეყნებში ეს პროტესტის თვალსაზრისით. და აი ესე რაცაც აკეთებდნენ პირველი საუკუნის ქრისტიანები, ამ სიყვარულს ავრცელებდნენ იმპერიის საზღვრებში. და ამისთვის ისინი ისჯებოდნენ, ესე იგი სიყვარულისთვის, მოთმინებისთვის, თვინიერებისთვის, მოკლედ ყველაფრის კარგისთვის. უცნაურია რა, პარადოქსებით არის ავსე ქრისტიანული ეკლესიის ისტორია და საერთოდ ისტორია. საქართველოს ისტორიაზეა გადაყოლილი და ქრისტიანობის ისტორია საერთოდ გაგებაში არ არის თელი საქართველო. ეს არის პრეროგატივა რაღაც იმ შავი სამღვდელოებისა და დაკეტილია სეიფებში აქ ჩაკეტილი. ყავთ ქრისტეც, ისი წიგნებიც ყველაფერი. ამიტომ საქართველოში ღმერთის საქართველოა, ქართველიერია, სამშობლოა და რელიგიაც მაგის სამსახურშია. ნაყოფებსაც ხედავთ. ასევე არის დედამიწაზე. დედამიწა კი მაინც მიწერი ცხოვრებაზე მაინც აიღეს აქცენტი. თუ ღმერთი განდევნეს, მიწერი ცხოვრებაზე კომუნიზმი არ ჩამოიტანეს და ეთყობა დასავლეთის ქვეყნებს და ეს რელიგიური ქვეყნები, ვითომ ყრუ რელიგიური ქვეყნები აზიისა, მიაწყდნენ მიწერი კომუნიზმის ქვეყნებს, როგორც არის ევროპა და ამერიკა. მათ რიცხვში ქართველებიც. მაგ კატეგორიას პირადად მე ჩემ თავს არ ვაკუთვნებ, მაგრამ ყველას თავისი არჩევანი აქვს. ამიტომ მე ღრმად მივდივ იმ წერილებს, რომელიც ჩვენამდე მოაღწია და არც თუ უსაფუძვლოდ ვცდილობ რაც შეიძლება მეტად ჩვენ ცნობიერება გავაფართოვოთ და გავიგოთ რა ხდება და საით მივდივართ, საიდან მოვედით და რა გველოდება წინ. აწმყოშიც კი როგორ ავაწყოთ ცხოვრება, რაზე გავსწორდეთ, ვიზე გავსწორდეთ, რა კრიტერიუმებია, რომ გვიტევს ყველა მხრიდან საზღვრობები და ვეღარ გაიგებ ვის გავყვე, რას გავყვე, როგორ გავყვე. გვაქვს მადლობა ღმერთს, რომ ამ მე ვიტყოდე გაუვალ ცნობიერების ტყეში, სადაც უამრავი მხეცი ნადირობს, აქ იარო უსაფრთხოდ ქრისტეს გარეშე გამორიცხული. ამიტომ ამ ტყეში, სადაც ყველგან ჩასაფრებული არის სატანას დამქაშები, ჩვენ გავყვებით იმ ჭეშმარიტ გზას, იესომ რო დაგვიზახა. წინ მიგვიძღვება ის და ამიტომ საჭირო არის კარგად და ღრმად გავიგოთ მისი შეხედულება სამყაროზე, ცხოვრებაზე, რა დაგვისახა მაგან მის. მოკლედ წინამძღოლი საჭირო არის. წინამძღოლი ეს გზამკვლევი, ეს ხიდი, ეს გზა, ეს სინათლე მაცხოვარია და სწორედ ამ პიროვნების თვისებებს, გამოვლინებას, მითითებებს ვსწავლობთ აი ამ წიგნით, რომელიც მან დაგვიტოვა, მადლობა ღმერთს, რომ ძალიან დიდი მადლობა რა ამ ინსტრუქციით ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ გარკვეულობა შევიტანოთ ამ გაუგებრობაში. გვატყუებს ყველა და ყველაფერი ირგვლივ, რაც ჩვენს ირგვლივ არის. ცოტა ესეთი შეიძლება რადიკალური იყოს ახლა ჩემი შეხედულება ამ საკითხზე, მაგრამ არ არის პრობლემა. ეს რადიკალიზმი სხვას არ დააზიანებს. თუ დამაზიანებს, მე დამაზიანებს და არანაირად მე სხვას ამით არ დავაზიანებ. ხო, მე ესე მჯერა, მე ესე მწამს გარკვეული ცხოვრება, რაც დარჩა კიდე უფრო გავაძლიერებ ამას და მე ღმერთმა განსაჯოს ვინ როგორ და არანაირად. აი ამ საბუთებით, რომელიც საბუთებით წინგვირებს, დაბადების მოწმობა ჩემი, დაბადების მოწმობა ღმერთის, ჩემი როგორც ადამიანის ერთობლიობისა, თუნდაც ინდივიდუალური, აი აქ არის მოცემული ჩვენი დაბადების მოწმობა. სამწუხაროდ ამ დაბადების მოწმობაში რო ჩავიხედე, მკვდრად შობილი ვყოფილ ვარ და არც ვიცოდი. მკვდარი ვარ დაბადებული და მე ცოცხალი მეგონა და სანამ არ გავედი ბოლომდე და არ გადავიკითხეს აი ეს თელი პარაგრაფები, ჩანაწერები, მე ვთქვი რომ ეს მკვდარის გაცოცხლება შესაძლებელი ყოფილა. ამიტომ ბიბლია არის სწორედ მკვდრისა და სიცოცხლის შეხვედრა. მკვდარში სიცოცხლის შემოსვლა და ამას ღმერთის გარდა არავინ არ აკეთებს. ამიტომ ჩვენ დიდი ყურადღება ამ წიგნის მიმართ და სწორედ ჩვენი მთავს რო ვიხილავთ, უფრო სწორად ვთქვათ წიგნს, ახალი აღთქმის რიგით მეხუთე წიგნი, სული წმინდისა, საქმე ღმერთისა, გამოვლინებული ადამიანებში, მის რჩეულებში, ვინც აარჩია და ისინი როგორ ასე ტანჯვით და დაგვით ავრცელებენ ამას ყველგან. კერძო საკუთრებად არ გაიხადეს ებრაელმა ერმა ქრისტიანობა და ებრაელი წიაღიდან ვენაცვალ იმ ებრაელებს, ვინც ამ ებრაელი წიგნის საგანძურე შემოგვიტანა ჩვენ. აქ ისინი იყვნენ ევანგელისტები და არანაირად სხვა. უბრალოდ გაავრცელეს რა სხვა მაიტაცა და თუ ებრაელიერი დღეს არ არის ესეთი და ყველა არ არის, რა თქმა უნდა, ველავერს ვერ ჩავრიცხავ, ეს არ ნიშნავს იმას, მათ ხო გამოიტანეს, ჩემამდე მოიტანა. და საერთოდ პირველი ევანგელისტები დაიმახსოვრეთ იყვნენ ებრაელები. ასე რომ ებრაელებს ვინც ესე უდიერად მოიხსენიებს, მე იმასთან შეიძლება კამათში შევიდე.
ახლა ქართველს ეგ არ გავრცელები, არც სომეხს, არც ინგლისელს, ინგლისელი არ არსებობდა, არც ფრანგი არ არსებობდა. ეს თანამედროვე ენები, ახლა ხო იცით, ახალი წელთაღრიცხვით მე-6 საუკუნიდან შეიქმნა დაშლილი იმპერიის საფუძველზე. მანამდე კი აი ეს ებრაელები თავში კომბლის მოხვედრის ხარჯზე, სიკვდილის ხარჯზე ავრცელებდნენ ქრისტიანულ სიყვარულს, რომელიც იმ წიაღიდან გამოვიდა, ებრაული დედის საშოდან გამოვიდა მაცხოვარი იესო ქრისტე, რომელიც ასე ტრაბახობს ქართველი, მე ქრისტიანი ვარ, მაგრამ საშო ებრაელი იყო. ეს ყველა უნდა იცოდეს. ამიტომ კიდევ და კიდევ უყურებ ამას თაებრივი წესრიგიდან ბიბლიას ამ წიგნს უგულისხმობ, ჩვენ რო ვსწავლობთ და დღეს ახლა რიგით ჩვენ საქმე მოციქულთაც რო ვიხილოთ, რიგით მე-13 თავზე და მე-14 თავზე არანაკლებად ბევრია სასაუბრო, ძალიან ბევრი ინფორმაცია, მეაც წყაროებს გადავხედებ, არ ვიცი როგორ შევკუმშო, როგორ გაგაგებინოთ, როგორ დავიყვანო ჩვენი ახლობლების მარტივ ფორმულირებამდე, ისე რომ ამ მარტივიდან თქვენ გახვალთ იმ სირთულეებში. სირთულეებით რომ მოვიდეთ თქვენთან შეიძლება დაიბნეთ. ამიტომ მასალის დამუშავება, ამის გამარტივება ესეც გარკვეული გაგებით ღმერთის ნიჭი და დამსახურება და ვთხოვოთ მას რომ შეგვაძლებინოს რომ შეკუმშული ფორმით, ინტერესის აღზრვის თვალსაზრისით მოგცეს ესეთი ძალა რომ ეს რაღაცნაირად დავიყვანოთ ყველაზე თქვათ აი გაუცნობიერელ ადამიანის დონეზე. და მე თვითონ ვაინთებ ამ ადამიანში ცნობიერებაში ეს სინათლე თვითონ გაყვება იმას ჩვენი მოვალეობა აქ მოხდილად შეიძლება ჩაითვალოს. გასულ კვირას მე-11-მე-12 თავი დავამთავრეთ და თუ გახსოვთ გახსენების თვალსაზრისით საქმე მოციქულთა, ეს არის ისეც გითხარით ქრონოლოგიურად, ეს არის ქრისტეს ამაღლება დაახლოებით 30-იანი წლები, პირველი საუკუნის 30-იანი წლები. ეს არ არის ამ მათემატიკურ სიზუსტე გამოვრიცხოთ. მეგობრებო, ეს დაფარული არის და აი ამ ვარაუდებში ჩავჯდეთ, როდესაც ქრისტე აღსდგა, ეს დიდი შოკის მონგრელი იყო მოციქულების წრეში და არა მარტო მოციქულების წრეში. ამან თლიანად შეცვალა ადამიანთა გარკვეული რაოდენობა ჯგუფის მოწოდებული მოციქულები და შესაბამისად სამყარო გადააბრუნა. დაიწყო ახალი ერა, ეს არის წელთაღრიცხვიდან დაწყებული საერთოდ წავიდა გლობალიზაციისკენ სვლა და აი მან ჩაეყარა საფუძველი მსოფლიო ინტეგრაციას, პირველი გამაერთიანებელი და გლობალისტი იესო ქრისტეა, მხოლოდ ქრისტიანული გაგებით. მაგრამ სატანა ბაძავს მას და ამახინჯებს და მან იგდო ხელში გლობალიზაციის სატანური გაგება და დღეს ამის მომსწრევართა აქ ცხოვრობთ. ჩვენ დავაბრუნოთ ქრისტიანული გაგება გლობალიზაციისა, გაერთიანებისა, ეკლესიისა. ამ ინფორმაციას ვგებულობთ ჩვენ უკვე სადღაც 2000 წლის უკან, როცა აღდგა იესო ქრისტე 40 დღის განმავლობაში ინსტრუქციას აძლევდა თავის მოწოდებულ მოციქულებს, რომლებიც უმდაბლესი საზოგადოების დაბალი ფენებიდან გამოსული იყო. ეს იყო უბრალო ხალხი. ძალიან უბრალო, ტვინი გასროლილი რო არ ქონდათ იმჟამინდელი გარკვეული ფილოსოფიებითა და რაღაცა მოძღვრებებით. ასეთი ხალხი შეერჩია მაცხოვარმა და არც უსაბუძლოდ. ესე იგი სუფთა დაფა მოძებნა მან, ხოლოდ ცოდვა დაცემულები და ამ ცოდვა დაცემულ სუფთა დაფაზე, სუფთა დაფა როა ცოდვა დაცემული შეგნებული ცოდვილის ბუნება, რომელიც მოციქულებში კარგად ჩანს, მათ შემოხდა ეს შინაგანი რევოლუცია, მეტამორფოზა და ქრისტიანულად დაბადება. აი ეს დაბადებული ხალხი ავრცელებენ დაბადებაზე ინფორმაციას და ახალი აღთქმა, ეს არის კავშირის დადება ღმერთისა ჩვენს მიმართ, რომ შენ მკვდარი იყავი და ვდებ ხელ შეკულებას რომ შენ ცოცხალი ხარ. ჯერა რომ გაგაცოცხლე, ამიტომ ქრისტიანობა ეს არის ცოცხალი რწმენის, სიცოცხლის კავშირის გაბმა ღმერთთან, ცოცხალისა ცოცხალის მიმართ. და ჩვენ ვსაზრდობთ იმ წყაროთი, სულიერი საზრდოთი, რომელსაც ქვია საღვთო წერილი. ამიტომ უპრიანია და სწორიერი და გონივრულია, როცა სათავეებში ჩვენ მკითხულობთ, ვეძებთ ამ წყაროს. საიდან არის სათავესთან რომ მივიდევართ უკვე ის ჩვენ ხო დაბინძურებული ვართ 21 საუკუნეა. ამიტომ მივიდეთ სათავესთან და ის სუფთა წყალს დავეწაფოთ. და ვინც დაუბრუნდება ამ წყაროს, აი ეს არის უკვე გაცოცხლებული. ეს წყარო და ეს სიცოცხლე თავად მაცხოვარია. სწორედ ამას გებულობთ ამ ევანგელისტურ ქრისტიანულ ისტორიულ წიგნში საქმე სულიწმენდისა მოციქულების მეშვეობით და რა ვკითხულობთ, ხედავთ როგორი ტანჯვით გაავრცელეს მათ, არც პირობები ქონდათ, არც თვითფრენავები, არც მობილურები, არც სკაიპების სახლიდან, ტანჯვით ავრცელებდნენ გარაშოტებში, წვიმებში, ცემატყეპაში, გინებაში და სწორედ ამას მიუახლოვდით ამ განყოფილებას, სადაც უკვე სცენაზე შემოდის არანაკლებად ტანჯული სული, რომელიც ისტორიაში მე მგონი ყველა პიროვნებას გადაუჯოკარა. თუ შეიძლება ასე ითქვას, ეს არის პავლე. ამ ფიგურასთან ფერკვართალდება თვით ნაპოლეონის გმირობაც, ალექსანდრე მაკედონელის, ეს ჩემი სიტყვები არა ერთ-ერთი მოაზრონის სიტყვები არის, იმას დავესესხე და ასევე კლიმენტი ალექსანდრელიც იძახდა ამას, ხომ? ეს უკვე თეოლოგია, ცნობილი ეკლესიის მამა. აი მართლაც პავლესთან ყველაფერი ფერკვართალდება მის გვერდზე, ვინც ადგას.
კაც מחვილით არ დაუპყრია არაფერი. ალექსანდრე მაკედონელი აჩოქებდა ხალხს מחვილით. ნაპოლეონი თავისი სამხედრო სტრატეგიული ნიჭით. სტალინი თავის დესპოტიზმით. ჰიტლერი თავის რაღაცა ნაციზმით. მაგრამ ამ კაცმა სიყვარული დაიპყრო რომ მსოფლიო და აგრეთ საფუძველი 21 საუკუნე გავიდა და ზოგი თამაშობს, ზოგი ეს მაინც აი პავლეს დაწყებულ აი საქმეს ესენი ფუფუნებაში იღებენ. დღეს ქრისტიანი ხდება ფუფუნებაში, კომფორტში, იდეოლოგიით. ესენი ნახეთ რა საკეთებდნენ. დაწყებული აი ქრისტეს აღდგომიდან, სადღაც სავარაუდოდ 27-28 წელი ახალი წელთაღრიცხვით, აი ეს არის ჩვენ ამ ისტორიას ვსწავლობთ, ვიდრე 100 წელი ჩვენ წელთაღრიცხვით. საქმე მოციქულთის ქრონოლოგია სწორედ ამას მოიცავს. ეს არის პეტრესა და პავლეს მოღვაწეობის პერიოდი. ხო, პირველი მოციქულებისა და ვიცით რომ ისტორია გადამოგცემს რომ 67-8 წელში ახალი წელთაღრიცხვით მათ სიკვდილით დაადასტურეს სიყვარულის რეალობა. სიკვდილით დაასაბუთეს. ბეჭედი იყო მათი სიკვდილი რომ სიცოცხლე ნამდვილი არის და გავიდნენ სიცოცხლეში. ჩვენ კიდევ წმენა დაგვიტოვეს რომ თუ ამ გზას დავადგებით, ჩვენ მას ვეახლებით. მათ ოჯახში შევდივართ. თითოეულ თქვენთაგანს მოთმინებას უსურვებ, ყურის გამახვილებას, ცნობიერების მოქნილებას, გულის სიწრფელეს და სიყვარულს ღვთაებისა, რომელიც დღესაც ეს დღე გაგვითენა, შეგვახვედრა, ჰაერს გვიგზავნის. მიუხედავად იმისა, რომ ადამიანს ყველაფერი დააბინძურა, მაგრამ მაინც აი სიცოცხლე მიწერი სიცოცხლის აქედან გავდივართ იკითხებაში, რა კარგია სიცოცხლე, რა კარგია ყოფნა და არ არის კარგი არ ყოფნა, არ არის კარგი გაქრობა. ყოფნის შესახებ არის საუბარი ბიბლიაში. ახლა საკუთრივ კონკრეტულ ისტორიულ იმას რო დაუბრუნდეთ, მოვლენებს, რასაც ჩვენ ვსწავლობთ. ესე იგი, როგორც ვიძახით, გავლილი არის 12 თავის საქმე მოციქულთასი და დღეს მე-13-მე-14-ას წავიკითხავ და შევუდგებით მის დაწვრილებით ანალიზ და გარკვეული გაგებით კონტექსტუალურ წაკითხვასაც მივყოფთ ხელს და დღევანდელ 21 საუკუნის კონტექსტში რო წავიკითხოთ ეს. პატარა გახსენებასავით კიდე გაგახსენებთ. პირობითად 3 ნაწილად შეიძლება დაიყოს ეს 28 თავიანი წიგნი და პირველი ნაწილი მოიცავს პირველ 7 თავს, რომელიც ჩვენ წავიკითხეთ, სადაც ევანგელია ისახება იერუსალიმში ებრაელებიდან გამოდიან ებრაელები და არა წარმართები, ევერის შამომავალი აბრაამის შტოდან და მეიცით ეს პირობითია ეს და ეს ხალხი რაღაც განსაკუთრებული მისია აკისრიათ მსოფლიოში მათ. ამით არც უნდა იტრაბახონ მათ და არც ჩვენ კიდე ესე იმით ბატონებად შევხედოთ სხვათა შორის, ხომ? აი ეს პირველი 7 თავი სწორედ იერუსალიმი და როგორ სრულდება იესო ქრისტეს მითება თქვენ იქნებით ჩემი დამოწმებელი იერუსალიმში, იუდეაში, სამარიაში და ქვეყნის კიდემდე. ეს ლაიტმოტივად გაძლევს ბევრჯერ გავიმეორებ ამ წიგნს. ჩვენ დავასრულეთ პირველი ნაწილი, პირველი 7 თავი. გადავედით მეორე ნაწილზე 8-12 უკვე სამარია, იუდეაში როგორ და კესარია და ეხლა გადავდივართ უკვე მე-13 თავი. მესამე ძირითადი ნაწილი მე-13 თავიდან, აი ამ თავიდან იწყება უკვე სავლე პავლე იცვლება. თანდათან უკვე პეტრე უკანა მხარეზე გადადის და წინა პლანზე მოდის მთავარი აი ესეთი ევანგელისტი, მისიონერი, რომელსაც ძალიან ბევრი ტანჯო გადახდა თავს, ეს არის პავლე. უკვე პავლე შემოდის მე-13 თავიდან. მართალი ერთხელ მე-15 თავში კიდე პეტრე პატარა ქადაგებით წარმოდგება და მე უკვე გადის იმიტომ კი არა რომ დაამთავრა მოღვაწეობა. სულიწმინდა ამ წიგნში მას სხვა ადგილი მიუჩინა და წინა პლანზე პავლე გამოწია, რომელიც მისიონერობის გვერდზე დაუყენა ბარნაბა ნუგეშის მცემლად წოდებული და სწორედ ამას ვეცნობით ჩვენ მე-13, მე-14, მე-15, მე-16, მე-17, მე-18, მე-19, მე-20 თავში და 21 თავიდან უკვე პავლეს მეოთხე მისიონერული მოღვაწეობას უკვე ძალდატანებით, აი ესე უცნაურია, უკვე როგორც პატიმარი მისიონერი რომის ხელდასხმით და რომში ესე როგორც პატიმარი მიდის, მაგრამ ევანგელისტი, ესეც უცნაურია, რა მსგავსი რამე მე არსად არ წამიკითხია. გთხოვთ მოვისმინოთ ახლა ტექსტი მე-13, მე-14 თავისა, თხოვნა ასეთი იქნებ რამენერად გაუძლოთ, შეიძლება თქვა წათვლი მოსცნობიერება, შეიძლება გულმაც რაღაც იმას რაკანას, მაგრამ არ დაგავიწყდეთ. ეს ისეთივე საჭირო არის, როგორც ტახიკარდით შეპყრობილი ადამიანისთვის ვალერიანის წვეთები მომენტალურად, ხომ? აუცილებელი არის ამის მოსმენა, გაგება, ისე არ დავტოვოთ ეს ქვეყანა, თორე აღარაფერი აღარ გვიშველის არავის, ეს ნამდვილია. ვერც ყუდელის პუტუნი გვიშველის და ვერც ეროვნულობა, ვერც საქართველოს ისტორია, ვერც რომის ისტორიის სწავლა, ვერც საბერძნეთისა და ვერც თქვენი ნობელები და რა ვიცი, 1000-ნაირი პრემიები. სულის ხსნა ქრისტეშია. ამიტომ ბიბლია ქრისტიანობაა, ქრისტიანი კიდე მიმდევარი არის იმ მასწავლებლისა, რომელიც გზის გამნათებელი ამ უსიერთყეში, რომელიც 21 საუკუნის გათახსირებულ საუკუნედ შემიძლია კვალიფიცირება მივცე ამას. ეს არის 21 საუკუნე ყველაზე გათახსირებული საუკუნე, რაც მე მისწოლია მსოფლიოს ისტორიაში. ეს ჩემი აზრია.
არანაირი პროგრესი მე ვერ ვხედავ. ასე რომ მომიტევით ასეთი რადიკალური განცხადებებისა და თქო გავახსენოთ ამაზე უფრო ამაზე კარგ რამეს ჩვენ ვერ მოვისმენთ. თავი მე-13. ანტიოქიაში იქაურ ეკლესიაში იყვნენ წინასწარმეტყველი და მოძღვარნი, ვარნაბა და სიმონი, რომელსაც ნიგერი ერქვა, ლუკიოს კვირენელი და მანაინი, ტეტრარქის, ჰეროდეს ძუძუმტე და სავლე. ისინი რომ უფალს ემსახურებოდნენ და მარხულობდნენ, სულიწმიდამ უთხრა: გამომიყავით ბარნაბა და სავლე იმ საქმეზე, რაზეც მათ მოუწოდე. მაშინ იმარხულეს, ილოცეს, ხელები დაასხეს მათ და გაუშვეს. ამრიგად სულიწმიდის მიერ მივლინებულნი ჩავიდნენ ისინი სელევკიაში და იქიდან გასცურეს კვიპროსზე. სალამისში ყოფნისას ღვთის სიტყვას ქადაგებდნენ იუდეველთა სინაგოგებში. იოანეც თან ჰყავდათ შემწედ. როცა მთელი კუნძული მოიარეს პაფოსამდე, ნახეს ერთი კაცი გრძნეული, ცრუ წინასწარმეტყველი, იუდეველი, სახელად ბარი-ესუსი, რომელიც იყო პროკონსულ სერგის პავლესთან, გონიერ კაცთან. მან მოუხმო ბარნაბას და სავლეს, სურდა მოესმინა ღვთის სიტყვა, მაგრამ წინა ხუდგა მათ ელიმას მოგვი, ვინაიდან ასე ითარგმნება მისი სახელი და ცდილობდა რწმენისაგან გადაეცდინა პროკონსული. ხოლო სავლე იგივე პავლე აივსო სულიწმიდით, მიაპყრომას მზერა და უთხრა: ჰოი ყოველგვარი მზაკვრობითა და ყოველგვარი სიბოროტით ახსილო, ეშმაკისწეო და ყოველივე მართლის მტერო, მოეშვები თუ არა უფლის სწორი გზების გამრუდებას? აჰა შენზეა ახლა უფლის ხელი, შენ დაბრმავდები და დრომდე ვეღარ დაინახავ მზეს და მყისვე დაატყდა მას წყდიადი და სიბნელე. აქეთ-იქით ატყდებოდა და ეძებდა გამწყოს. მაშინ როცა დაინახა პროკონსულმა რაც მოხდა, ირწმუნა უფლის მოძღვრებით განცვიფრებულმა. პაფოდან რომ წავიდნენ, პავლე და მასთან მყოფნი პამფილიის პერგეში მივიდნენ, ხოლო იოანე ჩამოშორდა მათ და იერუსალიმში დაბრუნდა. ისინი კი პერგას გავლით მივიდნენ პისიდიის ანტიოქიაში. სინაგოგაში შევიდნენ შაბათ დღეს და დასხდნენ. რჯულისა და წინასწარმეტყველთა კითხვის შემდეგ სინაგოგის უფროსებმა მიუგზავნეს მათ და უთხრეს: კაცნო ძმანო, თუ რამე შეგონების სიტყვა გაქვთ ამ ხალხისათვის სათქმელი, თქვით. პავლე ადგა, ხელით ანიშნა და თქვა: კაცნო ისრაელიანო და ღვთისმოშიშნო, ისმინეთ. ამ ხალხის, ისრაელის ღმერთმა ამოარჩია ჩვენი მამები და აღამახლა ეს ხალხი ეგვიპტის მიწაზე ყოფნისას და მაღალი მკლავით გამოიყვანა იქიდან და ასაზრდოებდა მათ უდაბნოში 40 წელიწადს. მოსპო 7 ქანაანის ქვეყანაში და მათ მისცა სამკვიდროდ მათი ქვეყანა. ამის შემდეგ ასე 450 წელიწადს აძლევდა მათ მსაჯულებს წინასწარმეტყველს სამუელამდე. მერე მოითხოვეს მეფე და მისცა მათ ღმერთმა საული კიშისზე, კაცი ბენიამინის ტომიდან 40 წლის მანძილზე. მისი გადაყენების შემდეგ მეფე დაუყენა მათ დავითი, რომლის შესახებ თქვა დამოწმებით: ვპოვე დავითი ძე იესესი, ჩემი გულის სანდომი კაცი, რომელიც შეასრულებს ყველა ჩემს ნებასურველს. მისი შთამომავლობისაგან ღმერთმა აღთქმისამებრ აღუდგინა ისრაელს მაცხოვარი იესო. სწორედ მისი გამოცხადების წინ იოანე უქადაგებდა მთელ ისრაელის ხალხს მონანიების ნათლისღებას. თავისი სარბიელის დასასრულს იოანე ამბობდა: ვინ გონი ვართ მე? მე არა ვარ, არამედ აჰა, მოდის ჩემ შემდეგ ის, ვის ფეხებზე სანდლის შეხსნის ღირსიც არა ვარ. კაცნო ძმანო, აბრაამის მოდგმის ძენო და თქვენ შორის ღვთისმოშიშნო, თქვენ მოგევლინათ ხსნის სიტყვა. ვინაიდან იერუსალიმის მკვიდრებმა და მათმა მთავრებმა არ იცნეს იგი, დასაჯეს და ამით შეასრულეს წინასწარმეტყველთა სიტყვები, რომლებიც ყოველ შაბათს იკითხება. და რა კი ვერავითარი სასიკვდილო ბრალდება ვერ მოუნახეს, პილატეს თხოვეს მისი მოკლა. როცა აღსრულდა ყოველივე მასზე დაწერილი, ჩამოხსნეს ძელიდან და დაასვენეს სამარხში. ხოლო ღმერთმა მკვდრეთით აღადგინა იგი. მრავალი დღის განმავლობაში ეჩვენებოდა მათ, რომლებიც მასთან ერთად გამოვიდნენ გალილეიდან იერუსალიმში და რომლებიც ახლა მისი მოწამენი არიან ხალხის წინაშე. და ჩვენ გახარებთ, რომ აღთქმა, რომელიც მამებს მისცა, ღმერთმა ჩვენ მათ შვილებს შეგვისრულა და აგვიდგინა იესო. როგორც მეორე ფსალმუში წერია: ჩემი ძე ხარ, დღეს გშობე შენ. ხოლო რა კი მან აღადგინა მკვდრეთით, რათა ის აღარასოდეს დაბრუნებოდა ხრწნილებას, ეს ასე თქვა: მე მოგცემთ თქვენ სიწმიდეს დავითისთვის აღთქმულს. ამიტომ სხვაგანაც ამბობს: ხრწნილებას არ ახილვინებ შენს წმიდას. დავითმა, რომელიც მსახურებდა თავის თაობაში, ღვთის რჩევით განისვენა:
შეერთო თავის მამებს და იხილა ხრწნილება. ხოლო მან, ვინც ღმერთმა აღადგინა, არ იხილა ხრწნილება. ცნობილი იყოს თქვენთვის კაცნო ძმანო, რომ მისით ცოდვების მიტევება გეუწყებათ. ყოველივესგან, რისგანაც მოსეს რჯულით ვერ შესძელით გამართლება, მასში მართლდება ყველა მორწმუნე. გაგთხილდით, რომ არ გეწიოთ წინასწარმეტყველთა მიერ თქმული, იხილეთ მოძულენო, განცვიფრდით და გაუჩინარდით, რადგან ისეთ საქმეს მოვიმოქმედებთ თქვენს დღეებში, რომელსაც არ დაიჯერებდით ვინმეს რომ მოეთხრო თქვენთვის. იუდეველთა სინაგოგიდან გამოსვლისას ხალხი ევედრებოდა მათ, რომ მომავალ შაბათსაც ელაპარაკნა მათთვის ეს სიტყვები. და როცა კრებული დაიშალა, ბევრი იუდეველთაგანი და ღვთისმოსავი რჯულშეცვლილი მისდევდა პავლეს და ბარნაბას. ისინი ესაუბრებოდნენ და არწმუნებდნენ, რომ დარჩენილიყვნენ ღვთის მადლში. მეორე შაბათს თითქმის მთელმა ქალაქმა მოეყარა თავი ღვთის სიტყვის მოსასმენად. იუდეველებმა, რომ ამდენი ხალხი დაინახეს, შურით აღივსდნენ და შეურაცხყოფით უარყოფდნენ იმას, რასაც პავლე ლაპარაკობდა. მაშინ ბარნაბამ და პავლემ გაბედულად თქვეს: პირველად თქვენთვის უნდა თქმულიყო ღვთის სიტყვა, მაგრამ ვინაიდან უარყოფთ მას და თქვენ თვითონვე საუკუნო სიცოცხლის უხირსად მიგაჩნიათ თავი, მაშინ ჩვენ წარმართებს მივმართავთ. ვინაიდან ასე გვიბრძანა ჩვენ უფალმა. მე და გაყენე წარმართა ნათლად, რომ იყო ხსნად ქვეყნის კიდემდე. ეს რომ ესმოდათ, წარმართები ხარობდნენ და ადიდებდნენ უფლის სიტყვას და ყველა მირწმუნა, ვინც საუკუნო სიცოცხლისათვის იყო განწესებული. მთელ ქვეყანაში ვრცელდებოდა უფლის სიტყვა, ხოლო იუდეველებმა წააქეზეს ღვთისმოსავი და წარჩინებული ქალები და ქალაქის მთავარნი. იწყეს პავლესა და ბარნაბას დევნა და გააძევეს ისინი თავიანთი საზღვრებიდან. მათ კი დაიბერტყეს ფეხის მტვერი და მივიდნენ იკონიაში, ხოლო მოწაფეები აღივსდნენ სიხარულითა და სულიწმიდით. თავი მე-14. იკონიაში ისინი ერთად შევიდნენ იუდეველთა სინაგოგაში და ისე ილაპარაკეს, რომ უამრავმა იუდეველმა და ბერძენმა ირწმუნა. ხოლო ურჩმა იუდეველებმა გააღიზიანეს და გააბოროტეს წარმართა სულები ძმების წინააღმდეგ. თუმცა ისინი საკმაოდ დიდხანს გაბედულად აგრძელებდნენ ლაპარაკს უფალზე, რომელიც თავისი მადლის სიტყვის დასამოწმებლად მათი ხელით იძლეოდა ნიშნებსა და სასწაულებს. მაშინ გაიყო ქალაქის ხალხი. ერთნი იუდეველებს მიემხრნენ, სხვანი კი მოციქულებს. როცა იუდეველები და წარმართები თავიანთ მთავრებთან ერთად ცდილობდნენ, რომ შეურაცხეყოთ და ჩაექოლათ ისინი, მათ შეიტყეს და გაიცნენ ლიკაონის ქალაქებში, ლისტრასა და დერბეში, მათ შემოგარენში და ახარებდნენ იქ. ლისტრაში ჯდა ერთი კაცი, ფეხებ მოწყვეტილი. დედის მუცლიდანვე დავრდომილს არასოდეს გაევლო. გეისმენდა პავლეს საუბარს, რომელმაც შეხედა მას და დაინახა, რომ მას ჰქონდა განკურნების რწმენა. უთხრა მას ხმამაღლა: შენ გეუბნები უფლის იესო ქრისტეს სახელით, წამოდეგ ფეხზე და გაიმართე. ისიც წამოხტა და იწყო სიარული. ხალხმა რომ დაინახა თუ რა მოიმოქმედა პავლემ, ხმა აღიმაღლა და ლიკაონურად თქვა: ადამიანებს დამსგავსებული ღმერთები ჩვენთან ჩამოვიდგნენო და უწოდეს ბარნაბას ზევსი და პავლეს ჰერმესი, ვინაიდან პავლე უფროსობდა სიტყვაში. ხოლო ქურუმა ზევსის ტაძრისა, რომელიც იმ ქალაქის წინ იყო, ჭიშკართან მორეკა ხარები და მოიტანა გვირგვინები და აპირებდა ხალხთან ერთად მსხვერპლის შეწირვას. მოციქულებმა ბარნაბამ და პავლემ ეს რომ გაიგონეს, ტანისამოსი შემოიხიეს. ხალხში შეცვიდნენ, შეყვირეს და თქვეს: კაცნო, ამას რას ჩადიხართ? ჩვენც თქვენი მსგავსი ადამიანები ვართ და გახარებთ, რომ ამ ამავებისაგან მოიქცეთ ცოცხალი ღვთისაკენ, რომელმაც შექმნა ცა და მიწა, ზღვა და ყოველი, რაც მათ წიაღშია, რომელმაც წარსულ თაობებში ნება მისცა ყველა ერთ თავისი გზებით ევლო, თუმცა ყოველთვის მოწმობდა თავის თავზე, ზეციდან გვაძლევდა წვიმას და ნაყოფის მომცემ დროებს, საზრდოთი და სიხარულით გვივსებდა გულებს. ამას რომ ლაპარაკობდნენ, ძლივში აკავეს ხალხი, რომ მსხვერპლი არ შეეწირათ მათთვის. მაგრამ ანტიოქიიდან და იკონიიდან მოვიდნენ იუდეველნი. დაარწმუნეს ხალხი და ქვებით ჩაქოლეს პავლე და ქალაქგარეთ გაათრიეს. მკვდარი ეგონათ, მაგრამ როცა მოწაფეები გარშე მოხვდნენ, წამოდგა და შევიდა ქალაქში. მეორე დღეს კი ბარნაბასთან ერთად დერბეში წავიდა. სახარებას უქადაგებდნენ ამ ქალაქს. მრავალი დაიმოწაფეს და დაბრუნდნენ ლისტრას, იკონიას და ანტიოქიას. ამხნევებდნენ მოწაფეთა სულებს და შეაგონებდნენ, მტკიცედ მდგარიყვნენ რწმენაში, ვინაიდან მრავალი ჭირით გვმართებსო ღვთის სასუფეველში შესვლა. ხელდასხმით უკურთხეს მათ თითოეულ ეკლესიაში ხუცესები და
ლოცვითა და მარხვით შეავედრეს ისინი უფალს, რომელიც ირწმუნეს. შემდეგ გაიარეს პისიდია და მივიდნენ პამფილიაში. პერგაში იქადაგეს სიტყვა და ჩავიდნენ იტალიაში. იქიდან გასცურეს ანტიოქიას, საიდანაც მიეცათ ღვთისმადლის საქმისათვის, რომელიც შეასრულეს კიდეც. რომ მოვიდნენ, შეკრიბეს ეკლესია და უამბეს, რაც გაუკეთა მათ ღმერთმა და როგორ გაუხსნა რწმენის კარი წარმართებს. კარგახანს დარჩნენ მოწაფეებთან. გამარჯობათ. მოდი ლოცვით დავიწყოთ დღევანდელი ბიბლიური საუბრები. უფალო იესო, მადლობას გიხდით იმისთვის, რომ გამოგვარჩიე სხვა ხალხებიდან და მოგვეცი შენი სიტყვის შესწავლის სურვილი, რომ გვაპოვნინე ერთმანეთი ადამიანებს, რომლებიც განსხვავდებით ინტელექტუალური და ფიზიკური შესაძლებლობებით, განსხვავდებით სოციალური სტატუსით და კიდევ უფრო მეტიც ვართ შეკრებილნი სხვადასხვა ქვეყნებიდან, რომ ჭეშმარიტ ინფორმაცია მოვისმინოთ შენ შესახებ და უფრო მეტად გაგიცნოთ. უფალო იესო, გთხოვთ, არ გვაკვირო მხოლოდ ის, რომ გვაქვს სურვილი შენი სახელით ვიწოდებოდეთ, არამედ შეასწრი ამ სურვილს ხორცი და მიგვაყვანინე მიზანი ბოლომდე. გაგვაძლიერე რწმენაში, სიყვარულში, ერთგულებაში, უფლის მიმართ მოშურნეობაში და შენი ნების შესრულებაში. და იყოს შენი წყალობა ჩვენზე, უფალო იესო ქრისტე და საუკუნოდ იდიდოს შემაწმინდა სახელმა, მამაში, ძეში და სული წმინდაში. ამინ. გმადლობთ. მოგესალმებით. საქმე მოციქულთას მე-13 თავი. საკუთარ სახელები ბლომად იყო. ჯოშუა მომეხმარა მთა მოწერაში და გაგიზიარებთ. ანტიოქია ნიშნავს ეტლივით სწრაფს, სიმონი, მოსმენა, ნიგერი, შავი, ნაიჯერ, ნიგრო ეხაც ხომ ცნობილი ინგლისური სიტყვა, რომელიც აკრძალულია ამერიკაში, რომ ადამიანებს შეურაცხყოფა არ მიაყენებთ, ამ დროს უბრალოდ ფერს ნიშნავს. ლუციუსი ნიშნავს სინათლეს, ლუციფერი, გაგახსენდებათ, სინათლე. ლუკა, ეგეც სინათლე აქ. ფუძე ამ სიტყვის ესეც ლუკა, სინათლე არის. კირინე ნიშნავს კედელს, მანაენი, დამამშვიდებელი, ჰეროდე, გმირის სიმღერა, ტყავის დიდება, მეორე მნიშვნელობა. ბარნაბა, ნუგეშის ძე, სავლე, გამოთხოვილი. იგივე რაც საული, საულ მეფის სახელი. სელევგია მეოთხე მუხში ნიშნავს შერყეულს, კვიპროსი სამართლიანი, სალამინი ნიშნავს ნაცემს, ნაცემი, ნაგვემი. პავლე მოციქულის მოგზაურობას და მას რაც თავს გადახდა თავის მოძმე ქრისტიანებთან ერთად ნამდვილად შეესეტყვისება ამ ქალაქის სახელს, ნაცემს და ნაგვემს. პაფოსი ნიშნავს ძალიან ცხელს, ქალბატ ცხელი წყლები მოედინებოდა, ცხელი წყაროები მიწიდან და ესე დაარქვეს. ბარ იესო, ეს სუფთა ებრაული ძირების მქონე სიტყვა. ბარ ნიშნავს ძეს, ბათ გოგოს ქალიშვილს. ბარ იესო, იესო ვიცით რომ ხსნას ნიშნავს. ეს არის სახელი ამ მოგვის, ამ ჯადოქრის, მჩხიბავის და საოცრად კარგი სახელი აქვს. ხსნის ძე. მაგრამ ეს არის შემაცდენელი სახელი. იუდა ისკარიოტესაც ერქვა ძალიან კარგი სახელი იუდა, ნიშნავს ქებას. მაგრამ მან თავის საკუთარი ეგოს ქება მოინდომა, ასე რომ მარტო სახელზე არ უნდა ჩავიციკლოთ. ბოლოს ჩვენთვის იქნება სახელი რაღაც კარგის გახსენება და ისევ კარგთან დაბრუნება. სერგიუს პავლიუსი. სერგიუსი ნიშნავს მსახურს. პავლიუსი, მონათესავე სიტყვა, რა თქმა უნდა, სიტყვა პავლესი ნიშნავს მცირეს. ხეთრეკაი სახელი აქვს ამ პიროვნებას სერგიუს პავლისი, მცირე მსახური. ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში ღვთის წინაშე უნდა ვიყოთ სერგიუს პავლიუსები, არა ქედმაღლები, მედიდურები, როგორც საულ მეფე შემულობდა ამას, არამედ პავლე, მცირეები და მსახურები, არა გუბერნატორები და ბატონები, არამედ პირობში საკუთარ თავს რო გაუბატონდები, საკუთარ თავს რომ დაიმორჩილებ, ცოდვილობას რომ სძლევ. მარტო ამ გაგებით ბატონობა მოგვეთხოვება, მაგრამ მსახური ღვთისა, მსახური ახლობლებისა ღმერთის სიყვარულში. ელიმა ეს სახელი არის იგივე ამ ბარ იესოს მეორე სახელი ნიშნავს ჯადოქარს. პავლე, მცირე როგორც ახსენეთ, პერგა, ძალიან მიწიერი, ესეთი თარგმანი აქვს ამ სიტყვას. პამფილია, ყველა ტომის ერი. იოანე მე-13 მუხში, უფლის მადლით ბოძებულს ნიშნავს. იერუსალიმი, ბევრჯერ ვახსენეთ, მშვიდობის უფლობა. მის ფუძე არის შალომ, სიმშვიდე, მშვიდობა. ყველაზე მთავარია მამა ღმერთთან, ძე ღვთისთან, სულიწმესთან კონდეს მშვიდობა. სანამ ადამიანი ღმერთს მთელი გულით ირწმუნებს, იმას ყოველთვის ომი აქვს ღმერთთან და ჭიდილი. როცა უკვე ღმერთს ყველანაირად დანებდები, ფარღმალს დაყრი, აი სწორედ მაშინ მოიპოვებ მშვიდობას სულიერს და იერუშალაიმი ქვია. პისიდია ნიშნავს კუნაპეტივით შავს.
კუნაპეტივით შავია ჩვენი გულები, სანამ იესო ქრისტეს შემოუშვებთ, ის კი ყოველთვის აკაკუნებს, ჩვენი საქმეა რომ კარი გავაღოთ, იმიტომ ის არ შემოგლიჯინდება. ჩვენ კი ვეხვეწოთ, ძალიან ვეხვეწოთ, რომ შემოვიდეს და ნებას დავთოთ, რომ როცა საჭიროდ ჩათვლის, შემოანგრიოს ჩვენი ეტონ ჩასხმული ათეიზმი. ისრაელი მეჩვენებად მუხლს ნიშნავს ღმერთთან ერთად გამარჯვებელს, ქანაანი ვაჭარს ნიშნავს, სამუელი ღმერთმა ისმინ, ელი ხომ ღმერთს ნიშნავს ებრაულად. სამუელი, სიმეონი, სმენას, ღმერთმა ისმინა. კიში, ძნელი, ბენიამინი, ძე ჩემი მარჯვენი, სადაგოწყეს პავლე მოციქული, იგივე სავლე, იყო ბენიამინის ტომიდან. ბენიამინები გამოირჩევოდნენ სხვა ძმებში, როგორც ყველაზე ისეთი პიროვნებები, რომელსაც ტრაბახი უყვარდათ, ქედმაღლები იყვნენ. სულ ეტრაბახებოდათ, რომ პირველი მეფე მათი ტომიდან იყო. მაგრამ ნახეთ, ამ ტომიდან გამოსული სავლე, მე ისე დამცირდა, რომ გადაიქცა პავლეთ. ბენიამინ, დავითი 22 მუხლში, უფლის მიერ შეყვარებული. იესე, მისი მამის სახელი, უფალი არსებული. იესო ქრისტეს სახელი, იგივე იეშუა, იგივე ჯოშუა, იგივე რუსულად იისუს ნიშნავს მხსნელს. იესო არის ჩვენ ჩვენივე ცოდვებისგან გვიხსნა, ჯოჯოხეთისგან გვიფარავს და სამოთხეში მიგვიწვის. აბრაამი 26 მუხლში ნიშნავს მრავალთა მამას. იგი თავიდან მაღალი მამა იყო, შემდეგ კი მრავალთა მამა გახდა და თუ ჩვენ ქართველები გულით გავქრისტიანდებით, აბრაამის შვილები გამოდივართ. სარას ქალიშვილები, აბრაამის ძეები, ოღონდ ეს მხოლოდ რწმენით ხდება და არა ჩამომავლობით და სისხლით და დნობით. გალილეა ნიშნავს ბორბალს. მოსე წლიდან ამოყვანილი 38 მუხლში ხვდება და ბოლოს საკუთარი სახელი ამ თავში იკონია ნიშნავს მოსულას. და ღმერთი მოვიდეს ჩვენს გულებში და დაგვეხმაროს ნებისმიერ საქმეში. ხლა ამ თავში რაც ერთ-ერთი ყველაზე მთავარი თემა არის თუ როგორ უნდა ფუნქციონირდეს ეკლესია. სიტყვა ეკლესიას სამწუხაროდ ეხლა რომ ვახსენებთ, ყველას პირველი თავში რაც მოსდით, გაიგივებული აქვთ შენობასთან. არანაირად ხალხ. ეკლესია არის მოწოდებულ ხალხთა გაერთიანება. ეკლესია არ შემოიფარგლება მარტო, თქვათ, ერთ ქალაქში, ერთ ქვეყანაში მცხოვრებლებით. ეკლესია და ჭეშმარიტი ღვთის ეკლესია არის იმ ადამიანთა გაერთიანება, რომლებიც ღმერთმა გაასუფთავა, რომ მოუხმო თავისთან მიიზიდა და თავისთვის ყავს შემოყვანილი. ეკლესია არის პატარძალი, რომელიც მოირთვება სულიერ და ქორწილში ვართ დაპატიჟებული. ოღონდ იმ ქორწილში ჩვენი ბინძური სამოსელით კეთილი საქმეები როგორია ვერანაირად ვერ შევალ. აუცილებლად იესო ქრისტეს ღვთის სამართლიანობით უნდა შევიმოსოთ. ამ თავში ნათქვამია, რომ ეკლესია ქრისტიან ადამიანთა გაერთიანება ვერანაირად ვერ იფუნქციონირებს, თუ სულიწმინდა არ იქნა იქ. აუცილებლად იმ ეკლესიაში პირველი ცენტრში უნდა იყოს არა პიროვნება, არა ადამიანი, არა რაღაც იდეა, არა შენობა, არა ხატი, არამედ აუცილებლად სულიწმინდა. ეს ჰიპოსტაზი წმინდა სამებისა ის ასულგმულებს ეკლესიას. თითოეულ ადამიანში დაიფანებს, იმიტომ ის ადამიანები არიან ტაძრები ღვთის სულისა და შემდეგ სულიწმინდა მოქმედებს ამ ადამიანთა გაერთიანებაში, რათა საბოლოო მიზანი აღსრულდეს და ეს მიზანი არის არა მარტო ადამიანების ცათასასწრაფოში შესვლა. ეს არ უნდა იყოს ჩვენს გულებში პირველი, არამედ ღმერთის განდიდება, რაც ხამს, რაც ნამდვილად შეფერის. თუ ეკლესიურ გაერთიანებაში ადამიანებში ვინებით შემულობენ, რომ ქრისტიანები არიან, იქ თუ სულიწმინდა არ იქნა, ეს შეგვიძლია ვადაროთ როგორც ლამაზად გაწყობილ მანქანას, რომ შეხედავ და მოგეწონება ეს თანამედროვე შედარებაა, მაგრამ რომელიც არ მუშაობს. ახთიმის, ასე ვთქვათ, კაპოტს, ძრავას ჩახედავ და შიგნით არაფერი არ არის. ძრავა არ არის შიგნით. ასე რომ ღმერთმა ინებოს ჩვენ არ დავემსგავსოთ ისეთ ლამაზ მანქანას, რომელიც ქრისტიანობას ჩამულობს, თვალებს მოგჭრის, გეგონება რომ სწრაფადაც დაჰქრის ქუჩაში, მაგრამ სწრაფად მხოლოდ დაღმართ მთაზე შეუძლია პირქვე დაეცეს და დაიფშვნას ნამსხვრეობა. არამედ ეს უნდა იყოს ლამაზი ინსტრუმენტი, მანქანა, რომელიც მაღლა წავა იმაში თუ ძრავა იქნება სულიწმინდა. ეს არანაირად არ მიიღწევა, არანაირი პროექტებით, არანაირი გეგმებით. მოდი ახლა ეს ვქნათ, მე მოდი ესეთი ღონისძიება შევიმუშაოთ, მოდი ახლა ესე შევიკრიფოთ, მე ამ ქალაქში ჩავდეთ. არანაირი ღონისძიებები ეკლესიურ გაერთიანებას არ უნდა წარმართავდეს. პირველი ეს ღონისძიებები არ უნდა იყოს. ამ ღონისძიების მიზანი ის არ უნდა იყოს, რომ ხალხი მიიზიდონ და მე მიათედები, ასე ვთქვათ, დააყაჭინონ. ეს არ უნდა იყოს მიზანი. ეკლესიური გაერთიანების პირველი მიზანი უნდა იყოს, რომ სულიწმინდით ღმერთი განადიდონ და ეს მიიღწევა ერთადერთი საშუალებით, როდესაც თითოეულ პიროვნებას სუფთავდება იმ ღვთიური გამასუფთავებელი წყლით, რომელსაც ღვთის სიტყვა ჰქვია. ასე რომ თუ ეკლესიურ გაერთიანებაში ღვთის სიტყვას, ბიბლიას არ მიაკითხავენ, არანაირად ესეთი გაერთიანება ეკლესიური არ არის. კანადაში, ამერიკაში, სოფლიოში გაბნეულია ორგანიზაციები, რომელთაც ვითომაც ეკლესიები ჰქვია და სხვადასხვა დენომინაციები, მაგრამ იქ ღვთის წიგნს უფრო და უფრო წლიდან წლამდე ნაკლები მნიშვნელობა, ყურადღება ეთმობა, ასე რომ ისინი გადაიქცნენ კლუბებად და ეს საშიშროება ძალიან მძაფრად დგას. ეს საშიშროება მერე განხილული არის დაწვრილებით გამოცხადების წიგნში, ამ წიგნზე ჩვენ გადავალთ საქმე მოციქულთას შემდეგ და იქ გარკვევით
დავინახავთ და წავიკითხავთ იმ 7 ეკლესიის მაგალითზე, თუ რა ხდება, როდესაც ძირითად რამეს ღვთის სიტყვას ადამიანი მიატოვებს და გასუფთავებაზე ისე ღვთის დახმარებით არ მუშაობს. აქ პირველივე მუხში, მე-13 თავში, რომ წერია ანტიოქიის ეკლესიაშიო, მივაქციოთ ყურადღება ერთ მომენტს, ეს ჯონ ჰედინგთან ამოვიკითხეს. ძალიან კარგი წყალვა, მას მთელი ერთი დიდი წიგნი აქვს, მიცნობელი საქმე მოციქულთას გარჩევისთვის. ჯონ ჰედინგს ასეთ რამე უწერია. არ წერიაო იქ ამ მუხში, ამ თავში, რომ სირიელი წინასწარ ქრისტიანებიო. ესე იგი, ქვეყნის ქრისტიანებად არ უნდა მოიხსენიებდნენ. ნახეთ, აქ წერია ანტიოქიის ეკლესია და შემთხვევითი არ არის, რომ ანტიოქია უბრალოდ იყო ქალაქი. ჩვენ ვიცით, რომ ეს ქალაქი გეოგრაფიულად სირიაში მდებარეობდა, მაგრამ ქვეყანას ვინც მიაწერს, თქვათ, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, თქვათ, გერმანელების მეთოდისტური ეკლესია, ან კიდე რომელიღაცა ამერიკული საერთაშორისო სწორი გამონათქვამია, იმიტომ რომ ქვეყნებით არ უნდა განისაზღვრებოდა შენი ქრისტიანული წარმომავლობა. განაესარეშლებოდათ ებრაელებს, როდესაც ჩემულობდნენ, რომ ისრაელი იყო ყველაზე მაგარი და ის ავიწყებოდათ, რომ ისრაელი ქვეყნის სახელი კი არ არის. დასაწყისში ეს სახელი ეწოდა პიროვნებას, რომელიც ადრე იაკობი იყო, ფეხის დამდები, მატყუარა. შემდეგ მას ღმერთმა ისრაელი დაარქვა. ასე რომ თუ ბიბლიაში წავიკითხავთ ისრაელს, იგულისხმება იქ ქვეყანა, მაგრამ მაინც ეს არის პერსონიფიცირება, პიროვნება. ასე რომ თუ ეს პიროვნებები ინდივიდუალური გაერთიანდებიან, მათ შეიძლება ეწოდოთ, თქვათ, ანტიოქიის ეკლესიის წარმომადგენლები, მაგრამ არანაირად რაღაცა ქვეყნის ნაციონალობით არ უნდა შემოიფარგლებოს და იკეტებოდეს ქრისტიანობა. მაშინ ყველანაირად დანაწერება მოხდებოდა. არ არის შემთხვევითი ის ფაქტი, რომ იერუსალიმის ეკლესია არ წერია აქ. იგი როდესაც სიტყვა ვრცელდება ანტიოქიიდან, ეს სიტყვა მიდის ქვეყნიერების დასალიერებამდე, ქვეყნის კიდეებამდე, როგორც ღმერთმა მათ დაუწესა, რომ ჯერ იერუსალიმში, შემდეგ იერუსალიმის გარეუბნებში, შემდეგ კი ქვეყნიერების კიდეებამდე. და იერუსალიმში რო ყოფილიყო ცენტრი წარმართებში გასავრცელებელი სიტყვისა, ისინი მაინც შებუჭილები იქნებოდნენ იმ გაგებით, რომ ეს რაღაცა ისრაელთან, ებრაელების ქვეყანასთან არის დაკავშირებული. ასე რომ ძალიან კარგად ამოირჩია ღმერთმა და სული წმინდამ, რომ ცენტრი იქ პირველად რო ქრისტიანები დაერქვათ, იყო ანტიოქიაში და რა ტერიტორიაზე, სადაც ებრაელები შემოულობენ, რომ მათი ქვეყანა. ეს იყო სირიის ქალაქი ანტიოქია. ეს რაც თქვათ ანტიოქიაზე შეიძლება ითქვას ჯონ ჰედინგთან რომ ამოვიკითხე. ხლა ყველა გაერთიანებას, ღვთიურ გაერთიანებას ახასიათებს წესრიგი, იმიტომ რომ ღმერთი წესრიგის მოსიყვარულია. და სადაც წესრიგია, იქ ადმინისტრაციული საქმეებიც, ფუნქციების განაწილება სწორად ხდება. და ნახეთ, შემდეგი სიტყვები რაც ამ თავის პირველივე მუხში შეგვიძლია ამოვიკითხოთ, წერია რომ ანტიოქიის ეკლესიაში იყვნენ წინასწარმეტყველები და მოძღვრები. აი ნახეთ, თითქოს რაღაც ფუნქცია დაიყო. არ დაგვაბნიო სიტყვა წინასწარმეტყველმა და არაურიოთ იმ გაგებასთან, რასაც ჩვენ ვკითხულობთ და აზრი გვაქვს ჩადებული, როცა ძველ აღთქმას მივაკითხავთ. ძველი აღთქმის წინასწარმეტყველები ყველაფერს ერთმანეთში შეითავსებდნენ ხოლმე, ისინი თავიანთი მშობლის, დედის მუცლიდანვე იყვნენ ღვთის მიერ ამორჩეული და მათ ღმერთი ალაპარაკებდათ. ახალი აღთქმის წინასწარმეტყველები ძველი აღთქმის წინასწარმეტყველებთან შედარებით უფრო გაფანფრთალებული არიან, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ახალი აღთქმის ერაში ვართ. ახალი აღთქმის წინასწარმეტყველებს ჰქონდათ იმის ნიჭი, რომ წინასწარ ეთქვათ რა მოხდებოდა. იყვნენ წინასწარმეტყველები ეკლესიაში, რომლებიც ამას ეუბნებოდნენ ქრისტიანებს და აფრთხილებდნენ მაგალითად იმ ფაქტს, რომ დადგებოდა მალე შიმშილი. ან ღმერთს რა ქონდა ჩაფიქრებული ამა თუ იმ ღვთის მსახურისთვის თუ ის ამა თუ იმ ქალაქში წავიდოდა. ესე იგი, ახალ აღთქმაში ვკითხულობთ წინასწარმეტყველებს, მაგრამ ისინი ისეთი მკაფიოდ გამოხატული და მნიშვნელოვანი ფიგურები არ არიან, როგორც მოციქულები და მოძღვრები. ასე რომ წინასწარმეტყველური სკოლიდან ახალ აღთქმაში ჩვენ გადავდივართ მოძღვრებთან. ქართული სიტყვა მოძღვრები ჩვენთვის თლად კარგი ემოციებს არ იწვევს, ამიტომ მივაკითხე თარგმანს და თურმე იგულისხმება მოძღვრებში ღვთის სიტყვის მასწავლებლები, კაი სიტყვის, იგი ბიბლიის მასწავლებლები და მქადაგებლები. აი სიტყვა უფრო კარგად ჟღერს. მოძღვარი იმდენად გაცვეთილი და ლაქაცხებული სიტყვაა თანამედროვე საქართველოში, რომ ეს გახსენდება პირველ რიგში, მაგრამ თავისი ძირეული თვისებები თანამედროვე ქართულ ენაში მან დაკარგა, რომ ის ადამიანს უნდა მოძღვრავდეს და ღვთის გზაზე უნდა აყენებდეს. ამიტომ შემოვიფარგლები ასეთი გაამარტებით, ის ვინც ღვთის სიტყვას ასწავლის, ანუ ის ვინც ქადაგებს. ქადაგებელი არის პიროვნება, ვისაც მთელი გონება მიმართული აქვს ღვთის სიტყვისადმი და ამაში ატარებს თავის ფხიზელი დროის უმეტეს ნაწილს. ბიბლიაზე ფიქრობს, ამას უტრიალებს მისი გონება, სხვებს უზიარებს და სხვებსაც აღაშენებს. ეს არის ღვთის სიტყვის მასწავლებელი. ასეთი კაცი, ხას უსმავ კაცი, აყრდნობს თავის აღწარებლობას აუცილებლად ჭეშმარიტებაზე და მინიმუმამდე დაჰყავს თავისი ბიოგრაფიული ამბების გახსენება, ან კიდე რაღაც ამბების მოყოლა. ეხლა ძალიან მოდაში არის სადმე კლუბებში რომ ეხლა ეკლესიები რო ქვია ვითომ, რაღაცა სენტიმენტალური ამბავი უნდა მოგიყვას. ამ დროს ჭეშმარიტ გაერთიანებაში მოწოდება ასეთია: ვილაპარაკოთ ღმერთზე, ღვთის სიტყვაზე, ვილაპარაკოთ რაც შეიძლება ახლოს ბიბლიასთან და
ნებისმიერი საუბარი ის ქადაგებაა ღვთიური და ქრისტიანული, თუ მას გადათარგმნი და სხვა ქვეყანაშიც იმ გადათარგმნის გაიგებენ, იმიტომ რომ ისე იმ ცენტრზე არის დამისნებული კოსმოსის ცენტრი, ღვთის სიტყვა, ეს მთავარი და ჩვენ ვიცით რომ განსხეულებული ღვთის სიტყვა, ლოგოსი, ეს არის საბოლოო ჯამში იესო ქრისტე, ძე ღვთისა. ესე იგი, ღვთის სიტყვის მასწავლებლები და მქადაგებლები არიან ისინი, ვინც ქრისტეზე საუბრობენ, სხვებს ამაზე მიუთითებენ, უყვებიან და თვითონაც ამ ქადაგების დროს თვითონაც აღიზრდებიან. იმიტომ რომ ეს პიროვნებები აუცილებლად მოწოდებით უნდა იყვნენ ასეთები, მოძღვრები. ეკლესიაში არიან დამხმარეები. ნახეთ, ამ თავში შემდგომ თავებში ჩვენ შევხვდებით იოანეს, იგივე იოანე მარკოს. ეს არის ახალგაზრდა პიროვნება, რომელიც მარკოზის სახარების ავტორია. არსად ახალ აღთქმაში მარკოზი, იგივე იოანე მარკოზი არ მოიხსენება როგორც წინასწარმეტყველი, არანაირად არ მოიხსენება როგორც ღვთისმსიტყვის მასწავლებელი ან ქადაგებელი, მაგრამ ის იყო ასისტენტი, დამხმარე. ასე რომ მისიურ მოგზაურობაში რომ მიდიოდნენ პავლე და ბარნაბა, მათ ახლდათ ახალგაზრდა ქრისტიანი და ერთ-ერთი მისი მაგალითი იყო მარკოზი იოანე, რომელიც ისე მოხდა, რომ ბარნაბას ნათესავი იყო, სისხლის ნათესავი, რომელიც მათ ეხმარებოდა. ეს დახმარება შეიძლება ნებისმიერ ადმინისტრაციულ საქმეში გამოეხატებოდეს. აი თუნდაც სადაც დაბინავდებოდნენ, იქ იმ ადგილის მოწყობა, თქვათ, თუ დასჭირდებოდათ მათ რაღაც თანხის გადახდა იმ ადგილას, ან კიდე თუ მათ გამოსაკვებად დასჭირდებოდათ თავიანთი ხელობის მოშველიება, კარვების გამკეთებელი იყო პავლე მოციქული და ამ ადმინისტრაციულ საქმეებში, თქვათ, ადამიანებთან კავშირში საჭირო იყო დამხმარე, ასისტენტი და ასეთი იყო იოანე მარკოზი. და აქ უკვე ქალები შედიოდნენ ამ როლში და ნებისმიერი ქალი ქრისტიანის ყველაზე დიდი მოწოდებაა, თუ იგი კაცს, ღვთისმსიტყვის მასწავლებელს, მქადაგებელს ადოზით ნიჭი მისცა, თუ ამ კაცს ქალი დაეხმარება, შეეწევა ეკლესიურ გაერთიანებაში, ესეც უკვე დიდი საქმეა, ესე იგი ასისტენტი ყველა სჭირდება და ღმერთმა ესე ჩაიფიქრა. ღმერთს არ აყავს გამოყვანილი, ასე ვთქვათ, გამოყვანილი მგაგებთა როგორც ლაბორატორიაში გამოიყვანენ ხოლმე სუპერ ქრისტიანები, რომ იმ ადამიანს ყველაფერი შეუძლია, ყველაფერში 100%-იანად მაგარია. ესეთი არა. ესე იგი ღმერთს ჩაფიქრებული აქვს ისევ თავისი სახელის განსადიდებლად ეკლესიური გაერთიანება, სადაც ადამიანები არიან როგორც სხეულის ნაწილები და ერთმანეთს ეხმარებიან. ზოგს რაღაცა უფრო ეხერხება, ზოგი იმაში მოიკოჭლებს, მაგრამ სხვა რამე უფრო კარგად გამოსდის. აი ესეთი ცოცხალი ორგანიზმი უნდა იყოს ეკლესია, ორგანიზმი და არა ორგანიზაცია, ბიზნესზე დაყრდნობილი, სხვადასხვანაირი მისწრაფებებით, თქვათ, რიცხვის გაზრდით და შემოსავლებით და ფონდების შეგროვებით რაღაც ბანკის ანგარიშზე, არანაირად. აუცილებლად ცენტრში უნდა იყოს ღვთის სიტყვა და ესეთი ადმინისტრაციული დახარისხება ფუნქციები, სადაც ჩვენ პირველ მუხშიც გვაქვს. პირველ მუხშივე არ ჩამოთვლილი იმ 5 პიროვნების სახელი, რომლებიც იყვნენ ძირითადი მქადაგებლები ამ ანტიოქიის ეკლესიაში. ამათგან ორი სახელი ძალიან კარგად ვიცით. ვიცით ბარნაბა და ვიცით ჩამონათვალში სულ ბოლო ადგილას ვინც არის მოხსენიებული სავლე. მეორე, მესამე, მეოთხე ადგილას მოხსენიებული ჩვენთვის ნაკლებად ცნობილი, ამიტომ რომ დიდად შეიძლება ვერც მივაქციოთ ყურადღება ახალ აღთქმაში, საქმეებში ან წერილების ბოლოს მოკითხვის სახით თუ ისინი არის ნახსენები. სიმონი, ნიგერი, მერე ლუციუს კვირინელი, მანაინი. მაგრამ ნახეთ, ამ ჩამონათვალში ბოლოს ხვდებით სავლეს, რომელსაც შემდეგ პავლე დაერქვა. ეს ის სავლე იყო და ბევრს ახსოვდა, ვერაფრით ვერ ვიწყობდნენ, როცა ამ პიროვნებას შეხედავდნენ, რომ ეს ის იყო, ვინც ქრისტიანობის თავიდან ესეთი გამალებით დევნიდა, სასიკვდილოდაც იმეტებდა, სიკვდილის ბრძანებასაც გასცემდა, მაგრამ ახლა იგი უკვე სხვებისგან დიდად გამოირჩეოდა. თვითონ ის ფაქტი, რომ იგი ამ ჩამონათვალში სულ ბოლოში იყო, მოწმობს იმაზე, რომ იგი თავმდაბალი იყო და როდესაც ეს ორი პიროვნება, პირველი ბარნაბა და მეხუთე სავლე, სული წმინდამ გამოხო, რათა ისინი მისიონური მოგზაურობაში გაეშვათ. იქ უკვე ჩვენ ხვდებით, რომ სავლე ჭარბობს, იმიტომ რომ მას ღმერთმა მისცა საუბრის და ქადაგების დიდი ნიჭი. ჩვენ ბარნაბას ქადაგება, ასე ვთქვათ, რამოდენიმე მუხშიო ჩამოყალიბებული იყოს, არ გვხვდება ახალ აღთქმაში, მაგრამ სავლეს იგივე პავლეს ქადაგება საქმეები გვაქვს და წერილებში ხომ მთელი დოქტრინებია კარგად ჩამოყალიბებული, ღმერთმა ეს ნიჭი მას მისცა. მაგრამ აქ ნახეთ მეხუთე არის მოხსენიებული. აქ წერია, რომ უფლისმსახურებასა და მარხვაში, ლოცვაში, როცა იყვნენ ისინი, ეს უკვე მეორე მუხლია, უთხრა მათ სულიწმინდამ. არ არის ჩაწერილი რა ფორმით გააგებინა სულიწმინდამ, თუ რა ქონდა სულიწმინდას ჩაფიქრებული მისიონურ მოგზაურობაში წასულიყვნენ. რა ფორმით არ არის ცნობილი. ერთი აზრი არსებობს ასეთი, რომ ერთ-ერთი წინასწარმეტყველი ვინც იქ იყო, ქრისტიანული წინასწარმეტყველი, იმას ათქმევინა სულიწმინდამ. მაგრამ თავარი ეს არის, რომ აქ მერთი არის კონტროლში, ის აკონტროლებს და არა ვიღაცა პიროვნება. ეკლესიაში ამორჩეული არიან, ვინც ღვთის სიტყვაში უფრო წინანი არიან და ნახეთ სულიწმინდა რას აკეთებს, საუკეთესოებს აგზავნის
კიდევ ახალი დავალები. ვიღაცა იტყვის, რომ ამ 5 ადამიანს ისედაც ძალიან ბევრი საქმე ექნებოდა ანტიოქიაში. რამდენი ხალხი იყო ალბათ მოსაბრუნებელი, რამდენი საუბრები ქონათ მათ დაწყებული და ალბათ ბოლომდე მიყვანაც კიდე სულდათ და ეს სულ ამოუხაპავი წყარო იყო, სადაც სულ უზიარებდნენ ქრისტიანებს. მაგრამ ღმერთი ესე არ ფიქრობს, რომ მოდი ახლა ვინც ნაკლებად დატვირთულია, ახლა იმას მივცეთ საქმეო. თუ დააკვირდები ქრისტიანულ გაერთიანებაში ესე ხდება ხოლმე და ეს ქადაგების გამოვისმინე, რომ ვინც ყველაზე დაკავებულია, თუ რაღაცა მნიშვნელოვანი საქმე წამოიჭრება, ისევ იმ დაკავებულ ადამიანს კიდევ დაავალებენ ხოლმე. და ეს არის რაღაც ქრისტიანული მეთოდი, იმიტომ რომ ვინც თავის თავს ჩაუფიქრდება და ნახავს, რომ ნაკლებად დაკავებულია, კიდე საერთოდ არაფერს არ აკეთებს და უბრალოდ ნომინალურად ქვია ქრისტიანი და ასე ვთქვათ, სულიერებაში უსაქმუროს, იმან ეს მუხლი კარგად უნდა გაიგოს, რომ როგორღაც ეს მტვერ შემოყრილი ჩამოიფერტყოს, სულიერები გამოფხიზლდეს თავის ძილბურანიდან და ღმერთს ეხვეწოს, რომ ღმერთის ჭურჭელი გახადოს და ღმერთმა თავის ინსტრუმენტად გამოიყენოს. ნახეთ, ამ 5 ადამიანიდან საუკეთესობი ამოირჩია სულიწმინდა და საუკეთესობი გაუშვა კიდევ უფრო ძნელ საქმეზე. იქ ვინც იყვნენ გაერთიანებაში, ვინც ამათ შეხურებდნენ, შესციცინებდნენ და უხაროდათ, რომ ეს ყავდათ, ალბათ უნდა ადამიანური გაგებით დამწუხრებულიყვნენ და ასედიანებულიყვნენ, რომ კაცო, ეს ყველაზე კარგები მიყავს ჩვენგან, ესენი ჩვენ გვჭირდებაო. მაგრამ იქ სადაც სულიწმინდა არის, მათი განწყობა ესეთი იყო. მარხვისა და ლოცვის შემდეგ ხელები დაასხეს მათ და გაუშვეს. ნახეთ, სულიწმინდამ განაც ეს ორი ადამიანი, მაგრამ საბოლოო ჯამში ხალხმა ისინი ლოცვის და მარხვის შემდეგ გაუშვა. ეს გაშვებაც ქადაგებელს შედარებული აქვს ლაზარეს აღდგომის შემდეგ იესო ქრისტე რო იტყვის, რომ გახსენითო, გაუშვითო. ლაზარეს ხო შემოხვეული ჰქონდა თეთრი ნაჭრები, როგორც ებრაული წესი იყო, სუდარა შემოხვეული. ღმერთის საქმე არის და ღმერთის ფუნქცია, რომ სულიწმიდით ადამიანი გააცოცხლოს, აღადგინოს. მაგრამ ღმერთი ეუბნება ადამიანებს, რომ ეხლა თქვენს თითი განძრიეთ და ადექით ეხლა და აუშვით, გახსენითო. და მართლაც ღმერთმა აღადგინა ეხლა ბარნაბა და სავლე, რომ ისინი წასულიყვნენ ძალიან მნიშვნელოვან საქმეზე და მკვდრებში ეკადაგათ, სულიერად მკვდრებში სიცოცხლე და სხვა ადამიანების აღორძინებისთვისაც ჩაეყარათ საფუძველი, მაგრამ იქაურ ეკლესიას უნდა ისინი გაეშვა მთელი გულით. გაეშვა ლოცვით და იმ გაგებით, რომ კი ჩვენ მოგვაკლდები, მაგრამ რადგან ღმერთმა ესე გადაწყვიტა, სულიწმინდამ გადაწყვიტა, ჩვენ დაგველოცნიათ ჩვენი გზა და ჩვენ ყველანაირად თქვენ შეგეხიდებითო. შეხიდება იმაში გამოიხატება, რომ როდესაც რაღაცა დავალებით ადამიანს უშვებ, იმას შეიძლება დასჭირდეს, შეიძლება კი არა აუცილებლად დასჭირდება, თქვა ფინანსური დახმარება, შეწევნა, ლოცვით დახმარება, რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია. ღმერთთან ხვეწნავედრება, რომ ისინი გაძლიერებული იყვნენ და ყველანაირი შეჭირვებების მიუხედავად მაინც კარგად და ღმერთის მოსაწონად იქოდავონ ღვთის სიტყვა. ნახეთ, ხელები დაასხეს და გაუშვეს. ხელების დასხმაში არ უნდა ვიგულისხმოთ, რომ ყველაზე უფრო დიდი ხელს ასხავს უფრო მცირეს. პირიქით, აქ სიტყვით თუ გავიგოთ ძლიერებს, იმ მარტივმა ჩვეულებრივ ადამიანებმა, ვინც ანტიოქიაში იყვნენ, ეს უფრო იყო თანხმობის გაცხადება, რომ ახლა ისინი თავიანთ საქმეზე წასულიყვნენ. სიტყვა მარხვაც შემთხვევით არ წერია. დააკვირდით, მეორე მუხში წერია უფლისმსახურებისა და მარხვაში ყოფნისასო. სიტყვა ლოცვა არ არის ნახსენები, მაგრამ მესამე მუხში გვაქვს მარხვისა და ლოცვის შემდეგ. საქმე იმაშია, რომ სიტყვა მარხვა ქრისტიანულ წერილებში, ღვთის წერილებში ყოველთვის ასოცირდება როგორც განუყოფელი ნაწილი ლოცვისა. მარხვა ლოცვის გარეშე შეუძლებელია და თქვენ წარმოიდგინეთ, როცა ადამიანი ლოცულობს, მთელი გულით რო ლოცულობს, მისი სხეული მწუთას მარხულობს. მარხვა არანაირად არ უნდა გავიგოთ როგორც რაღაცა დიეტური შეზღუდვები, რომ იცი, აი ამას არ შევჭამ, ამ თარიღიდან ამ თარიღამდე. მე ახლა ვმარხულობ და ამეებს არ ვჭამ. არა, მარხვა არის ისეთი სულის მდგომარეობა, როდესაც მარხვა და ლოცვა ერთად ხდება, განუყოფელად და იმდენად გულით ლოცულობ, ისე ხარ ჩართული ღმერთის საქმეში, რომ ჭამა უბრალოდ არ გინდებ და თუ ჭამ, ეს მხოლოდ იმიტომ, რომ ენერგიები გჭირდება როგორც რაღაცა ფიზიოლოგიურ პიროვნებას და ძალა უნდა მოიკრიბო. ესე იგი, საკვები ემსახურება არა ფუფუნებას, არა სხეულის ნეტარებას და სიამოვნების მიღებას ჭამას რო თან ახლავს, არამედ უბრალოდ რომ მოძლიერდე და მომაგრდე. ასე რომ შეიძლება ადამიანმა ცოტა ტკბილით შეჭამოს, ცოტა რაღაცა გამორჩეული საკვებით შეიჭამოს, მაგრამ თუ მისი გულის განწყობა ისეთია, რომ იგი ლოცვაში ატარებს დროს, განწყობა ეგეთიაც სულ განუწყვეტრებ მისი შინაგანი ლოცვობს და ღმერთის მიმართ არის დამისნებული, მას მართლაც ნუგბარი საჭმელები გონებაში დავიწყებული აქვს და იგი მარხულობს, მიუხედავად იმისა, თუ რა შემადგენლობის ცილები იქნება იქ ცხიმები თუ ხორცეულობა. ესეც არის ბიბლიური გაგება, რომელიც სამწუხაროდ ძალიან დამახინჯებულია და ეხლა მარხვები შემოფარგლეს რაღაცა წარმართული დღესასწაულებით, სახელების დარქმევით და ეს არის სატანის ილეთი, რომ დაგავიწყოს ის რაც მთავარია, საიდანაც ეს ყველაფერი წამოვიდა. კიდე ერთი
პატარა დეტალი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი ამ შემთხვევაში და ესე მაგარტურის ქადაგების მოსმენისას მოვისმინე, რომ იქ წერია. განაფიქრობდნენ, მოდი ახლა რა გავაკეთოთ, რომ ღმერთის სიტყვა გავრცელდეს. არამედ ისინი ჩვეულებრივად აგრძელებდნენ თავიანთ ქრისტიანულ ცხოვრებას, მსახურებისას და ღმერთის მსახურების პროცესში. ეს განგრძობითი ზნა არის გამოყენებული. უფლის მსახურებისას, სანამ ისინი ამ მსახურებაში იყვნენ, ესე იგი ღვთის სიტყვას ეძაფებოდნენ, კითხულობდნენ, ამაზე საუბრობდნენ და ამ დროს ხდება სულიწმინდის მითითებით მოქმედება და რაღაცა უფრო კარგი რამის აღსრულება. ასე რომ ჩვენ ყოველთვის უნდა დავფიქროთ იმას, რას რა უსწრებს. ესე იგი პირველი რა არის? ჩვენ თუ საქმეებს დავაყენებთ წინდა საქმეებიდან მოვინდომოთ რაღაცა სულიერი კარგი შედეგი გამოიღოს იმან, ეს საქმე ჩაიფუშება. მაგრამ თუ ჩვენ პირველ რიგში სულიერებას, ესე იგი ნამდვილად ღმერთთან მიახლოებას ღვთის სიტყვას დავაყენებთ წინ, იქიდან თავისთავად ეს თითქოს თავისით შეუმჩნევლად მოხდება, იმიტომ რომ ადამიანმა არაფერი არ უნდა დაიტრაბახოს, იქიდან გამომდინარე ღმერთი ძალიან კარგ რამეს გააკეთა. კიდევ ღმერთს ყოველთვის უნდა მიუძღვნა ყოველთვის საუკეთესო. როცა ადამიანი მარხულობს და ლოცულობს ძველი აღთქმის თანახმად, ამ დროს კიდევ სხვაობ შესაწირავებით ძალიან ბუნებრივი რამ არის. სხვაობლად სწირავდნენ საუკეთესოს. ძველ აღთქმაში ძალიან ბევრჯერ ფიგურირებს, რომ რაც ყველაზე კარგი გაქვს, ღმერთს ის უნდა მიართვა. ამას რო აღარ აკეთებდა ებრაელობა და უკვე კერპთაყვანისმცემლობისკენ იხრებოდნენ, მალაქია წინასწარმეტყველს ასეთი რამ თქვენდა ღმერთმა. პირველი თავის მე-13 მუხლი. ამბობთ, როგორ მოგუქანცაო ამ ყველაფერმა და ზიზღით ყნოსავთ სამსხვერპლოს. ამბობს საბაოთ უფალი. ესე იგი მათთვის უკვე ღმერთისთვის მომსახურება რიტუალები გახდა როგორც დავიტანჯეთ, როგორ მოგქანცაო ამ ყველაფერმაო. და მსხვერპლად მოყავთ ნატაცები, კოჭლი, სნეული, რომ მსხვერპლად შესწიროთ. ეს არის თქვენი ძღვენი? როგორ მიამოს ამ ძღვენის მიღება თქვენი ხელიდან, ამბობს უფალი. წყეული მციყოს ის თაღლითი, ვისაც ფარაში საღიმამალი პირუტყვი ჰყავს და მას აღუთქვამს ღმერთს, მაგრამ მსხვერპლად დასახიჩრებულს აუვლენს უფალს, რადგან დიდი მეფე ვარ მე, ამბობს საბაოთ უფალი, ჩემი სახელის მოშიშობა აქვთ ერებში. აქ ახლა თავარი ის არის, რომ არ უნდა ვფიქროთ რაღაცა ეს ძველ აღთქმაში წერია, მალაქიას უწერია, because ახლა თავარი არის, რომ ცხოველებზე და პირუტყვებზე და მსხვერპლ შესაძლებლებზე იყო საუბარი. გადმოვიტანოთ ეს ჩვენს ცხოვრებაში. ყოველდღიურ ცხოვრებაში ადამიანის მსხვერპლ შესაძლებელი უკვე ხდება მისი ცხოვრება, მთელი თავისი არსებობა და ღმერთს როგორ შესწირავს ამას. ებრაელთა წერილში წერია მე-13 თავის მე-15 მუხლში. მას მისი საშუალებით მუდამ სწირავდათ ღმერთს ქების მსხვერპლს. ესე იგი მისი სახელის აღსარებელ ბაგეთა ნაყოფსო. ესე იგი ნაყოფი მიჰქონდათ ან ცხოველთა ფარის ნაყოფი, ან მცენარეული ნაყოფი, მაგრამ ღმერთი გვეუბნება თქვენი ბაგეთა ნაყოფი მოიტანეთ ჩემთანო. და დაუფიქრეთ ადამიანებო თქვენი ბაგიდან რა გამოდის. მარტო კვირაობით კი როცა ვთქვათ ქრისტიანულ ადამიანთა გაერთიანებაში ლამაზ გადაპრანჭული სიტყვების თქვა მოგვინდება ხოლმე, არა. ჩვეულებრივ ცხოვრებაში ჩვენი ბაგეთა ნაყოფი რა არის? აი აქედან ბაგეთა ნაყოფიდან საუკეთესოს მოითხოვს ღმერთი. იმიტომ რომ ახლა ღმერთს ქების მსხვერპლი სჭირდება. ებრაელთა წერილი უკავშირდება მალაქია წინასწარმეტყველს მთელ ძველ აღთქმას, ეს ერთი ორგანიზმია ძველი აღთქმის შესაძლებლობით დაკავშირებული არის ახალ აღთქმიდან სულიერად. ასე რომ იქ რო წერია საღიმამალი პირუტყვი და საუკეთესო ღმერთს უნდა შესწირო, უკვე ჩვენ ინდივიდუალად საუკეთესო რაც აგვაქვს, ის უნდა შევწიროთ ღმერთს. ვიღაცას კერვა ეხერხება, ვიღაცას საჭმის გაკეთება ეხერხება, ვიღაცას კარვების გაკეთება, ვისაც რა უნარი აქვს, ვისაც რა მისცა ღმერთმა, მთელი გულით უნდა იცადოს, რომ ის ღმერთმა შეაძლებინოს საუკეთესო შესწიროს ღმერთს. ეს არის პარალელური ადგილი იმისა, რომ ეკლესიაში ანტიოქიაში ყველაზე საუკეთესო მიწყავდათ სიტყვის ქადაგებაში სავლე, პავლე წოდებული და ბარნაბა. ეს საუკეთესო გამოითხოვა სულიწმინდა, რომ საუკეთესო კიდე ახალი დავალით წასულიყო და სწორედ ქრისტიანები ამას აკეთებიან, გაუშვეს. მე-4 მუხლში ისევ ხაზია გასმული, რომ სულიწმინდის მიერ მივლინებულები იყვნენ ისინი. სელევკიაში ჩავიდნენ, ხოლო იქიდან კვიპროსისკენ გასცურეს. ეხლა დავაკვირდეთ იმ მომენტს, რომ ამ თავში ფიგურირებს ძალიან სულიწმინდა, რომ ის აკეთებს ამას, ის მოქმედებს. ხაზია გასმული სულიწმინდის მიერ მივლინებულები იყვნენ ესენი და ეს დაუპირისპიროთ იცი რა მომენტს. შემდეგ კვირას წავიკითხავთ მე-15 თავს და მე-15 თავში რა და მოვინახულოთ ჩვენი ძმები იმ ქალაქებში, სადაც ვიქადაგეთ უფლის სიტყვა. ნახოთ როგორ არიან ისინი. არასოდეს ამაზე ყურადღება არ მიმიქცევია და ამიტომ ხას გაუსმოთ თქვენ რომ მიაქციოთ ყურადღება. პირდაპირ პრემაერეჩ, ესე იგი პირდაპირ სიტყვა არის ჩვენთვის ჩაწერილი. ციტატა არის მოწოდებული და ნახეთ პავლე რას ამბობს, მოდი წავიდეთ. მიმართავს ბარნაბა. აი ეს იყო თვითონ მოინდომა. ძალიან კეთილი განსაზღვრებით. პირდაპირ სიტყვა. როცა ადამიანს სიტყვა გააჩნია, ეს იყო თუ შეცდომად ჩაუთვლით, შეცდომა პავლეს მიერ ნათქვა მე-15 თავში რომ წავიკითხავთ, რომ პავლემ თვითონ მოინდომა ძალიან კეთილი განსაზღვრებით. კეთილი გულიდან გამომდინარე, ალბათ იგი ლოცულობდა იმ ეკლესიებზე, რომელიც მან დააარსა. და აქედან გამომდინარე ის იძახის, წავიდეთ და მოვინახულოთო. მაგრამ რადგან
აქ ფიგურირებს ის, რომ მე და შენ ბარნაბა წავიდეთო და იქ ნათქვამში ნახეთ, როგორ არიან მოვინახულოთო არსად, რატომღაც იმ წამებში პავლემ პირველ რიგში არ დააყენა ღვთისნება და სულიწმინდა, უკვე ეს საქმე, რაც მან თქვა, ჩაიშალა. ისინი ვერ წავიდნენ. უთანხმოობა მოვიდათ. იოანე მარკოზის საკითხი ამაზე დაწოლებით. შემდეგ კვირას გამიხილავთ, დღესაც ვახსენებ ამას შემდეგში და ეს საქმე ჩაიშალა და ეს პარალელური ადგილი მე-15 მუხლიდან წინასწარ ამ კვირას, სადაც მე-13-14 მუხლიდან იმიტომ ვახსენე, რომ უნდა დაუპირისპიროთ იმ მომენტს, რომ იქ წერია სულიწმინდის მიერ მივლინებული, სულიწმინდა მომირჩია. ეს არა ეს რაღაცა სექტანტურად ნათქვამი სიტყვები, ეხლა ქარიზმატიკებს რო უყვართ ხოლმე, რომ აი სული მოევლინაო, არანაირად. ეს სიტყვა, რადგან ღმერთის სახელია, ძალიან ფრთხილად უნდა მოვიხსენიოთ, იმიტომ რომ ეს შემთხვევით არ არის, ხო? კიდე აქ წერია, რომ პაფომდე რომ მოიარეს მთელი კუნძული, იგი მოგზაურობისას წავიდნენ ისინი უკვე და ნახეს ერთი გრძნეული. გრძნეული იყო ცრუ წინასწარმეტყველი იუდეველი, სახელად ბარიესუ. არ არის შემთხვევით რომ ახსენებია, რომ იუდეველი იყო. იგი ებრაელები ხო გაფანტულები იყვნენ საუკუნეების განმავლობაში და ამ მოგზაურობაში მიდიან, ჰგონიათ რომ ქვეყნიერების დასალიერში მიდიან და კი არ ჰგონიათ მართლაც ასია და მაინც ნახეთ ებრაელს გადაეყრებიან. მაგრამ რა სამწუხაროა, რომ ეს ებრაელი, ვისაც ისინი შეხვდებიან, სახელად ბარიესუ არის მოგვი და არის ის ვინც უპირისპირდება ღვთის სიტყვას. ბერძნული სიტყვა მოგვი, რაც აქ არის ნახსენები, უარყოფითი გაგებით არ არის. საქმე იმაშია, რომ მოგვი, მისი ფუძე არის მაგოს, ეს იგივეა რაც მათეს ახარებაში, რომელიც მოგვები რომ ჩადიან და ახალდაბადებულ იესოს რომ მოუტანან საჩუქრებს, ეს არის შესატყვის სიტყვისა, როგორც ბრძენი. ადრე ეძახდნენ სპარსელ ვარსკვლავ მრიცხველებს. ისინი იყვნენ ზოროასტრიული, მაზდიანური რელიგიის წარმომადგენლები, ქურუმები. ეს ზოროასტრები იმითი გამოირჩეოდნენ სხვა რელიგიებისგან, რომ ისინი იყვნენ მონოთეისტები, აღიარებდნენ ერთ ღმერთს და რაღაც მომენტებში მართლაც უახლოვდებოდნენ ჭეშმარიტ ღვთის აღმსარებლობას და ამიტომ იყო რომ ეს ზოროასტრი ვარსკვლავ მრიცხველები ჩავიდნენ და თაყვანისცეს ღმერთს, იმიტომ რომ ისინი ვარსკვლავებს უყურებდნენ. ესე იგი ამ გაგებაში მოგვი შეიძლება ორი რაღაცა იგულისხმებოდეს. ის პიროვნება, ვინც იმ პერიოდში, იმ საუკუნეში უფრო ვარსკვლავებს აკვირდებოდა მეცნიური გონებით, ასტრონომია არ არის ცუდი მეცნიერება. იმიტომ რომ ვარსკვლავებს როცა აკვირდები, ისიც ღმერთის შექმნილია და იქიდანაც ბევრი რამ შეიძლება ამოიკითხო. მაშინ ვარსკვლავებს დაარქვეს, თქვათ, ძიება, ქალწული და მთელი სხვადასხვა ვარსკვლავების ჯგუფი არის, რომლებიც კიდევ ღვთის სიტყვას ქადაგებენ და ამოწმებენ, რომ შემთხვევით არაფერი არ ხდება. ესე იგი ბუნების მოვლენებში, თუნდაც ვარსკვლავების განლაგებაში, ასე საოცრად მოწყობილ სისტემაში ადამიანებს შეეძლოთ ამოიკითხათ ღმერთის ხელი და დაინახოთ, რომ ნახეთ ღმერთი როგორ სასწაულებს აკეთებს. ასე რომ აი ამ გაგებით იყვნენ მოგვები, რომლებიც იყვნენ კეთილი, ასე თქვათ, კეთილი მოგვები, ასტრონომიის საფუძვლების მცოდნენი და მონოთეისტები, მაგრამ იყვნენ ისეთი მოგვები, რომლებიც უფრო ჩხიბაობისკენ წავიდნენ, ოკულტისტობა ამოირჩიეს და ისინი გახდნენ თანამედროვე ასტროლოგების წინაპრები, რომლებიც უკვე უკავშირდებიან მკვდარ სულებს და საბოლოო ჯამში სატანასთან აბავენ კავშირს. და ეს პიროვნებაც ბარ-იესუ იყო ასეთი ცრუ წინასწარმეტყველი, სატანასთან მოზიარე და ოკულტისტი და ძალიან ბუნებრივია, რომ იგი მაშინვე ღვთის სიტყვის გავრცელებას დაუპირისპირდა. ეხლა ამ მუხლებში ხვდებით პიროვნებას, იგი ჯერ ნახსენები არის ბარ-იესუ, რომელიც უპირისპირდება პავლეს და ბარნაბას და შემდეგ მე შემოხლიდან ვკითხულობთ, რომ იქ იყო ერთი გონიერი კაცი, პროკონსული სერგიუს პავლიუსი. ახლა აქ შემთხვევით არ წერია სიტყვა გონიერი. ეს იგივე რაც ჭკვიანი, საზრისიანი ბრძენი, თუნდაც ის ფაქტი, რომ ამ გონიერმა კაცმა სერგიუს პავლისმა მიახლოვა ეს მოგვი იმაზე მეტყველება, რომ ის აინტერესებული იყო რაღაც სულიერებით, აინტერესებდა. შეიძლება რომ ისიც გაიგო, ის ებრაელი იყო წარმოშობით, ამ ებრაული წესშუალებების გაცნობაც სურდა. ასე რომ მას დადებითად შეიძლება ჩაუთვალოთ, რომ სერგიუს პავლიუსმა დაიახლოვა ბარ-იესუ და რომ გაიგო, იქ ბარნაბა და სავლე იყვნენ ჩასულები, ის დაინტერესდა ღვთის სიტყვის მოსმენა სურდა. პირდაპირ სიტყვები წერია მე-7 მუხლში, ღვთის სიტყვის მოსმენა სურდა. ეხლა გაიმართა სულიერი ბრძოლა. ბრძოლის ველი არის სერგიუს პავლიუსი, აქეთ სავლე და ბარნაბა, მეორე მხარეს კი ბარ-იესუ. ვინ გაიმარჯვებდა? სატანა თუ ღმერთი? რა თქმა უნდა, ღმერთი იმარჯვებს, მიუხედავად იმისა, რომ იმ დიდი ზეგავლენა ჰქონდა ამ ბარ-იესუს, ბევრი ხალხი დაინტერესებული იყო მისი სასწაულები და ის სასწაულები მართლაც ახდენდა. მაგრამ ღმერთმა ისე გააკეთა, რომ ეს პიროვნება, რომელიც იმ გეოგრაფიულ ადგილს კვიპროს განაგებდა, ის დაინტერესდა ამით. წინა ხუდგა გრძნეული ელიმასი, ეს იგივე მეორე სახელია ბარ-იესუსისა, ნიშნავს ბრძენს, ძლევამოსილს და ცდილობდა რწმენისგან გადაეცლინა პროკონსული. ეს შემთხვევით არ წერია მე-7 მუხლებში. საქმე იმაშია, რომ როცა კი ღმერთის საქმე დაიწყება, ნებისმიერი კეთილი საქმე, რაც ღმერთს ჩაფიქრებული აქვს, ამ შემთხვევაში სულიწმინდა გააგზავნა ორი პიროვნება, რომ ღვთის სიტყვა გავრცელებული იყო ქვეყნის კიდებამდე. აუცილებლად მას არ დაახანებს, იქვე ჩასაბრებულია სატანა, რომ თავისი ინსტრუმენტი იმასაც აყავს, ის გამოიყენოს და მას დაუპირისპიროს. აი ეს ჭიდილი, ეს ომი ყოველთვის
მიმდინარეობს დღევანდელ დღესაც. თქვენი პირადი ცხოვრების მაგალითზე შეგიძლიათ გაიხსენოთ, როცა კი გადაწყვიტეთ გულში, რომ ეხლა დაინტერესებოდით ღვთის სიტყვით, წაიკითხავდით ბიბლიას, იფიქრებით უფრო ამაზე და პირველად ფეხი აედგით ამ ცხოვრებაში, რაღაცა უნდა მომხდარიყო თქვენ ცხოვრებაში და ალბათ მოხდებოდა, იმიტომ რომ ყოველთვის ხელის შემშლელი ბარიერებია დადებული სათანადის მოციქულად და მაშინ მოიძულოთ. არა, ამ ბარიერებშიც საბოლოო ჯამში ღმერთმა კარგი რამ შეგიძლია გაგიკეთოთ ამ ბარიერებით, გამოგწვრთნათ და გაგაძლიეროთ. უბრალოდ ჩვენთვის ეს შოკის მიმგვრელი არ უნდა იყოს თუ რაღაცა წინააღმდეგობა წარმოიშვა. ამ თავში ერთი პატარა დეტალი მოვისმინე, რომ როდესაც პავლე ძალიან მკაცრად დატუქსავს ამ პიროვნებას, დროებით დააბრმავებს მას და დროებით დააბრმავება აუცილებლად გაგვახსენებს იმ მომენტს, რომ თვითონ სავლეც იქნა დროებით დაბრმავებული. სავლე ხომ თავიდან ძალიან ბოროტი იყო. წარმოიდგინეთ, ქრისტიანებს სასიკვდილოდ იმეტებდა და გეგონა რომ ამით ღმერთს ემსახურებოდა. დროებით დაბრმავების შემდეგ მან გული გადაუხსნა იესო ქრისტეს დამასკოს გზაზე და შემდეგ იგი მთლიანად გამოიცვალა. ეტყობა, როცა ამ ძალიან მკაცრ განაჩენს წარმოთქვამდა ამ ბარ იესოზე, ეს ქონდა მხედველობაში და ქადაგებულმა ესეთი რამ გააჟღერა. ჩვენ ვერსად ვერ ხვდებით ახალ აღთქმაში ისეთ რაღაცას, რომელიც ჩვენ გვიბიძგებდა, ვიფიქროთ, რომ ბარ იესო მერე ჯოჯოხეთში წავიდა, ან ბარ იესო ეს ელიმასი 60-ში წავიდა და მოინანია. არსად ეს არ წერია. ეს არის ღიად დარჩენილი ადგილი. საერთოდ ამ თავის შემდეგ არც კი ხვდება ეს პიროვნება. ეს ადგილი ჩვენ შეგვიძლია შევაჯეროთ ისე საქმე მოციქულთაში მერვე თავში რაც წერია. გაგახსენებთ, რომ მერვე თავში პეტრეს უპირისპირდება ისა ებრაული წარმოშობის სიმონი, რომელიც მოინდომებს, რომ ფულით შეისყიდოს. ნახეთ, ის ცოტა შეინიღბება, ჯერ ვითომ მიიღებს რწმენას, ირწმუნებს ვითომ, ესე იგი ინფორმაციას მიიღებს და მერე მოინდომებს, რომ რაღაცა ილეთები ისწავლოს ამდგან და ფულ შესთავაზებს. და გახსოვთ ალბათ პეტრე როგორ მკაცრად დაელაპარაკება, შენი ვერცხლი შენვე გქონდეს, შენს დასაღუპად. ესეთი გამოთქვა, რომ ჯოჯოხეთში წასულ ხარ, შენი ფულიანათო, ეს ბოლოდ ლამაზად გადმოთარგმნია. შენი ვერცხლი შენვე გქონდეს, შენს დასაღუპად, რადგან ღვთის ნიჭის ფულით შეძენა განიზრახე. არა გაქვს შენი წილი და ხვედრი ამ სიტყვაში, რადგან წრფელი არ არის შენი გული ღვთის წინაშე, ეს პეტრეს სიტყვებია. მაშინ მოინანია შენი უკეთურება და უფალ შეევედრე. იქნება მოგიტოვა შენი გულის სრახვა. ეხლა რატო წავიკითხე ეს? ერთადერთი რაღაცა, რაც შეგვიძლია ცოტათი ჩვენთვის გაიხსნას და გავიგოთ სიმონი მერე როგორ იქნება. ის წერია, რომ შეევედრეთ უფალს, რომ არაფერის არ მომიდეს, რაც თქვენ თქვითო. ანუ ეს პეტრე უბნება, რომ შენ უნდა ეხვეწო და ევედრებოდრე უფალს, რომ მონანიება მოგცესო. და ეს ეუბნება იქით შეევდროს. იგი სიმონის ნათქვამით ჩვენ შეგვიძლია უფრო გავიგოთ ესე, რომ იმ წუთას მან ეს ვერ გაიგო და უფრო დაღუპვის გზაზე იყო. მაგრამ პარალელურად ამ ჩვენს თავს, მე-13 თავს თუ წავიკითხავთ, როდესაც ესე ძალიან მკაცრად და კატეგორიულად იტყვის პავლე მოციქული ამ გრძნეულ ელიმასზე, იგივე ბარ იესოზე, სიტყვებს, ნახეთ ესეთი რაღაცაა დამატებული. ხოი ყოველგვარი მზაკრობითა და ბროტებით ახსილო. ეშმაკის ძეო და სიმართლის მტერო. აღარ მოეშვები უფლისტორი გზების გამრუდებას? აჰა, შენზე ახლა უფლის ხელი დაბრმავდები და დრომდე. ნახეთ ამას მეკციტურდება. რაღაცა დროი დრომდე ვეღარ დაინახავ მზეს. აი თარდება პავლეს სიტყვები. არ გვიგონოს რომ თუ ძალიან კაცრად იტყვის ღვთისკაცი რაღაცას, ის აუცილებლად მოხდება და არა. პავლე იქვე გზასაც უტოვებს და უნება როდემდე. ესე იგი, შენ შეგიძლია ახლა ეს გააჩერო და ადრე ჩვენ ყველანი ეშმაკის ძეები ვიყავით და სიმართლის მტრებიგან არ ვიყავით ჩვენ. ამიტომ მას ბარ იესე უნდა რქმეოდა, არამედ ბარ სატანა უნდა რქმეოდა. სატანის ძე. მაგრამ ახლა ეუბნება დრომდეო. ერთადერთი წინადადება რაც დამატებული ახლა ამაზე წერია, რომ მაშინვე დაეშვა ბარ იესოზე, ან ელიმასზე წვდიადი და სიბნელე და აქეთ იქით აწყდებოდა ბარ იესო და გამძღოლს ეძებდა. აი მე პირადად ამ ბოლო ორ სიტყვას ჩავეჭიდები. გამძღოლს ეძებდაო. იგი რომ დაბრმავდა. ეს არის ჩვენი სუფთა ქრისტიანული კეთილი გულიდან გამომდინარე სურვილები, რომ ბოროტ ადამიანშიც რაღაცა დადებითი მომენტი დავინახოთ და ისევ გაუსვოთ ხაზი იმას, რომ არ არსებობს არანაირი ბოროტის აქციელი ან სოდვა, რომელიც ადამიანს არ შეიძლება რომ მოეტევებოდეს. ადამიანს ეს მოეტევება თუ ეს მან გულით მოინანია და გამძღოლის ძებნა დაიწყო და გამძღოლის ძებნა უნდა აუცილებლად მოხდეს იმ პიროვნებათა შორის, რომლებიც ღვთის სიტყვას არიან ნაზიარები და წვდიათში და სიბნელეში რომ ჩავარდა ეს ბარი იესო, შეიძლება ეს დროებითაც ყოფილიყო იმდაგვარი რამ თვითონ სავლე პავლეს გადახდა. ასე რომ ამ კეთილი სურვილებით დავტოვებთ ამ პიროვნებას და არ არის გამორიცხული ქადაგებელი სიტყვებს გავიმეორებ, რომ სათესასოფელში მე იქ ვნახოთ ქრისტიანი ეს სურვილებია. ქრისტიანი ადამიანის სურვილები, ქრისტიანი ეს პროკონსული და გაქრისტიანებული ბარ იესო, გამოსწორებული, თუ ის მართლაც პავლეს სიტყვებს ყურად იღებდა და რო უთხრეს რომ როდემდეო, იგი შეწყვეტდა ამას და როცა ნათქვამია რომ აქეთ იგი წლებოდა და გამძღოლს ეძებდაო, თუ ის მართლაც გამძღოლს ჩაიჭიდებოდა და იმას გახვებოდა, მაშინ მას ეშველებოდა. და რო ხო არის ადამიანის გულქაქვავებულა ისეთი მომენტი, რომ ისე გაიქვავებს გულს, რომ დაუბრუნავდება, ჩაიკეცება და თავისი სიამაყიდან გამომდინარე იძახის რომ არ მომეკაროთ. ეხლა ჩემს სევდებში დამტოვეთ, ვირასაც წყალი ვარ, რა უბედური
აბსურდური ვარო, მაგრამ აქ კარგი მომენტი დადებით ის არის, რომ აი სიბნელეში რომ ჩავარდება, კი არ ჩაიკეტება და სატანის სულებს კი არ მოუხმობს და კი არ იტყვის, რომ აბა სიამაყიდან თავიდანმანებით მომშორდითო. არა, ის ეძახის რომ გამძღოლს ეძებდაო. მერთმაინებს რომ ჩვენ სულიერი გამძღოლი იესო ქრისტეს სახით ყოველთვის ვეძებოთ და ჩვენთვისაც რაც უნდა ბოროტი ელიმასები ვიყოთ, საბოლოო ჯამში სულიად გავამართლებთ სიტყვას, რაც ნიშნავს ბარ იესო. ხსნის წეს ძალიან კარგი სახელი ჰქონდა და მერთმაინებს რომ თვითოულად პიროვნებამ ჩვენ ეს სიტყვა გავამართლოთ. ამ თავების წაკითხვა საქმე მოციქულთას რომ ვეცნობით და ვეწაფებით, ბევრმა შეიძლება ისეთ რაღაცა თქვას, რომ ხა რაში მაინტერესებს ერთი გეოგრაფიული ადგილი და მეორე გეოგრაფიული ადგილში გადაადგილდნენ. მე რა, რაღაცა ისტორია წავიკითხე, ადამიანები მოგზაურობენ მაშინდელი გაუმართავი ტრანსპორტო საშუალებებით, მე ეს რათში წამადგება. ამიტომ ქადაგებლისა რომ მოვისმინეთ ახლა უბრალოდ ქართულად გაწვით, გიყვებით ასე ვთქვათ, რაც ჩემს მიერ მოსმენელს, ეგმინა გითხრათ, რომ აქ მთავარია პრინციპები დავინახოთ და იმ თავების წაკითხვას ეს ხომ რომანი არ არის. ეს არის ცოცხალი სიტყვა, რომელიც რომ კითხულობ ცოცხლდება. ესე იგი, კითხულობ და შენ თვალწინ რო იხატება ეს მთელი ფაქტები რა ხდებოდა იმ პერიოდში, უნდა იმდენად გაცოცხლებული იყოს, რომ შენს ყოველდღიურ ამბებზე უნდა აირაკლებოდე. იქ უნდა დაინახო დოქტრინა, ამ სტრის არ შეგეშინათ, პრინციპი, აი რაღაცა სწორი მიმართულება, რომელიც შენს ადამიანურ განცდებს არანაირად არ უნდა ჩამოეკიდო. უნდა იყო მიმდობი, ღმერთსმიენდობი და იტყვი, რომ ის აკონტროლებს, რომ არანაირად არ უნდა მოხდეს ერთ ადამიანზე ჩაციკვა. ნახეთ, თუ ვინმე რაღაცის გაკრეპება დაიწყო, იმ ადამიანისთვის ცუდი იყო, ის ცუდ სამსახურს უწევდა და მე საქმეც არ კეთდებოდა. ამიტომ ყოველთვის არ დაგოიწყეს. უნდა ვიყოთ ქრისტეცენტრისტები, ეს უნდა ხდებოდეს scripture წმინდა წერილებზე დაყრდნობით, სოლო სკრიპტურა უნდა იყოს და აქედან გამომდინარე უკვე ღმერთი მოქმედებს და მსახურებისას ღმერთი თვითონ გააკეთებს იმას, რაც თვითონ აქვს სასიკეთოდ ჩაფიქრებული. ეხლა გეოგრაფიის სახელები რო ჩამოთვლი აქ პერგე ნიშნავს ძალიან მიწიერი. ძალიან მიწიერი არ გახსენებთ საკუთარ თავს, როდესაც მატერიალისტები ვიყავით და მიწიერი რაღაცები მოგწონდა, ჩვენს პერგეს მოქალაქეები ვიყავით. ვერთმაინებს რომ ჩვენ იერუსალიმის მოქალაქე გახდეს, იგი მშვიდობის შვილები, მშვიდობის ძენი, მშვიდობის უფლება და უფლებულები. პამფილია ნიშნავს ყველა ტომის სერი. ეს ახლა ჩვენთვის ძალიან ქრისტიანულია, ქრისტიანობას ქადაგებს. ყველა ტომიდან პამფილია ნიშნავს ღმერთს რჩეული ყავს თავისი ხალხი. ეს რაც შეეხება მათ მნიშვნელობას. პისიდია უკვე თქვი მე-14 მუხშარი კუნაპეტად შავი. კუნაპეტი შავი არის ურწმუნო ათეისტი ადამიანი, კიდე ნებისმიერ რელიგიის წარმომადგენელი, რომელიც ქრისტეს უარყოფს. აინტერესებს ცნობის მოყოლად ინფორმაციას აკრიფავს და მერე იკოხტა პრუწაოს და თავიანთ რელიგიურ წარმომადგენლებს და უპირისპიროს და რაღაცა კამათებში ჩაეშვას. იმ ადამიანში პისიდია, ანუ კუნაპეტი შავი ღამია იმის გონებაში და გულში. ეხლა არა მარტო საკუთარი სახელები არის ჩვენთვის სასარგებლო რო ჩავუკვირდეთ ამ თავებში, არამედ თუნდაც ის ფაქტი, რომელიც მე არ ვიცოდი და თქვენც ალბათ არ გსმენიათ თუ ამ წყაროებს არ დაეწაფებით, რომ თურმე იმ პერიოდში, აქ რო წერია რომ პაფოდან წავიდნენ, პავლე და მასთან ყოფნიან, პამფილიის პერგიაში მივიდნენ, საქმე მეშე რომ სანამ პაფოდან ჩახვალ პერგიაში, თურმე მე არ ვიცოდი, გასავლელი იყო ტოროს მთები, იქ იყო მთელი ქედი, თაგრეხილი, რომ ისინი უნდა გადაეკვეთათ. ეს არის თანამედროვე თურქეთის სამხრეთ-დასავლეთი ის პერიოდი ხარ თუ გეოგრაფიულად კარგად მახსოვს, ეს ტოროს ქედი რო უნდა გადაეკვეთა და გადასულიყვნენ და იმ დროს თურმე ტოროს ქედში შეფარებული იყვნენ ავაზაკები, ყაჩაღები, გამოქვაბულები იყო და ისეთი რაზმები ქონდა ჩამოყალიბებული, რომლებიც არაფერს სხვა რამეს არ აკეთებდნენ, გარდა იმისა, რომ თუ იქ ქარავანი ჩაივლიდა და სხვა გზა არ ქონდათ, თუ ერთი ქვეყანა და მეორე ქვეყანაში წასვლა უნდათ, უნდა ტოროს მთებზე გაევლოთ. ქარავნებს ხანდახან ჩაუსაფრდებოდნენ ხოლმე და აყაჩაღებდნენ. იქ ბევრი იყო მკვლელობებიც, იყო გაქურდვები, რაც კი რამ ქონდათ იმას დასტაცებდნენ ხოლმე და ბევრი სიუცხლის ფასი უჯდებოდა ესეთი მოგზაურობა. ერთ-ერთი მიზეზი რატომაც თვლიან რომ პავლეს და ბარნაბას იოანე, იგივე მარკოზი ჩამოშორდაო, იყო შეიძლება მას უკვე ეშინოდ, როცა თქვეს რომ ჩვენ სულიწმინდით ახლა ესე მოგვიხმოს და უნდა წავიდეთ პაფოდან პამფილიის პერგაშიო, ტოროს ქედის ხსენებაზე მას უკვე შეეშინაო. ეს ერთ-ერთი მიზეზი. ეს არის უბრალოდ როგორც იტყვიან დაგაადგი რაღაცაზე რო დავფიქრდები და შეიძლება ეს იყოს. ამაზე ჩვენ დოქტრინალურად მკაცრები ვერ ვიქნებთ, იმიტომ რომ შეიძლება სხვა მქადაგებელმა სხვა მიზეზი თქვას. ერთ-ერთი მქადაგებელი ასეთ მიზეზს ამბობს, რომ იოანე იმიტომ არ დარჩა სავლე პავლესთან და ბარნაბასთან, იმიტომ რომ ბარნაბა იყო მისი ნათესავი. თავიდან ბარნაბა იყო ქრისტეში უფრო ქრონოლოგიურად და დროით უფრო წინ. მერე ბარნაბამ უშუალოდ მდგომლა პავლეს და პავლე რაც დრო გავიდა ისე კარგად ქადაგებდა, რომ იგი გახდა უკვე სიტყვის ქადაგებაში ლიდერი. იგი იყო თავდაბალი ადამიანი, მაგრამ როდესაც ორი ადამიანი გამოჩნდებოდა სცენაზე, ბარნაბა და პავლე და ხალხი მას მოსმენდა ლიდერობას, ესე იგი პირველობას პავლეს მიაწერდნენ ხოლმე და შეიძლება სულიერად ჯერ კიდევ კარგად არ ჩამოყალიბებულმა იოანემ ამ ახალგაზრდამ ვერ არ მოიწონა ის ამბავი, რომ მისი ნათესავი რაღაცა ბოლო ადგილას იყო და აგერ პავლე იყო ლიდერი ამ გაერთიანების, იმიტომ რომ თავიდან თუ ყავდა ხვდებოდით ბარნაბა, მერე ბარნაბა და სავლე იგივე პავლე, მე უკვე ხვდებით, თუნდაც ესეთი სიტყვები წერია, რომ
პავლე და მასთან ყოფნიო. ნახეთ უკვე ბარნაბაც ფერმკრთალდება. ამბობენ რომ ეს ერთ-ერთი მიზეზი ის უნდა ყოფილიყო, რაღაცანაირი შინაგანი შური დავარქვათ, უფრო მოშურნეობა, რომ იმას თქვა ბარნაბა უფრო უყვარდა და რატო იყო პავლე. ეს სუფთა მამაკაცური შეიძლება დაპირისპირება იყოს. ესეც მოსაზრება ადამიანური და ამაზე დაწულებით არ წერია. ერთ-ერთი რომელსაც მე ვემხრობი, რაც მე მიმაჩნია რომ ალბათ დიდი წილით ეს იქნებოდა მიზეზი, რატომ ჩამოშორდა, ის იყო ის, რომ ის იყო ახალგაზრდა, უფრო მომწიფებელი იოანე მარკოზი და მისიონერობის რომანტიზმი მას უკვე ნელ-ნელა ჩაუქრა. რაღაც დიდ ამბავზე რომ მიდიხარ და ხალხი გაგზავნის და ხელს გასხავს, თითქოს სიამაყე შემოგეპარებოდა თავს თვლი რომ ახლა რა მაგარი ვარ, ჩავალ და ღმერთის საქმეებს გავაკეთებ. სამწუხაროდ ადამიანში ძევს ეს რაღაცა დამახინჯებული გენი დავარქვათ თუ რაღაცა პიროვნების ცუდი თვისება, ნაკლი, ხინჯი, რომ საკმარისია რაღაცა კარგად გამოგივიდეს და მთელი ძალდატანება გჭირდება ქრისტიანული, რომ თქვა რომ მე არაფერშუაში ვარ, ღმერთი ამთა, მას გადაუხალოთ მადლობა, მას შევასხათ ხოთბა, მაგრამ თუ ეს დაპირისპირება და ძლევა საკუთარ ცოდვილ პიროვნებაზე თუ ეს არ ჭარბობს შენში, აუცილებლად სიამაყე შემოგეპარება, რაღაცა ისე ხუმრობით მაინც მიტყვი რომ აი მე რა მაგარი ვარ და აი ნახეთ ახლა მე მუსიალურ მოგზაურობაში მიდივარ და აი მე იმ ორი ადამიანის ასისტენტი ვარ და თავში ავარდნა ესე თქვა თანამედროვე ენით რო ვიტყვით და ალბათ ნელ-ნელა შეჭირვების და დუხჭირის შეხვედრისას ნელ-ნელა ამ ახალგაზრდა ადამიანს ეს რომანტიზმი გაუქარდა. ვინც მართლაც სულიწმინდით იყვნენ და მართლაც მთელი გულით იყვნენ ღვთის სიტყვის ქადაგებით მოწადინებული, სწავლე და ბარნაბა ისევ აგრძელებენ გზას, იოანე კი ჩამოშორდა. ესე იგი ეს სამი მიზეზი შეიძლება ყოფილიყო. პავლეს პირველობა და არა ბარნაბასი, შიში, ადამიანური ფიზიკური შიში, რომ შეიძლება გაექურდათ და ახალგაზრდა იოანე ფიზიკურად შეურაცხოთ, ამის შესაძლებლობაც იყო და უფრო ის რომ მისიონური რომანტიზმი გაუჩინარდა, იმიტომ რომ სადაც მიდიხარ ღვთის საქმეზე თუ მიხდიხარ, აუცილებლად ღმერთი შეგეხიდება. ეხლა პამფილია და პისიდია, თურმე გეოგრაფიულად ესეც ახლა ხან გავიგემე, ეკუთვნის ერთ დიდ ტერიტორიას, რომელსაც ქვია გალატიის მხარე. ჩვენთვის ძალიან ცნობილია წერილი პავლე მოციქულის მიერ დაწერილი გალატელთა მიმართ. თუ ვინმე არ იცის გალატია რა არის, ახლა მე დიდად არ დავფიქრებულა, მეგონებოდა რაღაც როგორც ქალაქი რომი, რომის მიმართ და ქალაქ გალატიაში მცხოვრებ მეათ. არა, თურმე გალატია ყოფილა არა ქალაქი, არამედ მხარე, რომელიც მოიცავდა პამფილიასა და პისიდიას. მივაქციეთ ერთ პატარა დეტალს ყურადღება, რომ პერგეში რო იყო, იქ გაკვირით არის ნახსენები, ეს გაიარესო და გადავდნენ სხვაგანო და თითქოს პერგეში არსად არ იქადაგა პავლე მოციქულმა და ამის პასუხი, ესე იგი, როგორ შეიძლება ეს ახსნათ, რომ იქ გაიარა და არც ქადაგება წერია, არც ხალხის მობრუნება. თურმე როგორ შეიძლება ახსნათ, იცით, რომ გალატელთა წერილში, მე რო წავიკითხავთ, ნახავთ, რომ მეოთხე თავის მე-13-მე-14 მუხლებში წერია, რომ მე თქვენთან ხორცის უძლურებით მოვედი პირველათო. ესე იგი გალატელებო, თქვენ ხომ იცით, რომ პირველად ხორცის უძლურებით გახარეთო. ესე იგი თვლიან, რომ იმ პერიოდში პავლე ალბათ ავად იყო. მაშინ ძალიან გავრცელებული იყო ესეთი ჭირი დაავადება, მალარიის სახელით გადადიოდა კოღოთი და ტონობით ხალხი ამ მალარიის მსხვერპლი ხდებოდა. არ არსებობდა მაშინ რაღაც ქინა საშუალება, წამალი ან ანტიბიოტიკები ან რაღაცა ესეთი საშუალებები, რომ თავს დაიზღვევდი და კოღოშენთვის არ ეკმინა, რომ მალარია გადაგდებოდა. ფიქრობდი, რომ პავლეც ძალიან ავად იყო, მაღალი ტემპერატურა ჰქონდა და ეს აირეკლა მე გალატელთა წერილში, რომ ხორცის უძლურებით არამედ ავადმყოფობით ვიყავი და მაშინ მე თქვენ როგორ მიმიღეთო? თქვენ არ შეიზიზღეთ და არც შემიზიზღეთ და არც უგულებელყავთ ჩემი ხორციელი განსაცდელი, არამედ შემიწნარეთ, როგორც ღვთისანგელოზი, როგორც ქრისტე იესო. იგი გალატელებს ახსენებს, რომ თქვენ ესე კარგად მიმიღეთ თავიდან, როცა მე უძლურებაში ვიყავიო და ეხლა რაღა დაგემართეთო. ახლა თავის წერილში აქცენტია გადაწეული, ეხლა რაღაცა დაგემართეთო, მაგრამ ამ საუბრისას ჩვენ ვგებულობთ, რომ თურმე თავიდან პირველად პერგეში რო ჩავიდა, ხორციელად უძლური იყო პავლე და ფიქრობ, რომ იგი იყო უბრალოდ ავად, ფიზიკურად ავად, მალარიით დაავადებული და ამით ეხსნება ის ფაქტი, რომ უფრო გარკვევით არის ნახსენები. ჯულისა და წინასწარ კითხვის დასრულების შემდეგ სინაგოგის უფროსმა კაცმა მიუგზავნა სავლესა და ბარნაბას და უთხრეს: კაცნო ძმანო, თუ რამე შეგონების სიტყვა გაქვთ ამ ხალხისთვის სათქმელი თქვით. ხლა ეს რატომ წავიკითხე ეს ადგილი? დახატეთ ესეთი სურათი, ჩავიდნენ ქალაქში, უნდათ რომ ღვთის სიტყვა იქალაგონა, მათი პირველი პუნქტი, სადაც ისინი მივიდოდნენ, ეს იქნებოდა აუცილებლად სინაგოგა. შემთხვევით არ ხდება ის. სინაგოგაში იმიტომ მიდიან, რომ პირველ რიგში ღმერთს უნდა, რომ ღვთის სიტყვა ქადაგებული იყოს ებრაელებისთვის და ყველაზე კარგი შესაკრებელი ებრაელებისა, რა თქმა უნდა, არის სინაგოგაში. გარდა მაგისა, სინაგოგაში რომ ისინი მივიდოდნენ და დაიწყებდნენ საუბარს, ქადაგებას, აუცილებლად მათი საუბრის დასაწყისი იქნებოდა ძველი აღთქმიდან გამომდინარე, იმიტომ რომ იესო ქრისტე ამოიკითხება ძველ აღთქმაში და იქიდან მოდის. ესე იგი ფაქტურად სინაგოგაში მათ დახვდებოდათ მომზადებული აუდიტორია, რომლებიც მათ დასაწყისში მაინც მოусმენდათ. ესე იგი მიმართვა ამ ადამიანების და
მე-13 თავში როგორც როგორ ქადაგებს პავლე, განსხვავდება იმ მიმართვისაგან, როდესაც იგი ლიკაონიაში წარმართებს მიმართავს. იმ წარმართებს, რა თქმა უნდა, ებრაულ ისტორიას და ძველთმაში ნაწილი იმებს ვერ გაუხსენებს. იმათ უკვე ესაუბრება სხვა ენით და ეუბნება, რომ მე ვქადაგებ იმას ღმერთს, რომელმაც შექმნას მთელი სამყარო, ცა, ქვეყანა, დედამიწა, ზღვა და ყველაფერი მათში არსებულია. მაგრამ სინაგოგაში იმიტომ შედიოდა პერიოდში ებრაელებს ეკადაგა და თან აი ამითი დაიწყოს და აქედან გააკეთოს შესავალი. პავლე იგივე სავლე თავიდან იყო სინედრიონის წევრი და მათ სინედრიონის წარმომადგენლებს ალბათ თავიანთი დასაცმელიც ექნებოდა. როდესაც იგი სინაგოგაში შევიდოდა, ფიქრობდნენ მას ეცვა რაბინისთვის დამახასიათებელი ჩასაცმელი და მაშინ ესე აღწევდებოდა ამბები რადიოთი, ტელევიზიით, ან თვიტერებით, ან ფეისბუქებით და ალბათ თუ ეს პიროვნებები სხვებისთვის უცნობი იყვნენ, დაინახეს რაბი ჩამოვიდა დასაცმელი ჩაცვლი, მათ მისცეს სიტყვა. რა იცოდნენ, რომ ის ქრისტეს უკადაგებდა და მიმართეს და უთხრეს, რომ თუ რამე შეგონების სიტყვა გაქვს ამ ხალხისთვის სათქმელი, თქვითო. და რა თქმა უნდა, ყველაზე კარგი ეს არის. პავლეც ამას არ ელოდებოდა, როგორმე შესაძლებლობა მისცემოდა ღმერთის მისთვის მიეცა იმის საშუალება, რომ მას ბაგე გაეხსნა და ეკადაგა. და მიაქცეთ ყურადღება, როგორ იწყებს ის საუბარს. პავლე ადგა ხელით ანიშნა და თქვა: "კაცნო ისრაელიანო და ღვთისმოშიშნო, ისმინეთ." მიმართვაში ფიგურირებს არა მარტო ისრაელიანები, არამედ ღვთისმოშიშნი. ეს უბრალოდ ტერმინი არ არის, არ იგულისხმება ის, რომ ყველა ისრაელიანები თან ღვთისმოშიშნები არიან და ეს სინონიმები არისო, არანაირად. საქმე იმაშია, რომ ის სხვა ერის წარმომადგენლები, რომლებიც დაინტერესებდნენ ჭეშმარიტი ებრაული რელიგიით, ძველი აღთქმის ფუძეებით, ისინი ითვლებოდნენ ღვთისმოშიშ ადამიანებად, რომლებიც მერე გაპროზელიტდებოდნენ. ისინი სინაგოგის სხდომებს ესწრებოდნენ და სხვებთან ლოცულობდნენ. ისინი იყვნენ იმ გზაზე, რომ ღმერთი ელოჰიმი ერწმუნათ და სწორედ მათ მიმართავს და მე ჩვენ ვხედავთ, რომ პირველ რიგში აეგ ხალხები, ეგ ღვთისმოშიშები, რომლებიც ძირებით ებრაელები არიან, უფრო მეტნი ისინი გამოყვებიან სინაგოგიდან. ესე იგი, პირველ რიგში მიმართავს ისრაელიანო და მე მიმართავს ღვთისმოშიშნო. ეს არის ორი სხვადასხვა კატეგორია ადამიანებისა. ვინ უფრო მოусმენს, ორივეს ეუბნება ისმინეთო. და თავის საუბარს იწყებს, როგორც აღნიშნე, ისტორიით. ეს არის ძალიან კარგად ცნობილი ღვთიური მეთოდი, რომ ჯერ დაგაინტერესოს, გაგაგებინოს და ებრაელები რომ იყვნენ თავიანთ ტრადიციულ ნაციონალობაში ჩაკეტილები და ამით ტრაბახობდნენ, მათი ყურისთვის ძალიან საამებელი იყო თუ რამე ისტორიას მოისმოდნენ ისრაელზე და ეს გახსენება რო იქნებოდა, რომ ეს მათ იმიტომ სიამოვნებდა თავიანთ თავს აიგივებდნენ და უფრო იხსენებდნენ, რაც მათთვის სატრაბახო იყო და ღმერთის ხელს დიდად ნაკლებად ხედავდნენ ამაში. აქედან დაიწყებს პავლე მოციქული და ნახეთ, აქ ერთი ადგილია, მე-18 სწორია. ასაზრდოებდა მათ უდაბნოში ასე 40 წელიწადსო. აქ თურმე სიტყვა ასაზრდოებაში ისეთი ბერძნული სიტყვაა გამოყენებული, რომელიც ორნაირად შეიძლება ჩაიწეროს. ეხლა გვაქვს ქართულში ფ და რუსული ფ. აი ეს პატარა განსხვავება ყოფილა ბერძნულში. ინგლისურად რო ვთქვათ p და ph. P და F თქვათ. და იმის მიხედვით თუ როგორ წაიკითხავდი ამ სიტყვას, შეიძლება ყოფილიყო იმის მაგათ რო ყოფილიყო ასაზრდოებდა ხალხ უდაბნოშიო. შეიძლება ვიგულისხმოთ იტანდა. ესე იგი ინგლისურად არის bear. Right, თქვენ ცუდად იქცევით, მაგრამ მე გიტანე ვუძლებ ამ თქვენს ცუდ საქციას ტოლერანტულად, მოთმინებით ვეპყრობი ამას. ესე იგი თუ ერთ ასოს ჩავსვავდით, ესე იგულისხმებოდა იტან უთმენ, ღირსები არიან რომ მიწასთან გაასწორო და გაწყვიტო, მაგრამ მაინც პატიობ და ბოლომდე მიყვები და შეიძლება მეორე რამე იგულისხმებდეს თუ ph-ს ვიგულისხმებთ, ესე იგი რაღაც შესატყვის ბერძნულ სიტყვას, რაც იგულისხმება ასაზრდოებდა. ასაზრდოება იგულისხმება მამობრივი სიყვარული. როცა წავიდა კამათი ქადაგებლებს შორის რომელი სიტყვა შეიძლება მეორე ჯული სიტყვაში წერია მამობრივი სიყვარული, ამიტომ კარგია რომ ჩვენს ქართულ თარგმანში წერია იმენა სიტყვა ასაზრდოებდა, თუმცა ორივე შეიძლება იგულისხმებდეს ღმერთი იტანდა მათ ცუდ საქციელს და გარდა ამისა მთელი ამ 40 წლის განმავლობაში მათ ასაზრდოებდა. მეორე ჯულის კანონში პირველი თავის 31 მუხლში წერია: უდაბნოში გატარებდა უფალი შენი ღმერთი, როგორც თავის შულს ატარებს კაცი. თავს თქვენ სავალ გზაზე, ვიდრე ამ ადგილამდე მოხვიდოდითო. მამა ღმერთი მართლაც რომ ძალიან მზრუნველი ღმერთი არის. იგი ადამიანებს, თოილ ადამიანს უყურებს როგორც თავის პატარა შვილს, რომელიც ერთ ჯიუტია. იგი ფეხს იდგამს, მაინც უთმენს, ბევრ რამეს პატიობს. მაგრამ თუ ძალიან გათავხედდება ცოტა წამოსდილი ბავშვი და რომ უკვე ღმერთს შეპასუხება, ის უკვე თვითონ თავისად თვითონ გამოუტენს სასჯელს და თვითონვე დაიღუპება. ასე რომ აი ეს ადგილიც როგორც პავლემ იქადაგა სინაგოგაში და თქვა რომ ასაზრდოებდა მათ უდაბნოშიო, ესე იგი უთმენდა მათ 40 წლის განმავლობაში ძალიან პატარა საინტერესო მიგნება. მე იქ როცა გაიხსენეს მთელი მეფეების ისტორიას, ახსენებს საულს, კიშის ძეს. მე მიხვდებით თავიდან ბოლომდე თუ განვიხილავთ ამ ქადაგებას, რომ მთელი ეს საუბარი პავლეს მიყავს, რომ კულმინაცია უნდა მიიყვანოს იესოსთან. მისი საბოლოო მიზანი იყო ყველა მიიყვანოს იესოსთან და ამისთვის იყენებს იგი მეფეების ხალხს დავითს და მერე გადადის იესოზე. და სანამ დავით შეეხებოდა ახსენებს სავლეს, საულ მეფეს. თვითონაც მისი სახნია სავლეა, ხო? და თვითონ ამ წინადადების ხსენებაც ალბათ მას ძველ პიროვნებას გაახსენებდა, იმიტომ რომ ხალხს გაუსმენს, რომ ბენიამინის ტომიდან იყო. თან იქ წერია 22 მუხლში, რომ საულ მეფის მოცილებისასო. შემდეგ მეფედ დავითი აამაღლა მათთვის ღმერთმაო. აქ სიტყვა მოცილებისას ისევ ბერძნულ ძირებს თუ ჩაუკვირდებით, შემთხვევით არ არის ნახსენები. მოცილება, მოშორება,
შეიძლება იგულისხმებოდეს, რომ იგი მოკლულ იქნა ბრძოლის ველზე, ფილისტიმელთა ბრძოლისას და იმის მოკვლის შემდეგ მიეცა შესაძლებლობა დავითს რომ გამეფებულიყო, მაგრამ სულიერად უფრო სხვა რამე შეგვიძლია ჩვენ ჩავდოთ, რომელიც უფრო სწორი იქნება, რომ საულ მეფე იმიტომ იყო მოცილებული, სულიერ სცენიდან გაყვანილი, რომ ღმერთს უკვე მის პარალელურად ჩაფიქრებული აქვს, ის კი ცოცხალია, რომ დავით მეფე უნდა გახდეს ებრაელების ნამდვილი მეფე, იმიტომ რომ დავით მეფე არის მისი გულისთვის სასიამოვნო, ღვთის მოსიყვარულე, ღმერთზე მინდობილი მწყემსი, რომელიც მას ყავს ჩაფიქრებული არამედ უბრალოდ მეფედ ამ ქვეყნისა, არამედ წყემსად, რომელიც საბოლოო ჯამში სულიერი ჩვენი სულების წყემსის იესო ქრისტეს წინასწარ გახდებოდა. აი იქაც სიტყვა მოცილებული იყო სავუ მეფეო, ესე შემთხვევით არ არის ნახსენები. გადავდივართ 23 მუხლზე, სადაც იგი პირველად ახსენებს იესო ქრისტეს. აქამდე ალბათ სულ გაფაციცებით უსმენდნენ ებრაელები და ყველაფერი მათთვის თითქოს ნაცნობი თემა იყო. საჭიროება იმაში მდგომარეობს, რომ შეიძლება ბევრი ნაცნობი ტექსტის წაკითხვისას ჩვენი გონება გადაახტეს და ეს ხო ვიცით. ეს საჭიროება ყოველთვის არის ჩასაფრებული, ესეც სატანის ნობილი მეთოდია, რომ სამწუხაროდ შეიძლება ინფორმაციულად სიტყვების რახარუხი, რაღაცა წინანდების წყობა ჩვენ ტვინში ქონდეს ჩაჭედილი, მაგრამ აზრი, არსი არ გვესმოდეს და ცხოვრებაში ამას არ ვახორციელებდეთ. და ნახეთ, ესე მექანიკურად უსმენენ აქამდე და მოვიდა ახლა თითქოს ბომბის გახეთქვა. პავლე მოციქული პირდაპირ ახსენებს. ღმერთმა აღთქმისამებრ დავითის თესლიდან აღუდგინა ესრაელს მაცხოვარი იესო. 23 მეუხლია. გააცნო მათ მაცხოვარი და უკვე ამას ამაგრებს მთელი მოსაზრებებით, რაც მოხვება ამას. და ეხლა რაზე აკეთებს აქცენტს. პავლე მოციქულმა იცოდა, რომ ებრაელების ტვინში გონებაში იყო ეს მკაცრად ჩადებული ესეთი რაღაცა sensitivity, გრძნობელობა, ძალიან გრძნობელები არიან ცოდვის მიმართ. ებრაელებმა იცოდნენ, რომ ცოდვას ჩავიდნენ, ეს ცოდვა უნდა გამოსყიდული იქნეს. რა ქნა ახლა ეს ცოდვა რომ აწუხებს? სხვაებს შესაძლებელი უნდა მიუყვანო, მერც და უნდა შეწურო. ყველა ებრაელს ეს ჰქონდა, იცოდნენ, გადმოცემით იცოდნენ, რომ იცრამეს დანაშაულს ჩაიდნენ და ღმერთი მათ სიცოცხლის წიგნიდან ამოშლიდა, მკაცრად დასჯიდა, რაღაცა უბედურება დაემთხოვდა თავს, თუ ამ ცოდვას არ მოინანიებდნენ. და მონანიებისთვის მათ ყოველთვის უნდა ცხარი მიიყვანათ. ხდებოდა ისე, რომ მიიყვანდნენ ცხარს, დაბრუნებოდნენ სახში და ცოტა ხანში ისე ხვდებოდნენ, რომ რაღაცა ცოდვა მაქვს ჩადენილი და ეს მგრძნობელობა კარგია, სინდისის ქეჯნა დავარქვათ, რაღაცა ღმერთმა ჩადო თითოეულ ადამიანში. ეს გამძაფრებული გრძნობა ებრაელებს რო ჰქონდათ ეს დადებითია, მაგრამ ეხლა აქედან მოდის და გეუბნება, რომ შენ ვერანაირად ამ მრავალრიცხოვანი მსხვერპლის მიტანით ვერ გადარჩები. შენ გჭირდება ისეთი უნივერსალური მსხვერპლშეწირვა, რომელიც საბოლოოდ გაგწმინდავს ყველანაირი ცოდვებისაგან, არა მარტო წარსულში, არამედ დაწყოში და მომავალშიც. ის იმას არ ნიშნავს, რომ რადგან მომავალი ცოდვების მომენტელო მოდი ახლა ყველაფერს რაც მომინდება, რაც გამიხარდებაც მესიამოვნებმა გავაკეთებ. არა, იესო ქრისტე არის ისეთი მსხვერპლშეწირავი, რომელიც გპატიობს, რასაც შენ უნებლიეთ ჩადიხარ, არ გინდა, მაგრამ მან შენი მომწიფებლობის გამო რაღაცა ახალი ფეხადგმული გაქვს, მაინც გეშლება ან რაღაცა მიზეზების გამო შეგეშალა გპატიობს, მაგრამ შენგან როგორც დამილვად ქრისტიანთან თუ მალე და ხარ დაბალდებული, მოგეთხოვება და მოელის ღმერთი რომ ამას მოინანიებ, რაც შეიძლება მალე მოინანიებ. თუ რა აღმოჩნდება ისე რომ ღმერთმა იცის თუ მე არ ყოფილ ხარ შენ თავიდანვე გადარჩენილი და მისული, ამიტომ ჩვენ ყველანაირ ეს მარტო ღმერთმა იცის, ჩვენ რაც არ უნდა გამოცდილები ვიყოთ პავლე მოციქულიც ალბათ იფიქრებდა ბერძნულ, რომ ეს მოვაბრუნე, ირწმუნა, აღიარებს პირით. მაგრამ იმასაც არ ეცოდინებოდა, ამიტომ მაშინ ბევრი ტკივილი პავლე მოციქულს არ ექნებოდა მიყენებული, ეს სხვადასხვა რომ შემდეგ გადაუდგებიან. ეს რომ ეს ღმერთმა იცის. ხა საუბარი სადამდე მიდის, რომ მსხვერპლსაწირავი რო სჭირდებათ ებრაელებს, აგერ იესო ქრისტე არის ის მსხვერპლსაწირავი, რომელიც შენთვის შეეწირა და ყველანაირი ცოდვებისაგან გწმინდავს. გამოგიგზავნა ეს ღმერთმა როგორც საუკეთესო საშუალებად. გადაგებულმა ესეთი თანამედროვე შედარება მოიტანა, რომელიც ძალიან მომეწონა. აი წარმოვიდგინეთ, არის წამლის ბოთლიო და ერთხელ როცა ავადახარ მიხვედი ექიმთან და ექიმმა გითხრა, აჰა, წამალი გამოგიწერე, ბოთლში რაც არის ჩასხმული, ადექი მიიღე და შეიძლება გეშვილოს, შეიძლება არა. ადამიანმა წამოიღო ეს წამლის ბოთლი, ავადრო იყო დალია. წამალი რო დალია, ექიმის მიერ გამოწერილი ცოტა ხანს უშველა. მაგრამ მე ისე მოხდა, რომ წამალს თავისი გაუვიდა მოქმედების ძალა და ისევ ადამიანი ცუდად გახდა. ესე იგი, კანონი, მსხვერპლშეწირვა, ეს რჯული შედარებულია ისეთ წამლის ბოთლს, რომელიც შენ გიდებს და რამდენი შეხედა, გაგახსენდება, რომ უი, მე ხო ავად ვიყავ და კი ცოტა მეშველა, მაგრამ ისევ მტკივა და ისევ ცუდადა ვარ. მაგრამ უკვე ახალი აღთქმით უხდის, სულ კარგად ახარ, გამოჯამრთელდი. აღარ ახარ ავად და უკვე ეს წამლის ბოთლი თუ რაღაც წამლის გახსენება შენთვის არის გახსენება იმისა, რომ აი ღმერთმა რისგან გადამარჩინა და გიხარია. ესე იგი, კანონები, რაც ღვთიური სიხლის კანონები ღმერთმა მოგცა, ეს ახალი აღთქმის საფუძველზე არის იმის გახსენებისა, რომ იმისგან ღმერთმა უკვე მოგარჩინა და ის არის წარსულში. მაგრამ ებრაელები ჩაკეტილად რჩებოდნენ ისეთ მდგომარეობაში, რომელსაც თითქოს ცოტა ხნით ეშველათ, მაგრამ ეს წამლის ბოთლი მათ მაინც აქვთ, როგორც იმის გახსენება, რომ მათ ტკივილი აქვთ და ბოლომდე ვერ გადარჩნენ. ეს ძალიან კაი შედარება ამოვიკითხე. ახლა ამათი მოსმენისას ხო ძალიან ძლიერი ქადაგება იყო პავლესი. მოусმინეს. იყვნენ ებრაელები,
ერთეულები, იუდაველები, რომელსაც ეს მოისმინეს და დაინტერესდნენ, დაფიქრდნენ და იყვნენ ალბათ თითოეულო, რომლებიც გადარჩნენ და გაყვნენ. ამ დროს ასეთ ებრაელებს ძალიან ლოგიკურად დაებოდებოდათ ორი კითხვა. ერთი კითხვა ასეთია: დაიცადე, ღვთაემთავრებმა და რჯულის მასწავლებლებმა როგორ ვერ ამოიცნეს იესოში მხსნელი? ისინი ფიქრობენ, რომ მე აგერ კვიპროსში ვცხოვრობ, სინაგოგაში ვიკრიფები, ებრაელი ვარ, რაღაცა კვირაში ერთხელ პარასკევობით თუ შაბათობით როცა იქნება შეკრებები, წაიკითხონ ეს ფოლიანტები, გრაგნილები ძველი აღთქმისა, ალაგ-ალაგ და ადგილები დაიზეპირონ. მაგრამ როგორ ვერ მიხვდნენ და როგორ ვერ შეიცნეს ისრაელში, იერუსალიმში ამ ცენტრში მყოფმა ღვთაემთავრებმა და რჯულის მასწავლებლებმა იესო როგორ ვერ ამოიცნეს ამაშიო. ძალიან ბუნებრივი და ლოგიკური კითხვა იქნებოდა ამ ებრაელებს, რომ დაებადებოდა თავში, რომელიც მათ ხელს შეუშლიდა, რომ ახლა შენ რა საქმე უბნები, რომ იმათმა შენზე კარგად არიციან და ისინი პირველ რიგში უნდა მიმხვდარიყვნენო? და მეორე რაც ლოგიკური კითხვა დაებადებოდა ამ ებრაელებს, რომლებიც მოусმომდნენ სავლეს ქადაგებას, ეს იქნებოდა, რომ კაი თქვა დაგიჯერე, რომ ეს მართლაც მოხდა და მესია მოვიდა. ჩვენ კი ველოდებით მესიას, მაგრამ მაგერ იესო ქრისტე ყოფილა მესია. ჩვენ ესეთი რაღაცა გავუკეთეთ, ჯვარზე გავაკარით, მოვაკუტინეთ. ესე კი არ გვეშველება, ესე კი ღმერთი ისე გაგვინდრისხდა, რომ მორჩა, გაგვასწორებს მიწასთან და წარმართებს მიუბრუნდება. ეს არის ძალიან გულწრფელი და ბუნებრივი კითხვა, რაც შეიძლება ახალ ფეხადგმულ ებრაელს ქრისტიანობაში რომ უნდა შეაბიჯოს, იმას დაებადოს კითხვად. და სწორედ ამათვის წინასწარ რო იცის სავლემ სულიწმინდით, რომ ეს კითხვა მათ დაებადებათ, ეუბნებათ, რომ ნუ გეშინიათ საქმე იმაშია, რომ აი ამ გულის გაქვავებითაც, რომ ჯულის მასწავლებლებმა ვერ შეიცნეს იესოში მესია და გააკრეს, 27 მეხუთში ეუბნება, ამით შეასრულეს წინასწარმეტყველთა სიტყვები ყოველ შაბათს რომ იკითხება თქვენთანო. აი ნახეთ, ისევ ღვთისწერილიდან ამოხაპავს პავლე და გაამაგრებს იმ ებრაელებს და ეუბნება, ნუ იქნება ეს თქვენთვის შებრკოლება. ვერ ამოიცნეს, იმიტომ რომ დროებით იყო მათი გულები დაკეტილი. და ეს დაკეტილობაც ღმერთს წინასწარ ქონდა განსაზღვრული, ჩაფიქრებული და იცოდა რომ ეს ასე მოხდებოდა და ჩაეკეტებოდათ გულები და ნუ გიშინიათ, ეხლაც არ იხსნა, თუ ღმერთმა ეს წინასწარმეტყველა რომ დროებით გაუქვავდებოდათ გული, ეს იმიტომ რომ ჯვარცმა უნდა მომხდარიყო და მას სისხლი უნდა დაეღვარა, მისი ფერდი უნდა გააგმირულიყო და როგორც ნაწინასწარმეტყველები იყო, ის უნდა წამებულიყო. ხლა ჩვენთვის ამ თავში მოცემული არის ძალიან მოკლე, მაინც ამონარიდი, რაც პავლე მოციქულ შეიძლება ეთქვა და რომ წაიკითხოს ადამიანმა, თუნდაც ნელა რო წაიკითხოს, რამოდენიმე წუთს მოუნდება. არსებობს ესეთი აზრი, რომ პავლემ იმ დღეს იქ სინაგოგაში რო იქადაგა, საკმაოდ გრძელი ქადაგება წარმოთქვა, რომელიც შეიძლება 1 საათს ან 2 საათს გაგრძელებულიყო. აგერ ჩვენ 1-2 თავზე ვსაუბრობთ და რამდენ დროს უთმოთ ამას და მით უმეტეს პავლე რამდენ რამეს ისაუბრობდა, რომელმაც ესე კარგად იცოდა ძველი აღთქმა. და მქადაგებელი შეეცადა ისეთი ადგილები ჩვენთვის შეეხსენებინა ძველი აღთქმა, ისეთ ძველი აღთქმას წაკითხული, რომელსაც აუცილებლად იგი თავის საუბრებში გამოიყენებდა. და ამ ადგილების ცოდნა ჩვენთვის ქრისტიანებისთვის იმიტომ არის საჭირო, რომ თუ შევხვდებით ვინმეს ებრაელს, რომელიც ისევ ყლულებშია დარჩენილი და მესიას მომავალში ელოდება, იქნება იმას თავიანთი ძველი აღთქმა გავახსენოთ ეს ადგილები. ეს ადგილები ახლა მე ამოვიწერე და უცებ წავიკითხავ, იმიტომ რომ ძალიან ძვირფასი ადგილები და კარგი ადგილებია. მართალია დრო გავიდა, მაგრამ დამიჯერეთ, აქაც ეს მთელი თითოეული მუხლი რაღაცა ქადაგების სახით შეგვიძლია მივიღოთ. აბაკუმთან წერია 1:5. შეხედეთ ხალხებს, დააკვირდით, გაოცდით და განსვიფრდით, რადგან ისეთ რამეს მოვიმოქმედათ თქვენ დღეებში, ამბად გაგონილსაც არ დაიჯერებთ. ესე იგი ღმერთმაც ესეთი სასწაული გააკეთა, ისეთი რაღაც მოახდინა, რომ აბა ებრაელებს ძალიან უჭირდათ იმის გაგება და დაჯერება, რომ ღმერთმა ეს გააკეთა. აბაკუმი 1:5. აი სულ ძველი აღთქმიდან არის ფსალმუნი 68. ჩემის თავის თმაზე მეტად მომრავლდნენ უმიზეზოდ მოძულენი. გაძლიერნა ჩემი მოსპობის ფსულვანი, ჩემზე უმიზეზოდ გადამტერებულნები. და იესოს უმიზეზოდ დაატყვევეს, უმიზეზოდ მოუწყვეს სასამართლო და არაფერი არ დაუშავებია სიკეთის გარდა იესოს არაფერი არ გაუკეთებია. დააბრალეს, რომ ვითომ ღმერთობას შემოვლობდა ამ დროს იესო მართლაც ღმერთი იყო. ფსალმუნი 68. იკითხებოდა სინაგოგებში და მათ ეს უნდა სწოდნოდა. 108 ფსალმუნის 25 მუხლი. მათი სალანძღავი გახვდი, ჩემს დანახვაზე თავს იქნევენ. ებრაელები ამ ადგილებს რო კითხულობდნენ, იცოდნენ რომ ეს მესიანისტური ადგილები იყო. ანუ მეშიახი, ისინი ვისაც ელოდებოდნენ თავიანთ მესიას, იცოდნენ რომ მესიას ეხებოდა. ვერაფრით ვერ დებდნენ ამას ერთმანეთს, აი ერთმანეთს ვერ უსადაგებდნენ რომ ეს ის იესოა, იესოში ახდა ეს. და პავლე მოციქული ალბათ იქ ჯვარს მისცემასაც რომ მოუყვებოდა და დაუხატავდა, ან თავის საუბრებში შემდეგ წარმართებთან თუ გააგრძელებდა იქიდან გამოსული და იქვე ებრაელებიც ხომ იყვნენ, ვინც გამოყვებოდა თითოეულა. იმათ შეახსენებდა რა წაეწერა ფსალმუნებში. ძალიან ძვირფასი მესიანისტური ფსალმუნი არის 21 ფსალმუნი. თავიდან ბოლომდე ხარ წავითხან ამოვკრიფავ ადგილებს, რომელიც პირდაპირ დაგვიხატავს სურათს და ალბათ პავლე ამასაც ახსენებდა. უამრავი ხარი შემომერტყა გარს, ალყაში მომიქციეს ბაშანის ძლიერმა ხარებმა. პირი დააღეს შენს წინააღმდეგ, სხორბლს დადევნებული და
მართღვინავი ლომივი, გარშემო მეხვდნენ ძაღლები, ბოროტ მექთა ხროვა წრედ შემომერტყა, ხელფეხი განმიგმირეს, მთელი ჩემი ძულები დაითვლება, ნიშნის მოგებით მიყურებენ, ჩემს სამოსელს ინაწილებენ და წილს ყრიან ჩემს სამოსელზე. ეს ამბავი იესო ჯვარზე როგორ გააკრეს, უკვე იცოდა ხალხმა. აგერ პავლე უქადაგებდა იმათ, ვინც არ იცოდნენ. მოუტანა ეს ამბავი და უთხრეს, აი, ხელფეხის განგვირმა მოხდა. ებრაელები თუ ვინმეს დაადანაშაულებდნენ, ქვებს ესროდნენ ზემოდან ქვემოთ, ჯერ გადაჩეხავ. ესე იგი, აქ რო წერია ფსალმუნში, რომ ქვემოდან ზემოთ უსქერდნენ, ეს ებრაელებისთვის წარმოუდგენელი დასჯის სცენა იყო და ყოველთვის ამას გაასულიერებდნენ ხოლმე და აქ ვითომ იგულისხმებოდა სმული ესე და გაასულიერებდნენ ხოლმე და არანაირად გასულიერებაში ქვეყნის პროტოტიპში ეს არ ჯდება. ეს არის პიროვნებაზე საუბარი და ფსალმუნი მაგას აღწერს. ეხლა ჩემი ძულები დაითვლება, რომელი ქვეყნის ძულები შეიძლება რომ დაითვალოს. აქ არის დახატული სურათი. ჩემს სამოსელზე წილი ყარესო, აგერ 21 ფსალმუნში რო წერია, ესეც ზუსტი წინასწარმეტყველება იესო ქრისტეზე. 62 ფსალმუნის 21 მუხში ნაღველი მომცე საჭმელად და წყურულისას ძმარი შემასვესო. ესეც წინასწარმეტყველება. საქმე მაშინ როდესაც ფსალმუნები იწერებოდა, მე ფსალმუნე ვერაფრით ვერ იფიქრებდა, რომ საუკუნეების შემდეგ რომალებს ესეთი წესი ექნებოდათ, რომ ჯვარცმით დასწრდნენ ვიღაცას, რომალებმაც ვიღაცებისგან აიღეს ეს საშნელი ბარბაროსული და მოკლის მეთოდი და სიკვდილის წინ რო არ ებღავლა ძალიან სიკვდილ მისჭილს, ჯვარცმაზე სიკვდილ მისჭილს, ნაღვალს ასნდნენ როგორც ნარკოტიკ საშუალებას, რომ გაბრუებულიყო. ნახეთ, ეს რომ წერია და მე ფსალმუნე ებრაულად, ებრაელებისთვის რო წერთ, მათთვის ეს გაუგებარი იქნებოდა. დამწერის, ვისაც ღმერთი იყენებდა როგორც თავის ინსტრუმენტს, ის ბევრ ამას ვერ გაიგებდა, მაგრამ უკვე საუკუნები რო გამოხდებოდა, როგორც წინასწარმეტყველება ამხდარი, ეს უკვე გაგებული ნაყოფილიყო. იგი ღმერთი იყენებდა ამ ადგილებს ფსალმუნებიდან, რომ ხალხს იესოში მესია ამოეცნოთ. როცა გიქადაგებენ, ვისაც ყური ჰქონდა, ვინც ძველი აღთქმა კარგად იცოდა, აი აქედან უნდა გაიხსნა და გაიგო, რომ ხო, მართლა ესე ყოფილა. იესოზე ესეთი რაღაცა გავიგეთ, მას აბრალებდნენ და თურმე კი არაბდნენ, მართლა ესე ყოფილა. მკვდარი გაუცოცხლებია, დარდომილი განუკურნებია და ნახე, მის მოციქულებსაც ესეთი ნიჭი აქვთ, რომ მათაც შეუძლიათ ხეიბრები განკურნონ. კიდე ერთ-ერთი ადგილი 33 თავი, ფსალმუნისა 33 ფსალმუნი 19 მეცე მუხლები. მის ყოველ ძვალს იცავს ღმერთი და მათგან ერთიც არ შეიმუსრება. ძვლის შემუსრვა ებრაელებისთვის უნდა გახსენებულიყო, ცხვარს რომ შესწირავდნენ, უნდა ეჭამათ ეს პასექის ცხვარი, მაგრამ არაფრით არ შეიძლებოდა ეკრძალებოდა და ებრაელებმა არ იცოდნენ რატო ეკრძალებოდნენ. ძვალი არ უნდა გაეტეხათ, ხორცი უნდა მიერთმიეთ, შეეჭამათ, რაც ვერ შეიჭმებოდა, უნდა დაეწვათ და ძვალი არ უნდა გატეხილიყო. იესოზე ეს სიტყვით ახდა. ძვლები გადაუმტვრიეს ავაზაკებს, რომლებიც ცოცხლები დარჩნენ, მაგრამ იმიტომ რომ იესო მამა ღმერთმა ისე მოხდა, რომ 3 საათში იგი მოკვდა. ყველა ცოდვები, ჩემი ცოდვა, თქვენი ცოდვა იესოზე გადავიდა და ამ ცოდვებით მან როგორც ცოდულმა ატარისწინი მოხდა შეხაღა და ელოი ლამა საბახტანი, რატომ მიმატო, იმიტომ რომ ცოდულთან სიწმინდე ვერ გაჩერდება. აი იმ პერიოდში რომ იესო მოკვდა, იმის გამო რომ იგი მოკვდა, ფერდი გაუგმირეს, სისხლი გადმოიღვარა და წყალი მისგან, მაგრამ ძვლები არ დაემტვრა. ესე წინასწარმეტყველება ფსალმუნში მოწოდებული 33 ფსალმუნის 19 მუხში. ზაქარია წინასწარმეტყველთან მომავლის წინასწარმეტყველად რომ ებრაელები მობრუნდებიან. ზაქარიას პირით ღმერთი ამბობს და შემომხედავენ მე, რომელიც განგმირეს. ნახეთ, ებრაელებთან თუ მოკვდებოდა, ეს იყო ქვებით მოკვდომა. სხვანაირი სიკვდილის მეთოდი მათ დიდად არ იცოდნენ. ჩაქოლვა იცოდა, კბოდედან გადაჩეხვა. აქ წერია რომ მე განგმირესო. იგლოვებენ როგორც გლოვებენ დედის ერთაზე და მწარედ იქვithნებენ როგორც პირმშოზე. განა იესო ქრისტე ღვთის პირმშო არ არის. აი ესე წინასწარმეტყველება და აქ რო წერია რომ იგლოვებენ და ესე იქნებიან რომ მოინანიებენო, ეს უკვე მომავალში არის. და წინასწარმეტყველება რომ მცირე ნატამალი რაც გადარჩება ებრაელებისა, აი ამ სიტყვებს მოუბრუნდება ზაქარიას ამ ადგილს გაიხსენებს, იესო ქრისტეს გააცნობიერეს როგორც თავის მხსნელს, მოინანიებს და გაქრისტიანდებიან, მაგრამ ეს მოხდება დიადიური ჟამის ბოლოს, როცა უკვე ძალიან მთელი ამბები ამ ტყდარი, მაგრამ ქრისტიანები რო ღმერთს გახმობილი ყავს. ესაიას 53 თავი. სხვა ყველაფერი დაგავიწყეთ, დაიმახსოვრეთ. ფსალმუნი 21 მესიანისტური, ესაია 53 თავი მესიანისტური. სურათებია დახატილი, თითქოს რაღაცა ვიდეო კლიპს უყურებ და კადრს ხედავ იესო ქრისტე როგორ არის ჯვარცმული. იქ წერია რომ მანიტივთა ჩვენი სნეულებანი და აზიდა ჩვენი ტკივილები. ჩვენ კი ვფიქრობთ რომ ღმერთის მიერ იყო ნაგვემი, გატანჯული და დამცირებული. ის კი ჩვენი ცოდვებისთვის იყო დაჭერილი, ჩვენი ურჯულოებისთვის იყო შემოსული, ჩვენი სასჯელი იყო მასე და მისი ჭრილობები ჩვენ განვიკურნეთ. ესაია, ნახეთ, აი ამას ქადაგებდა სავლე, იგივე პავლე, როცა ებრაელებს ელაპარაკებოდა. სინაგოგაში ალბათ ამას გაიხსენებდა და იმასაც შეახსენებდა რომ როგორც ესაიასთან წერია მე-9 მუხში რომ ბოროტ მოქმედთან მიუჩინეს საფლავიო, ავაზაკებს შორის იყო, მაგრამ მდიდართან იყო სიკვდილისას, ანუ მდიდარმა თავისი სამარხი ჯერ კიდე გამოუყენებელი მისცა ბაღში რომ დაესაფლავებინათ. ამას ყველაფერს გაიხსენიებდა, რომ როგორმე მათი გული შეეძრა. აქ მთავარი რაც კიდე სავლემ გაიხსენა, ფსალმუნი მეორე ფსალმუნის ადგილი. თქვა თავის ქადაგებისას რომ ძეხარ შენ ჩემი, შენ გშობე დღეს. ყოველთვის მესმოდა ეს ადგილი
როგორც იესო რო იბადება ბეთლემში და აღმერთმა მამაღმერთმა იგი შვა დაიბადა და ეუბნება მე გშობე დღეს და თურმე მქადაგებელმა ესეთი რაღაცა მითხრა რომ როდესაც იესო ქრისტე აღსდგა როდესაც თითოეულ პიროვნებაში გაქრისტიანებულ ჭეშმარიტ გაქრისტიანებულ ადამიანში იესო ქრისტე გულში აღსდგება ესე იგი რაღაცა მკვდარი ინფორმაცია ქონდა და ჩვენ აღსდგებით უკვე ფსალმის ეს მუხლები ჩვენზე ინდივიდუალურად აღდგება რომ ჩვენში უნდა შოს, ესე იგი დაბადოს მამაღმერთმა იესო ქრისტე. ძეხარ შენ ჩემი მეგშობე დღეს. და იქვე არის გაგრძელება, რომელიც ქართველებს ეხებათ, რომელიც სომხებს ეხებათ, რომლებიც ნებისმიერ ერთს ეხება, იმიტომ რომ იქ წერია მეორე ფსალმში, მეშვიდე მერვე მუხლებში. გთხოვე და მოგცემ ხალხებს სამკვიდრებლად. ხალხებს, ესე იგი ებრაელობა, ისრაელობა არ არის აქ მთავარი და ცენტრში. ქართველებს მოგცემ სამკვიდროდ, რუსებს მოგცემ სამკვიდროდ, ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლებს მოგცემ და მე თქვენ გააგრძელეთ ერების და ქვეყნების და ნაციების ჩამოთვლა. ესე იგი მეორე ფსალმში ღმერთი ხპირდება რომ მე შენ რომ დაგბადე, ბეთლემში დაიბადა ხო? მოხდა მისი ინკარნაცია, განსხეულება. სხეულით მოგვევლინა იგი როგორც მარიამ ღვთისმშობლის მიერ გაჩენილი მამაკაცის ჩარევის გარეშე პიროვნება ძეხვთისა, მაგრამ უნდა მოხდეს მისი დაბადება და შვა, უნდა მოხდეს მისი შობა თითოეულში, ის უნდა აღსდგეს. იგი აღსდგა მესამე დღეს და ეს პირდაპირ მოხდა უკვე მამაღმერთმა მას უწოდა როგორც სიცოცხლეში ნაშობი პიროვნება, რომელიც არის ღვთის ძეებს შორის ღვთის ოძახში პირველი და უკვე სხვა ქრისტიანებს იგი უწოდებს მისნივართ. და მას რა კაი გაგრძელება აქვს, რომ ევედრებოდა ხალხი პავლეს და ბარნაბას მასთან ყოფს, რომ მომავალ შაბათსაც ელაპარაკა მათთვის. ესე იგი, ისე ქადაგებდა სწავლე და ისეთი ძლიერი და მგზნებარე იყო მათთვის ამ ამბის მოყოლა. ისეთი ის გახდა აქტუალური მათთვის გახსენება ისტორიის და მე ესეთი გადასვლა რო გაქვს და ეს სულთა სულიწმინდან გააკეთა, რომ ისინი უნდა მობრუნებულიყვნენ. ეხლა ჩვენ ეს თავი არ უნდა წავიკითხოთ, რომ აი ეს მაშინ მოხდა ეს ამბავი და პავლე მოციქულმა იქ მყოფებს უქადაგა. არა, ჩვენთვის უნდა მოხდეს ამ ამბის ქადაგება ინდივიდუალურად ჩვენი პიროვნებისთვის, რომ ჩვენში მოხდეს ეს დაბადება იესო ქრისტესის ჩვენს გულში. და რომ მე პავლე მოციქული ამას ამბობს თავის წერილში, რომ როდემდე მე ისე მშობიელობის კივილებში ვარ, როდის გამოისახება თქვენშიო. ესე იგი, თითოეულ ადამიანში უნდა ჩაისახოს ის ემბრიონი, უნდა გაჩნდეს იმის გულში, რომ ერექიდან დაიბადოს იესო ქრისტე მათში. აქ ლაპარაკი არ არის მარტო ქალში. ესეთი შედარება ძალიან მისაღები და გასაგები იქნებოდა ქალისთვის. ან კიდე იმ კაცისთვის, ვისაც თქვა ყავდა მეუღლე, ცოლი და თქვა ერთი შვილი მაინც. ის ალბათ დაინახავდა თავის მეუღლეში, რომ მისივე თესლი იყო ჩასახული და ის ბავშვი იზრდებოდა ნელ-ნელა და მერე დაიბადებოდა. ასეთ შედარებას აკეთებს პავლე და ეუბნება, რომ თქვენში უნდა მოხდეს ამისი ჩასახვა და როდემდე კიდე მშობიარობის ტკივილებში რამდენხანს უნდა ვიყო. ესე იგი, ზოგიერთი ადამიანისთვის რომ ტკივილებს განიცდიდა პავლე მოციქული, ხდებოდა ვიკიდეში, ესე იგი, აბორტი, არ იბადებოდა ეს ადამიანი, აწვდიდა ინფორმაციას, ჩაისახებოდა მერე ისე გამოგდება ხდებოდა ამისი და ესე უბნებოდა, რომ ეს თქვენ ამაში დარჩიდო და ევედრებოდა, რომ დარჩენილიყვნენ ღვთის მადლში. ეს 53 მუხლში ნახსენები. ესაუბრებოდნენ და არ წმულებდნენ, რომ დარჩენილიყვნენ ღვთის მადლში. თვითონ ის ტყვის ნათქვამით, რომ დარჩით ღვთის მადლში, მიუთითებს იმასე, რომ ისინი უკვე ღვთის მადლამდე მივიდნენ. ესე იგი, არა მარტო რწმენა მიიღეს, არამედ იყვნენ იქ ადამიანები, რომლებიც გადარჩნენ და ეხლა პავლე მოციქული ეუბნება, გადარჩით, მიიღეთ, მაგაში უნდა დარჩი, იმიტომ რომ საშიშროება, როცა დაიბადები და ესეთი თოთო ხარ, ახალგაზრდული ქრისტიანი უნდა მომაგრდე. ჭირდება საკვები, რძე, წყალი, მოფერება, ყურადღების მოპყრობა და ესეთები იყვნენ ეკლესიური გაერთიანები, რომ ვინც უფრო წინ იყო ღვთის სიტყვაში, ის ეფერებოდა და უვლიდა და პატრონობდა, გამოასწორებდა, ჩავის ჩასულს უსვლიდა, ესე იგი, რამეს თუ დანაშაულს ჩაიდგენდნენ უკვე დიდი ადამიანები, მაგრამ ქრისტეში თოთო ბავშვები იმათ ეხვეწებოდა, რომ მათში დარჩენილიყვნენ და გაძლიერებულიყვნენ. და ისეთი ძლიერი იყო სულიწმინდით ეს ქადაგება იმ ადგილას, რომ მეორე შაბათს თელმა ქალაქმა მოიყარა თავი ღვთის სიტყვის მოსასმენად. ეს 54 მუხლში წერია, წარმოგიდგენთ. ორი ადამიანი იქნა გაგზავნილი ანტიოქიის ეკლესიის მიერ და მთელი ქალაქი არის გადარჩენის პირას და როგორ გაგიხარდება, რომ ეს ეხლა მთელი ქალაქი გადაჭდება და რა კარგია ვიმხიარულოთ, აშპანდური გამართოთ, ქრისტიანობამ გაიმარჯვა. არა და არა ხალხო, სანამ დედამიწაზე ვართ, სატანას ყავს თავისი ხალხი ინფილტრირებული, როგორც გავრცელებული, როგორც მეტასტაზები აქეთ-იქით გაბნეული და ხან რომელ დენტისკას აფექტებს, ხან რომელს რომ როგორმე ჩაახშოს, ან ჩირქის ცხოს, ან რაღაცნაირად დააკნინოს ის, რაც ღვთის სიტყვა უნდა გავრცელდეს. და იქ რომ წერია, რომ თელმა ქალაქმა მოიყარა, უკვე შემდეგ მუხლში ვკითხულობ, უკვე იუდაველებმა გააკეთეს ისეთი რაღაცა, რაც სატანას გაუხარდებოდა. სამწუხაროა, რომ თვითონ ებრაელობა უპირისპირდება იმას, რაც ებრაული ქვეყნიდან, ებრაული წიაღებიდან გამოვიდა. ამით ჩვენ წმუნდებით, რომ იესო ქრისტე არ არის როგორც ასეთი ებრაელი და მარტო ისრაელიანებისთვის. იესო ქრისტე არის ქართველებისთვის, რუსებისთვის, ყველასთვის. ვინც კი მიიღებს, ვინც კი შეიცდის ხორცებს და არ უნდა შებრკოდეს ნიგერი, შავი ადამიანი, ან პაკისტანელი, ან ვიღაც სხვა ერის წარმომადგენელი, უბრალოდ მან უნდა გადახაზოს, რაც კერპები აქვს და უნდა გაიგოს, რომ ნახე, თავისივე
წარმოშობის ტომელები უპირისპირდებიან ქრისტიანებს, მათ შურით აღივსნენ. რანაირი სატანური შური უნდა ქონდეს, რომ შენ ქადაგებ, შენი ძველი ახმა რა მეც ვისწავლე, შენზე ადრე ვიცოდი და შენზე კარგად ვიცი და ზე პირობრი ადგილებიო და არ უსმენენ, გული აქვს გაქვავებული ტვინში კუნაპეტი ღამი აქვთ და იქიდან უპირისპირდებიან. ესეთი შედარება მოიტანა ქადაგებელმა, ან ესეთი შედარებები თითქოს ამოგასუნთქებს და შესვენებას მოგცემს ქადაგების მოსმენისას, რომ რაღაცნაირად დაისვენო და თან კარგად დაგამახსოვრდეს. წარმოიდგინე ესეთი სიტუაცია, რომ ბავშვი მიდის სასეირნოდ, მიყავს ნაწვიმარია და პატარა გუბეებია. აიღო ამ ბავშვმა დიდი ბრტყელი ქვა, რომელსაც მოერეოდა და პატარა გუბე რო დაინახა, ის იგი პატარა გუბეში ბავშვმა ადგა და დიდი ქვა ბრტყელი ჩააგდო ამ გუბეში. რა მოხდება? ამ გუბეს რო ეს დიდი ქვა დაეცემა, მთელი გუბიდან ეს წყალი აქეთ-იქით გადაიშხება, ხომ? ეს შედარება მოყვანილია ასეთ შემთხვევაში, რომ როდესაც პიროვნებას რაღაცა ფილოსოფია აქვს თავისთვის გამოგონილი, უკვე შემუშავებული აქვს რაღაცა ჩამოყანებული საზრისი, რატო ცხოვრობს დედამიწაზე, რომ თქვათ, იყოს ჯამრთელად, ქონდეს სამსახური, შექმნას ოჯახი, გააჩინოს შვილები, მერე მოხუცებულობაში რაც შეიძლება ნაკლები დაავადება შექმნას და მერე გადავიდეს იმ ქვეყანას. იგი რაღაცა ფილოსოფია, რაღაცა საზრისი იმის აქვს ჩამოყალიბებული და ცხოვრობს თავისთვის ჩამოყალიბებული არასწორი მცდარი ადამიანზე დაცენტრილი ფილოსოფიით და 20 წელს განმავლობაში სიტყვაზე ეს ამითი ცხოვრობს და მოდის იქ ვიღაცა პიროვნება და ამ დიდ ქვას, ამ ვებერთელა ქვას ბრტყელს ჩააგდებს შენს პატარა გუბეში, რომელიც უკვე დამყარებული, სადაც ბაყრები უნდა გაჩნდნენ იქნებ. იმას რომ ჩააგდებს, იმის აზრისი არის, რომ ეს არის ქრისტე, რომელიც არის კლდე, რომელიც არის ქვაკუთხედი და უკვე ან გაგსრესავს, ან ზედ დაეცემი, ან კიდე თუ მას მიიღებ, იქ უკვე გუბე და ბაყრები არ გინდა, იქ უნდა მოხდეს ცოცხალი ტაძრის აშენება. ესეთი კარგი ლამაზი შედარებაც მოვისმინემ ქადაგებლისა და საუკუნო სიცოცხლეში უნდა მოხდეს მათი აღშენება. ეხლა აქ ძალიან დიდი კარგი თემებია გაჟღერებული და კიდე გავიდეთ რომ მაგრამ რა ქნა რო არ აღნიშნავთ არ შემიძლია. ისე მეცამეტე თავზე ვარ. მე 46 მოხში ნახსენიბე რომ საუკუნო სიცოცხლის უღირსად ხდით თქვენ თავსო. პავლე ეუბნება იუდაველებს, პირველად თქვენთვის უნდა თქმული ყოფთის სიტყვა, მაგრამ ვინაიდან უარყოფთ მას, საუკუნო სიცოცხლის უღირსად ხდით თქვენ თავსო. და აკვირდით ამ სიტყვებს, თვითონ ადამიანი ისე აკეთებს, რომ თვითონ იხდის უღირსად თავის თავს მარადისობისთვის. ესე იგი, ადამიანი თვითონ აკეთებს ამას. ღმერთი აძლევს მას თავისუფალ ნებას, აძლევს ინფორმაციას, აძლევს საშუალებას, რომ ღმერთის შესახებ ცნობას, გონიერებას დაეწაფოს და თვითონ ხდის წერია, რომ რაც მაგას უპირისპირდება. ყველა მირწმუნა, ვინც საუკუნო სიცოცხლისთვის იყო განწესებული. ნახეთ, აი 52 მუხლი, ვინც საუკუნო სიცოცხლისთვის იყო განწესებული ირწმუნესო და 46 მუხლი უარყოფითი საუკუნო სიცოცხლის უღირსად ხდით თქვენ თავსო. ეს მუხლები ამოკრეფილი და ამოგლეჯილი აქვს ზოგიერთებს, ვინც ფატალის მცნობენ, რომ აი რა აზრი აქვს ღმერთმა ყველაფერი ისედაც წინასწარ ქნა და ეხა მე რა შემიძლია, მე აღარაფერი. ან ისე იქნება ან ასე და ღმერთს აბრალებენ ფაქტურად. არანაირად. უბრალოდ ჩვენი გონება, ადამიანის გონება ამას ვერ ჩასწდება. ღმერთმა ყველაფერი იცის წინასწარ. წინასწარ არჩევითობის თეორია გაკერპებული სატანურია, ეგ არ უნდა მივიღოთ. ეგრე არის და ამას უბრალოდ გონება ვერ იწევს და ვერ ავხსნით ადამიანური ლოგიკით. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ ღმერთმა იცის ყველაფერი წინასწარ, ღმერთმა საუკუნეების წინ სიცოცხლისთვის განგვაწესა, თუ მას ჩვენ მთელი გულით შევიყვარებთ და სიცოცხლის წიგნში ყავართ მათ ჩაწერილები, ღმერთს ყავართ, სანამ ჩვენ ჯერ კიდე დავიბადებოდეთ, მაგრამ არიან პიროვნებები, რომლებიც ღმერთს უნდა ძალიან, ღმერთს უნდა ყველა გადარჩეს, მაგრამ თვითონ ისე აკეთებენ სიცოცხლის წიგნიდან, თვითონ ამოიშლიან თავის თავს. კიდე ესეთი პატარა შედარება, რომ ადვილი აღსაქმელი იყოს. წარმოიდგინეთ, რომ მუზეუმში შეხვედით და დაგანახეს შედევრი. ყველას მიერ აღიარებული და მართლაც ძალიან კარგად შესრულებული, კარგი ხატული ნაწარმოები, ტილო, რომელიც არის ძალიან ლამაზი. და შეხედი ამას და ახლა გეკითხებიან აზრს. და იმ ტილოზე, იცი რა, ფთილი არაფერი კაცო რაღაცა დაჩხაპნილია. იგი ფაქტურად შენ იმ ტილოზე კი არ ამბობ შენ აზრს, არამედ შენ თავს თვითონ განში და შენს უვიცობას, შენ არაინტელექტურობას წარმოაჩენ იმით, რომ აი ამ ნაწარმოებში ხელოვნების შედევრი ვერ ამოიკითხე. ან კიდე დახვედით რაღაც კონცერტზე და მოისმენთ ძალიან მართლაც კარგად შესრულებული, განა ისე შეცდომებით, აი კარგად, ლამაზად შესრულებული, ძალიან კარგი მუსიკალური ნაწარმოები და აზრი შეგეკითხეს და თქვით, რომ ფთიდი არაფერი არ იყო. კი ფაქტურად თქვენ იმ ნაწარმოებზე კი არ მსჯელობთ, იმ ნაწარმოების შესახებ შეფასებას თქვენ იმას კი არ აძლევთ, არამედ თქვენს მიერ წარმოთქმული აზრებით გამოთქვამთ განაჩენს თქვენსავე თავზე. ასევე არის რა დამოკიდებულება აქვს ინდივიდუალურ პიროვნებას იესო ქრისტეს მიმართ. თუ იესო ქრისტეს ამ რეზით შეხედავთ, როგორც ერთ-ერთი რელიგიის წარმომადგენელს, როგორც აი რაღაცა ქრისტიანების რაღაცა ისეთი და მიედმოედებით. თქვენ ამით ქრისტიანობას კი არ დააკნინებთ, არამედ მარადისობაში თქვენი აქეთ ყოფნის თუ იქით ყოფნის ამბავი წდება და თუ უარყოფითად შეაფასებთ, თქვენთვის იქნება ეს ცუდი. ასე რომ ეს შედარებაც იმასთან დაკავშირებით, რომ იმათმა თვითონ გამოუტანეთ თავიანთ თავს სასჯელი. ამასთან დაკავშირებით ამოწერილი მქონდა ადგილები და ციტატები გასამაგრებელი, თავს შევიკავებ მის წაკითხვისას და გადავალე ხომ. მე 51 მოხსწერია. ფეხიდან ჩამოიბერტყეს მტვერი და
იკონიაში წავიდნენ. ესე იგი, უქადაგეს იუდაველებს ჯერ სინაგოგაში. მერე სინაგოგიდან გამოვიდნენ ხალხი აუჯანყეს და ეს ქალაქი რო დატოვეს, ფეხი და მტვერი ჩამოებერტყეს. მტვერის ჩამობერტყვა იყო ებრაელებისთვის ძალიან ცნობილი რიტუალი. ეს იმას ნიშნავდა, რომ აი წარმართებისგან, რომლებიც ბინძურები არიან, მტვერიც კი არ მინდა მქონდეს, რაღაცა ტალახის პატარა ნაკუწებიც კი არ მქონდესო, მაგრამ ეს გააკეთეს პავლემ და ბარნაბამ იქ მცხოვრები იუდაველების მიმართ. და ფაქტობრივად ამით დემონსტრაცია გააკეთეს, იცით რომ იმ ებრაელებს ისინი აღიქვამდნენ როგორც ღმერთში უკვე წარმართებს, რომ ისინი თუ სხვა წარმართებს ბინძურებად მიჩნევენ ღმერთის წინაშე, ღვთიური მოძღვრების წინაშე, ისინი თვითონ იყვნენ წარმართები და ბინძურები. სულ მაინტერესებდა ამისი პარალელი ადგილი სად იყო, რომ სად ეწერა ძველ აღთქმაში ჩამოიბერტყეთ მტვერი თქვენი ფეხებიდანო. აღმოჩნდა, რომ ეს იყო ფარისევლების მიერ, ასე ვთქვათ, ბჭყალებში გამოგონილი ტრადიცია, რომელიც ამ შემთხვევაში ამათ გამოიყენეს დემონსტრირებისთვის და ხალხისთვის რომ ნათელი გამხდარიყო, მაგრამ ამისი მსგავსი ადგილი არის ნეემიასთან. ნეემიას წინასწარმეტყველის მეხუთე თავის მე-13 მუხლში წერია: ღმერთი განრისხებულია ისრაელზე და წინასწარმეტყველის პირით ეუბნება: კალთები ჩამოვიბერტყე და ვთქვი, ასე გაბერტყოს ღმერთმა თავის სახლისაგან და ნაშრომისაგან ყოველი კაცი, რომელიც არ შეასრულებს ამ სიტყვას, ასე გაბერტყილი და ცარიელი იყოსო. აი ეს დაბერტყვის მომენტი დიასახლისებს ალბათ დიასახლებისთვის ცნობილი მოქმედებაა, როდესაც თქვა ფქვილი გინდა გადმობერტყვა საიდანაც და გინდა რომ სუნთლიანად გადმობერტყილი და დაცარიელებული იყოს ის ჭურჭელი ან ის სათავსო. აი ესე გამოგბერტყავთო, სადაც ღმერთის კარგი ადგილია, სადაც მადლის სუფევს, იქიდან გადმობერტყილები ვიქნებით, თუ ჩვენ ღმერთის სიტყვაში არ დავჭრით და ეს ნეემიამ რო ახსენა ძველი აღთქმის ცოდნე ხალხისთვის ებრაელებისთვის ნაცნობი უნდა ყოფილიყო, ასეთივე ჩამობერტყვის ესეთი რამ გაუკეთეს სავლემ და ბარნაბამ, რომ მათთვის ეს ნიშანი ყოფილიყო და ფაქტურად ვინც მოეგებოდა გონებაზე დაფიქრდებოდა ამ ნიშანშიც და ამოეკითხათ ის მადლი, რომ ისინი უკვე სხვა ბანაკში გადასულიყვნენ. საქმე მოციქულთას მე-14 თავში ბევრი რამე არის უფრო სიუჟეტური, რაც ხდება, რაც ისტორიულია. პირველ მუხლში არის საინტერესო ერთი პატარა სიტყვა. ეხლა წავიკითხავ ამ სიტყვას და მიაქცეთ ყურადღება. იკონიაში ერთად მივიდნენ იუდეელთა სინაგოგაში და ისე ილაპარაკეს, რომ მრავალმა იუდეელმა და ბერძენმა ირწმუნა. აი წარმოიდგინეთ, სხვა ენაშიც თუნდაც ეს პატარა ძალიან პატარა სიტყვა, ქართულში არის სამნასოიანი სიტყვა. ისე ილაპარაკეს. ხედავთ, ლაპარაკიც არის და ლაპარაკიც. შეიძლება ილაპარაკო ყველაფერი სწორი იყოს, რომ დაწერო. სხვა თუ წაიკითხავს ლამაზადაც გამოითქმის, მაგრამ ისე ილაპარაკო, რანაირი ძალა არ ქონდეს. მაგრამ შეიძლება ისე ილაპარაკო, რომ ადამიანის გონება შეაღწიოს რაღაცნაირად და ღმერთმა გამოიყენოს ის, რომ ის გამოაფხიზლოს და შეანჩხრიოს. და ღმერთმა ინებოს, რომ თუ ჩვენ რაღაცას მოვისმენ და თუ ის მოსმენილი არის ღვთის სიტყვიდან გამოსული, ისეთი ნალაპარაკი შემოვიდეს ჩვენს გუნებაში, რომ ეს ჩვენი შინაგანი გაცოცხლებით მოხდეს. ისე ლაპარაკი შეგვაძლებინოს ღმერთმა. ქრისტიანები ეს მოციქულები იდევნებოდნენ ერთი ადგილიდან მეორე ადგილას. ჩვეულებრივი ადამიანი დევნის შემდეგ მაშინვე გაიქცეოდა და იტყოდა: "всё, ხა მე ვიქადაგე და საკმარისია. ჯოხიც მომხვდა, ჩამქოლეს კიდევაც და всё აღარ მინდა." მაგრამ ქრისტიანები რას ლოცულობდნენ, იცი? ღმერთს ისე გაბედულებას ევედრებოდნენ. პირველ თესალონიკელთა მეორე თავის მეორე მუხლში წერია, რომ მანამდე ფილიპეში გატანჯულებმა და გალანძღულებმა, როგორც იცით, გაბედულება მოვიკრიფეთ ჩვენს ღმერთში, რომ გვექადაგათ თქვენთვის სახარება. მიუხედავად მრავალი წინააღმდეგობისა. ესე იგი, შეგაგინებენ, ჩირქს გთხოვენ, გამოგლანძღავენ, თან რო არ იმსახურებისე, რა მოგინდება, იცი, თავიდანმანებით არაფერი არ მინდა და დაკეტეთ ეს ყველაფერი, ეს რო არ გავიგო მაგათ შესახებ არაფერი. მაგრამ როდესაც ღმერთის საქმე გინდა ახსოვო და ღმერთს ეხვეწები, რომ კაი გამომიყენე შე როგორც გინდა, მაშინ უკვე არაფრად არ დაუდევ, არ გაინტერესებს როგორ შეგაგინებენ და გაბედულების მოკრეფით მაინც ევედრები ღმერთს, რომ გამაკეთებინე ისაც შენ გაქვს ჩაფიქრებულიო. იუდაველები თავიანთ ხალხს კი არ იყენებენ მარტო, არამედ ისინი მიუჩოჩდებოდნენ ხოლმე ქალებს. იქ ხაზია გასმული, რომ ქალებთან მიდიოდნენ, ამითი ჩვენთვის გასაგები ხდება, რომ ის ქალები, წარმოთ ქალებს ელაპარაკი, თუ იყვნენ წარჩინებული პირების მეუღლეები, ისინი თავიანთ ქმრებს უკვე სხვა რამეს აიძულებდნენ და ბოროტულად იყინებდნენ ამ ქალებს, რომ თავისკენ გადაებირებდნენ და აემხედრებინათ. და პირდაპირ წერია, რომ აბოროტებდნენ წარმართებსო. ბოროტებას აკეთებდნენ და ამისკენ უბიძგებდნენ. მაგრამ მიუხედავად ამისა, მესამე მუხლში წერია, ისინი საკმაოდ დიდხანს და გაბედულად აგრძელებდნენ ლაპარაკსო. საკმაოდ დიდხანს ისეთი სიტყვებია გამოყენებული, რომელშიც შეიძლება იგულისხმობდეს 3 თვიდან, თქვათ რამოდენიმე ერთ-ორ წლამდე. საკმაოდ დიდხანს და პავლე და ბარნაბა მეოთხე მუხლში მოხსენიებული არიან მოციქულებად. ეს სიტყვა სიტყვით ეგრეთ წერია: ორად გაიყო ქალაქის ხალხი, ზოგი იუდეველების მხარეს იდგა და ზოგით მოციქულებისა. ამ სიტყვას თუ არ გადავახტებით და ვფიქრდებით, მოიცა მოციქულებში ვინ იგულისხმება? პავლე და ბარნაბა, მაგრამ ბარნაბა არასოდეს არ ყოფილა მოციქული. მოციქული ხო ის არის, ვინც აუცილებლად იესოს მოწაფე უნდა ყოფილიყო, ან იესო მას განუცხადა, როგორც პავლეს განუცხადა. ლუკას შემთხვევით არ აქვს ეს სიტყვა მოციქული ნახმარი და იგივე გაგებით
პავლე მოციქულსაც აქვს ფილიპელთა წერილში ნახსენები ეს სიტყვა მოციქული და უბრალოდ იგმარება იმ მნიშვნელობით, რომ ეს არის წარმოგზავნელი. ფაქტიურად ღმერთის მოციქული ხდები უკვე სულიერად. არა როგორც სტატუსი, როგორც ჰქონდათ იესო ქრისტეს მოციქულებს პლუს პავლეს. მაგრამ არამედ აქ ბარნაბაც ამ კატეგორიაში შევიდა და ფილიპელთა წერილში მეორე თავის 25 მოხში წერია, რომ საჭიროდ მივიჩნიე გამოგიგზავნოთ ეპაფროდიტე, ჩემი ძმა, თანამშრომელი, თანამებრძოლი, იგივე თქვენი მოციქული და მსახური ჩემი საჭიროებისთვისო. ნახეთ, ჩამოთვლია, რომ ეპაფროდიტე არანაირი მოციქული არ იქნებოდა კლასიკური მოციქულის გაგებით. ეს იყო ეპაფროდიტე, თანამშრომელი, თანამებრძოლი და დასძინა პავლემ. იგივე თქვენი მოციქული და მსახური ჩემი საჭიროებისთვისო. ისე ეს სიტყვა აწეცებული არის თანამედროვე ქართველების მიერ, ოღონდ უარყოფით გაგებით, რომ აი სიკვდილის მოციქული, სატანის მოციქული, უფრო ცუდი დატვირთვა მისცეს ამ სიტყვას. მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ნიშნავს წარმოგზავნის პიროვნებას, რომელიც გამოგზავნილია რაღაცა მისიით, რომ გაგაგებინოს და ამბავი მოგიტანოს უფრო ძლიერი ადამიანი, ისეგანა თვითონ არის უბრალოდ გამტარი. ჩვენ უნდა ვიყოთ სიკეთის მოციქულები და სულიწმინდის მოციქულები. ეს არის ჩვენი მოვალეობა. მეორე მუხლიდან მოყოლილი ამბავი რა მოხდა ლისტრაში. ძალიან სიუჟეტური ამბავია და აქ მიაქციეთ ყურადღება იმ მომენტს, რომ ლიკაონურად ლაპარაკობენ ხალხი და რადგან სულიწმინდამ არ ჩათვალა საჭიროდ, რომ იმ მომენტში, იმ პირობებში პავლეს და ბარნაბას ლიკაონ ენაზე რა ხდებოდა გაიგოთ. მათ თავიდან კარგახანს ვერ მიხვდნენ, რომ შესაძლებლობის აღვლენას უპირებდნენ მათ. და შემდეგ, როცა გაიგებენ, შევარდებიან ხალხში და ეტყვიან ხალხო რას ამბობთ. გადაგებმა ესეთი რაღაც იმაყვა, რომ თურმე ლიკაონური ძველი მითის თანახმად ზევსი და ჰერმესი ჩამოსულებულყვნენ ადამიანურის ფორმით ამ ლიკაონიაში და ხალხს გამოეცხადნენ და ვითომ უმრავლესობა ხალხი ცუდად მოეპყრო. იყო რამოდენიმე პიროვნება, რომელიც მათ კარგად მოექცა და სხვები ყოლანი ამოჟრეტილები იყვნენ. რამოდენიმე პიროვნება კი გადარჩა, იმიტომ რომ მათ პატივისცემს ზევსს და ჰერმესს. ეს იყო რაღაცა სულელური მითი. მაგრამ ეს მითი რო აქვს თავში ლიკაონელებს და დაინახეს ეს სასწაული ფეხებმოწყვეტილი და დედის მუცლიდან დავდომილი როგორ იქნა გამოჯამრთელებული პავლეს მიერ, უკვე თქვეს, რომ ეხლა აღარ უნდა შეგვეშალოს, ზევსი და ჰერმესი აგერ მოდიან და ეხლა ჩვენ არა მოგწყვიტონო. ეს მითი რო გავიგე, რომელიც ქადაგებელმა ჩვენ ძველი ისტორიული მონაცემებით მომაწოდა, უფრო მივხვდი, როგორი ეგოისტური მოტივებით იყვნენ ლიკაონელები, როცა ცხოვრება შეცურა მოუნდათ. იმდენად მათ იმანკია გაახარა, რომ სასწაული ხიას და სასწაულებმა ფაქტობრივად ისინი ღმერთთან უნდა მიიყვანონ. არამედ იმას, რომ ეხლა ჩვენ არა ამოვიჟღიტოთო ზევსი და ჰერმესი გამოგვეცხადნენ. ეხლა ზევსი და ჰერმესის შემთხვევით არ არის ნახსენები. ზევსი იგივე რაც მერკური და ჰერმესი იგივე რაც იუპიტერი. ამ პატარა მინიშნებითაც ის რაღაცა შეგვიძლია გავიგოთ, რომ ზევსი იყო რაღაცა ზორბა, დიდი ადამიანი და ალბათ ბარნაბა იყო ესეთი, რომელიც ფიზიკურად იყო ცოტა დიდი და ქართულად ვიტყვენ მოხეული, დიდი ვაშკაცი. მაგრამ ის სიტყვა თამდაბალი და სიტყვაში უფრო ნაკლებად თქმელი. ხოლო პავლე მოციქული იყო შედარებული ჰერმეს და ჰერმესი მითური გადმოცემით იყო მეტყველების ღმერთი, ის ვინც მეტყველა, ვითომ მეტყველება ჩასახა ადამიანში, სისულელე. მაგრამ ჰერმესი იმიტომ დაარქვეს პავლეს, იგივე იუპიტერი, რომ იგი უფრო პირველობდა საუბრებში. გადმოცემით ეს არა ბიბლიით არ დასტურდება, მაგრამ საინტერესოა ეს, რომ თითქოს ლიკაონელებს შემონახული აქვთ პავლე მოციქულის გარეგნობის აღწერილობა. ზოგი ამბობს ლიკაონელების ძველ ჩანაწერებს თუ დავეყავით, რომ პავლე მოციქული იყო დაბალიო, ის ვიცით ბიბლიიდან, რომ თვალები აწუხებდა, ეს იგი თვალებით კარგად ვერ ხედავდა, ნახევრად ბმა იყო. ლიკაონელები თვლიან, რომ ის იყო ცოტა ჩაფსკვნილი, ცოტა მსუქანი და რატომღაც ხაზია გასმული მათ გადმოცემაში, რომ იყო ფეხებით ცოტა გამურდებული, ალბათ ფეხბურთელის ფეხები ჰქონდა. ეს ქადაგებმა მოიყვანა მაგალითი, რომ არანაირად ჩვენ ამას არ უნდა დავეყვნოთ, მაგრამ თუ ამ ამბავს გავიგებთ გადმოცემის ტრადიციით, პავლე მოციქულის ერთ-ერთი აღწერილობა რომ არის ჩვენთვის მოწოდებული, აქედან რა უნდა ვიფიქროთ, იცი რომ თუ ჩვენ პავლე მოციქული წარმოვიდგენთ გავს როგორც ზეჭამუკი, ლამაზი, სიმპათიური მამაკაცი, რომელსაც კარგი სასიამოვნო ხმა კი ძალიან კარგი ექნებოდა. რო შეხედავდა თვალსაც უესიამოვნობა, ეს მაგითი დავადასტურებთ, თუ ესეთი ყავს ჩვენ წარმოდგენილი პავლე მოციქული, რომ ისევ ძველ აღთქმაში ყავს ვართ, ისევ რაღაცა მოსესნაირი გვინდა წარმოვიდგინოთ, რომელიც მართლაც იყო ესეთი მოსე, თვალიც უჭრიდა და ხმალსაც აწრელებდა, მაგრამ არ უნდა დაგვაწევთ, ახლა ვართ ჩვენ ახალ აღთქმაში და ახალი აღთქმით გარეგნობას, შენ სიმაღლეს, თვალებით კარგად ხედავ თუ ვერ ხედავ. იქ ვიცით პავლეს რატომ უჭირდა ისეთი სინათლე გამოეცხადა მას, რომ მერე ქერცლიც მოსვლა და მეოდა სულ, მაშინ არ იყო ესეთი პირობები, რომ თქვა სათვალები გაეკეთებინა, ან კარგად შეებურად სახე. უდაბნოში ქარი რო ატყდებოდა, თუ ეს სისტემატურად ხდებოდა და თვალებში ქარის მონაბერი ქვიშები დაგივსებოდა, ძალიან ხშირად იყო გავრცელებული თვალების ინფექციური დაავადება. სისუსტე ქონდა პავლეს ასეთი და ამისთვის რო უცლობდა ესეც ვიცი. მაგრამ ეს იმიტომ ახსენა მქადაგებელმა და იმიტომ მოგვაწოდა ესეთი ტრადიციით გადმოცემული პავლეს სურათი, რომ ჩვენ გარეგნობაში არ უნდა ვიკეტებოდეთ. შეიძლება მართლაც პავლე შესახედავად ყოფილიყო ისედაც მცირე, ესე იგი ანად მორჩილი. შეიძლება რო გვინდა წარმოვიდგინოთ რაღაცა გამხდარი, ესე იგი სტერეოტიპი, რომ ჭეშმარიტი ქრისტიანი აუცილებლად იყოს გამხდარი, მთლად ესე არ არის, ხომ? ამაში არ უნდა ჩავიკეტოთ. ეს ისე მოგაწოდეთ ცოტა ამოსუნთქვის და დასვენების საშუალება რომ მოგცეთ.
ეხლა რო უქადაგებს იქაურებს და რო უბნება რომ თქვენ არის ადამიანი ვართ, ჩვენ ვქადაგებთ ღმერთს, რომ მათ შექმნა ცა, დედამიწა, სხვა და ყველაფერი რაც მათში არისო, აქ როგორც ზამოთაუნიშნი არის ესეთი მიდგომა. იმათ ენაზე ელაპარაკება, იმათვის რაც გასაგებია. წარმართები უყურებენ ამინს. ეხლა რა მოხდება, მოსავალი გვექნება თუ არა. უყურებენ ზღვის მიმოქცევას, აბა თევზს დავიჭერთ თუ არა. და ამაზე უკეთებს აქცენტს და ეუბნება, რომ ცა და დედამიწა ვინ შექმნა, ყველაფერი რაც მათშია, ვინც გააჩინა, აი იმ ღმერთს გიქადაგებთო. და იმ ღმერთს იქადაგებს, რომელიც ყველა ერში თავის სასიარულოდ ხალხი ყავს ამორჩენილი და იმათევლება თავს. რა წავიკითხე ხარ, რომ მე რა დავამახინჯო ამ ადგილს, მე-16 მუხში. წარსულ თაობებში ყველა ერში თავის გზაზე სასიარულოდ მიუშვა ხალხი. ესე იგი, ნახეთ ღმერთი რას აკეთებს, მიუშვებს. იქ ინდიელებს, ინდონეზიელებს მიშვებული ყავს. თუმცა, აი კარგი არის სიტყვა თუმცა ყოველთვის მოწმობდა თავის თავზე ღმერთს, გვაძლევდა წვიმას ზეციდან და ნაყოფიერ დღეებს, საზროთი და სიხარულით გვივსებს გულებს. ამ სიტყვებით ძლივს შეაკავეს ხალხი, რომ სხვაობლი არ შეეწირათ მათთვის. ესე იგი, პავლემ და ბარნაბამ რომ მაინც მიუთითეს ქვეყნიერების კოსმოსის შემქმნელ ღმერთზე, ეს დიდად არ მოეწონათ. უფრო ზევსი და ჰერმესი მოსწონათ, იუპიტერი და მაცისულელეები. და ჩვენ ვიცით აქ სიუჟეტიდან, რომ შემდეგ ეს მყიფე ხალხი, რომელიც ძალიან უცებ შეიძლება ხალხის მოზელა, სულ ცოტა ხანში ისე გადაუბრუნება ტვინი, რომ თუ ერთ დღეს მსხვერპლი შეწერა უნდა და ზევსი და ჰერმესი ეგონათ, შემდეგ ჩახქოლან, პირდაპირ გაგებით ჩახქოლან კიდეც პავლეს. სასწაული მოხდება, რომ ჩახქოლვის შემდეგ პავლე მაინც ფეხზე წამოდგება, მკვდარი ეგონათ, მაგრამ როდესაც ქრისტიანები, მოწაფეები გარშემო მოეხოვნენ, იგი რო ადგება, ნახეთ რა წერია შემდეგ სიტყვები, ისევ ქალაქშია. ესე იგი, სადაც ჩაქოლეს, რომელი ქალაქის ცხოვრებლებმაც ქალაქის გარეთ გამოათრიეს, ისევ იმ ქალაქში შევა. ესე იგი, როგორი შეუპოვრობა და სითამამი ჰქონდა ამ ადამიანს. ფიქრობენ, რომ მეორე კორინთელთა წერილს მე-12 თავის მეორე მოხში რო წერია, ვიცი კაცი ქრისტეში, რომელიც 14 წლის წინათ არ ვიცი სხეულში, არ ვიცი სხეულის გარეთ ღმერთმა იცის, მე-13 წამდე იქნა ატაცებულიო. ფიქრობენ, რომ აი ამ დროს მოხდა პავლეს ატაცება სულიერად, როდესაც იგი სიკვდილ სიცოცხლის პირას იყო, ჩაქოლილი იყო, მაგრამ ღმერთმა მაინც ჩათვალა საჭიროდ, რომ იგი არ გარდაცვლილიყო, სასწაული იყო ეს და ჩაქოლილი ადამიანი ფეხზე დგება და თავისი ფეხით შედის ქალაქში, კი არ შეჰყავთ. უქადაგებს და უკვე მეზობელ ქალაქებში შევა. და იქ ჩამოთვლილია გეოგრაფიული ადგილის ერთი ადგილი და მეორე ადგილას რომ გადავა. აქ ხაზია გასმული როგორც წინა თავი მთავრდება, რომ ამას ესენი ყველაფერს აკეთებდნენ სიხარულით, წმენით და თუ რამე ტკივილს მიიღებდნენ ღმერთის სიტყვის ქადაგების გამო, ამისთვის მადლობას სცირამდნენ ღმერთს, რომ ღვთის სახელის გულისთვის მოგვივიდა ეს. და ბოლოს ჩემი საუბრის დასასრულს ესეთ რაღაცას გავიხსენებ, რომელიც გამოცხადების წიგნში წერია. ლაპარაკია სიცოცხლის წიგნზე. ებრაელებმა იცოდნენ, რომ თუ მსხვერპლს არ შესწირავდნენ, საშიშროება იყო, რომ ისინი სიცოცხლის წიგნიდან ამოიშლებოდნენ. მოსეც რომ ეხვეწება ღმერთს, ეუბნება თუ გინდა მიამოშალეს სიცოცხლის წიგნიდან, ოღონდ ეს ხალხი დაიფარეო. და აპატია მათ ღმერთი კითხვის, ვინც ამოსაშელი ამოშლი, ვინც ასაშელია დავშლი. ეს ჩემი ციტირება არის თავისუფალი. და ამის მსგავსი ადგილი არის გამოცხადების წიგნში, გამოცხადება 20:12-15. იქ წერია: ვიხილე მკვდრები, დიდები და პატარები, რომლებიც ტახტის წინ იდგნენ და გადაშლილი იყო წიგნები. გადაშლილი იყო სხვა წიგნით, რომელიც სიცოცხლის წიგნია და განკითხული იქნა მკვდრები წიგნებში ნაწერიდან, მათი საქმეების ამებ. ვინც არ აღმოჩნდა სიცოცხლის წიგნში ჩაწერილი, ცეცხლის ტბაში იქნა ჩაგდებული. გამოცხადება 13:8 და თაყვანის ცა მხეც ანიგივე ანტიქრისტეს დედამიწის ყველა მცხოვრებმა, რომელთა სახელებიც არ არის ჩაწერილი სიცოცხლის წიგნში. და ეს მუხლი იმიტომ მოვიყვანე, რომ ამას აქ ძალიან კაი გაგრძელება. სიცოცხლის წიგნში დაკლულ კრავს, რომ აქვს ქვეყნიერების დასაბამიდან. ესე იგი, ბიბლიიდან გებულობთ, რომ დაკლულ კრავს იესო ქრისტეს ქვეყნიერების დასაბამიდან. აგერ წერია გამოცხადება 13:8. აქვს სიცოცხლის წიგნი, რომელშიც ჩაწერილია გადარჩენილ ადამიანთა სახელები. ამ სიცოცხლის წიგნში ჩვენ არანაირად არ შედივართ ჩვენი კეთილი საქმეებიდან, რო გავქრისტიანდებით, მე რამდენს ვიქადაგეთ, ან რამდენ ბიბლიის ციტატას ვიტყვით ზეპირად, არანაირად. სიცოცხლის წიგნში ადამიანი იწერება ერთადერთი მხოლოდ ღმერთის რწმენით, სიყვარულით, მისი დიდი მადლით, არა საქმეებით. და ღმერთს უნდა ვებედროთ, რომ ამ სიცოცხლის წიგნში საწერლები ვიყოთ და იქიდან არ ამოვიშალოთ. ვისაც შვილები ყავს, ვინც შვილს ელოდება, ვინცაც შვილი უნდა ჰყავდეს, ვინც თავის ახლობლებზე ზრუნავს, იმათვის ყოველთვის თავში უნდა იყოს ესეთი ლოცვა, რომ ღმერთო, გამხადე მე და ჩემი ახლობლები, ჩემი შვილები სიცოცხლის წიგნში ჩაწერილები, ღმერთო, გევედრები გადიხსენი მათი სულებიო. და ლოცვა ასეთია, როგორც ფსალმუნში წერია, მეორე ფსალმუნი. მე დავადგინე ჩემი მეფე სიონზე, ჩემს წმინდა მთაზე, გაუწყეთ უფლის დადგენილებას, მან მითხრა, ძე ხარ ჩემი, მე გშობე დღეს. თხოვე და მოგცემ ხალხებს სამკვიდროდ, ხოლო ქვეყნის კიდეებს საკუთრებად. შენ დალეწავ მათ რკინის კვერთხით, მე ქოთნის ჭუჭრით დაამსხვრევ. და გაგრძელება ესეთია: ახლა კი გონს მოდით მეფენო, განისწავლენით ქვეყნის მსაჯულნო. ყველა თავის ოჯახში რაღაცა მეფია და ყველაზე მაგარი მსაჯული და თვითონ ხო გონია რომ განსჯეს ყოველდღიურ საქმეებს. და მათ მიმართავს მეორე ფსალმუნში ღმერთი: გონს მოდით, განისწავლენით. ემსახურეთ უფალს მოშიშებით, გიხაროდეთ და თრთოდეთ. იამბორეთ ძეს
რომ არ განდრისხდეს ძე და არ დაიღუპოთ გზაში, რადგან მალე აღიგზნება მისი რისხვა. ნეტარია ყველა, ვინც ძეზია მზე და მეორე ფსალმუნში აუცილებლად იესო ქრისტე იგულისხმება. ეს ფსალმუნი იყო მოყვანილი პავლე მოციქულის მიერ თავის ქადაგებისას და ამით დავასრულებ მეც ჩემს საუბარს, რომ ყველანი უნდა მოვიდეთ გონს და უნდა ვეამბოროთ ძეს. ამბორი რა არის, რომ მიდიხარ ჩაეხუტები, აკოცებ და მასთან გინდა სულ იყოს და ღმერთმა ქონდეს, რომ აი ესეთი მეამბორენი, მიწეპებულები, ლევიტელები, ღვთისმსახურები ვიყოთ და მსახურების შემდეგ თუ ვართ ჩვენ ოჯახში მეფეები და მსაჯულები, ღმერთი გვამეფებს კარგად და საჭიროდ და ის გვასწავლის როგორ გამსაჯოთ ყველაფერი. მადლობა. აქ მოცემული მასალა არის ისტორია. ხო, ისტორია არის ამბავი. ძალიან პრიმიტიული ქართული გაგებით, თანამედროვე. ბერძნული სიტყვა ისტორია ამბავი. ამბავი, რომელიც მოყოლილი არის და ჩვენამდე მოტანილი. ეხლა ამ ისტორიას, ვთქვათ, რა მნიშვნელობა აქვს ისეთი, რომ აგერ ჩვენ ყველა ქვეყანას თავისი ისტორია აქვს. საქართველოს აქვს თავისი ისტორია, რომელიც სკოლაში ისწავლება. მოყოლებული, ვთქვათ, მე-5-მე-6 კლასიდან საქართველოს როგორც ზოგადი ისტორია მთელი ხალხებისა, ასევე შენი ქვეყნის ისტორია. ეხლა აი რო შევადაროთ ორივე ისტორია არის. რატომ არის ასეთი დიდი ყურადღება, ვთქვათ, საერო ისტორიაზე და აი ამ ისტორიას, რომელიც ეს ისტორია წარსულში კი არ ხდება. განსხვავება ისაა, რომ სეკულარული საერო ისტორია მოხდა ერთხელ და ის არ განმეორდება. ხო, არც ერთი მოვლენა ბაზალეთის ტბა, რაც მოხდა საქართველოს ისტორიაში, ის მარტყოფი, თელი ამბავი, იქით კიდე რომის ისტორია, საბერძნეთი, მარათონი და ასე შემდეგ, იქით სპარსელებთან ომი, ესენი არ განმეორდება ზუსტად ისე. ფორმები იცვლება და მთელი რიგი რაღაცეები, ხო, ლექსიკონის და ყველაფერი. ესე იგი, ის მოხდა წარსულში. წარსულში იყო და ჩვენ ვართ შემსწავლელი წარსულისას და გამოდივართ ისტორიკოსები, რომლებიც ამბებს ყვებიან, რომელსაც არ უცხოვრიათ. და აბსოლუტურად ეს არაფერი არ გვადგება ჩვენ. აი არაფერში. ადამიანს არაფერი არ გამოდგება ეს ისტორია, თუნდაც მთელი მსოფლიოს ისტორია თავში ჩაიდოთ. ახლა როგორია მოთხრობის სტილი? ამას გრამატიკული ფორმას თუ მივაკითხავთ, რაც გამოკვლეული არის ძალიან ბევრი მკვლევარების ნაშრომებიდან, აი ამ ისტორიას ცოტა აქვს ფორმა გახანგრძლივებული აწმყოში შემოსული. ესე იგი, ეს ისტორია განსხვავდება, თქვათ, რომელიმე ნებისმიერი ქვეყნის ისტორიისაგან, მათ ის ფორმა გახანგრძლივებული აწმყო დროის არ გააჩნიათ. ბიბლიაში ეს არის, განსაკუთრებით ახალ აღთქმაში. და აი ახლა ჩვენ რომ ვეცნობით საქმე მოციქულთას ისტორია იმ გაგებით კი არ უნდა ისწავლოთ, გამიგეთ, რომ მოხდა რაღაცა შენ არ გეხება. აი ეს, აი აქ შემოიტანეთ. ბერძნული სიტყვა აორიტის ის არის ესეთი სიტყვა, რომელიც ისეთი სპეციალური ფორმა არის ზმნის, რომელიც ამბავი არის გახანგრძლივებული დროით. შემოდის ის არ ჩერდება. ესე იგი, საქმე მოციქულთას ისტორია გაჩერებული არ არის, ერთხელ მოხდა და დამთავრდა. საკმარისია ვისწავლოთ და რა, გამოცდებით ჩავაბაროთ, დიპლომი ავიღოთ და ვარ მასწავლებელი. ის გრძელდება. თვითონ საქმე მოციქულთაც მთავრდება როგორ იცით? დამთავრება კი არ არის. აი რომის 28 თავის ბოლო მუხლი, საქმე მოციქულთა იგულისხმება, რომში პავლე შინაურ პატიმრობაში იღებს ხალხს, ასწავლის კიდე 2 წელი და თითქოს რაღაცა გაწყვეტილი ვითარი ამბავი. არა, ეს წიგანი არ არის ისტორია ჩვეულებრივი გაგებით. გაწყვეტილი კი არ არის, ის გრძელდება. და დღესაც გრძელდება და გაგრძელდება მანამ ეგ ამბავი, სანამ ბოლო ადამიანი აი დედამიწაზე შემოვა. დამთავრდება ეს ცხოვრება აქაც, ხო? ასე რომ სრულიად განსხვავდება საერო ისტორიის მეთოდოლოგიისაგან ბიბლია. ამიტომ უჭირს ადამიანს აღიქვას ეს ამბები და ძალიან ბევრი აწმყოში კი არ კითხულობს ამას. წარსულიდან კითხულობს და შესაბამისად განხილულია. რაში მაინტერესებს ეს რაღაცა სოლომონისა და იმის დრო და უბრალოდ ძველი აღთქმაც კი არ არის ეს ადრე მომხდარი ამბავი. იმიტომ რომ მთელი ბიბლია იესომ თქვა ჩემზეაო. და აკვირდით ყველა დეტალები მანდ, ადგილები, გეოგრაფიული, მოწოდებული რო არის, ეს არის წიაღი. ღმერთის წიაღი არის, ცოცხალი ღმერთისა, რომელიც ისეთი გაგება კი არა გვაქვს ჩვენ როგორც ანტიკური ეპოქის წარმოადგენლებს ჰქონდათ ღმერთებზე. და როგორც ახლა მე-14 თავში თქვენ გაიცანით ახლა ზევსი და გერმესი ჩამოვიდაო და ხორჩესხმული ღმერთები გვესტუმრენ როიძახიანის წარმართული ცნობიერების ადამიანები. არა, ეს არის მართლაც ცოცხალი, ცნაური არის, გაუჯერებელი ამბავი არის, როგორ ხდება, თქვათ, სულიერი არსების, აბსოლუტური, ყველგან არსებულის, უცებ რაღაც პატარა მასშტაბში შემოსვლა და სამყაროს უჩვეულოდ
შექმნა, რომელიც აი აწმყო ისტორიაში თითქოს დღეს ხდება სამყაროს შექმნა და ეს ყოველდღიური ის მართლა სასწაულები ხდება. ჩვენ უბრალოდ მიჩვეული ვართ, ჩვენი ცნობიერება ძალიან გაყინული არის და ძალიან სტატიური არის გარკვეული გაგებით და აი ცვლილებებს ვერ ხედავთ, იცი როგორც აი ქმნადობებს ვერ ხედავთ, აი აწმყოში რომ იქნება და იქნება მოვლენები, სულ არაფერი გაჩერებული არ არის. ყველაფერი ბრუნავს, ყველაფერი მოძრაობს, ჩვენი ფიზიოლოგია სულ ყველაფერს, ესე იგი სიცოცხლე მიდის, მიედინება, ესე იგი სიცოცხლე სულიერი წარმომავლობის არის და ეს ხილულ სამყაროში მატერიალური კატეგორიები თავი რო გამოგვიტენეს, სიცოცხლეც მოკვდა და სიცოცხლე აღიქვება როგორც მატერიის თვისება და პირველ ადგილზე მატერია. ეს ხო ჩანს. ბიბლია გვეუბნება, რომ სიცოცხლე არის სულიერი. სულიერი სამყაროს შემოსვლა არის აი ამ ხილულ სამყაროში და რაღაც ჩაკეტილი არის სიცოცხლე. ჩვენი სიცოცხლე სხეულში ჩაკეტილია. ჩვენ ჩაკეტილები ვართ. ამდგარი ესო უკვე გაარღვი ეგ ჩარჩოები. ამიტომ ესეთი ელოდება ადამიანს დიდი თქვათ შოკი კი არა, სურპრიზი, მოულოდნელობა მისთვის. ერთ დღეს, როცა ამ მატერიალურ სამყაროს დატოვებს, სადაც სულიერი მხოლოდ არის ადამიანი. ამ სიტყვის დიდი გაგებით გამიგეთ. მარტო ადამიანია და ჩაკეტილია. და იმდენად გამატერიალურებული, რომ სულზე წარმოდგენა მხოლოდ მშვენიერი აქვს, ესთეტიური და ხელოვნების კატეგორიებით მსჯელობს. და როცა ჩვენი სულის ისტორიას ვსწავლობთ, ბიბლია არის სულის ისტორია. სხვა საერო ისტორიები, რომელსაც ვსწავლობთ, ეს არის ხორცის, მატერიის, ქვეყნების, ადამიანის ბრძოლების ისტორია არაფრის მომცემი და უფრო მეტი ჭკუასაც ვერ ვსწავლობთ. მაშინ ყველაზე მაგარი ბრძენი უნდა იყოს საქართველოს ისტორიის პროფესორი. და ის ავირჩიოთ პრეზიდენტად, აი ისტორიის დოქტორები. უბრალოდ იმები მაიციან დაზეპირებული საგნები, მოვლენები, წიგნებს კითხულობენ, იზეპირებენ, მის მეხსიერებას ამდიდრებენ და გვაუცებენ საუბრით. მაგრამ მისი სული ამით არ ცოცხლდება. აი ეს ბიბლია არის წიგნების ერთობლიობა, რომელიც სულიერებაზეა აქცენტი გასმული, მაგრამ არა ლიტერატურული თვალსაზრისით. ამ სიტყვის თეოლოგიური გაგებით, ქრისტიანული ევანგელისტური გაგებით. ქრისტიანული, ქრისტეს უკავშირდება ეს. ესე იგი, სამყარო სულიერია. და როგორ მოხდა, რომ სულიერი სამყაროდან სულიერი ღმერთი ქმნის ხილულ სამყაროს და ჩვენ ხილულ სამყაროში შემოვიდეთ. განსაკუთრებით უკვე ცოდვა დაცემის მერე რო შემოდივართ და ვიბადებით. ახლა ჩვენზე გაცილებით საინტერესო და ბედნიერი თუ შეიძლება ითქვას, ორი ადამიანი იყო, ადამი და ევა. მათ ორ სივრცეში მოუწიათ ცხოვრება. ცოდვა დაცემამდე და ცოდვა დაცემის შემდეგ. და მათ ცნობიერებაში ეს მაგრად იყო ასახული და არ ჭირდებოდათ მათ ამ ლექციების მოსმენა. ჩვენ კიდე შემოვდივართ დიდი ხნის ისტორია აქვს მატერიალურ სამყაროს და სუნთლად დამიწებული და მიწასთან დამაგნეტიზირებული შემოვდივართ, რომელსაც ცოდვა ქვია მკვდარი რელიგიური გაგებით და თავს ცოცხლად მივიჩნეთ. ამიტომ ისტორია, რომელიცაც ჩვენ ვკითხულობთ ევანგელისტურ ისტორიას, მოკლე შეკუმშული მთელი ბიბლია ისტორია ღმერთის შესახებ. მაგრამ ახლა საკუთრებ მადლის ისტორია, ეკლესიის, აღმდგარი ქრისტეს ისტორია. ახალი აღთქმა ეს არის აღმდგარი იესოს. უჩვეულო რამ მოხდა, სიკვდილის დამარცხებელი ერთადერთი პიროვნება, რომელმაც სასწაული მოახდინა და თვითმხილველება გააოცა. და ამით გზა გაუხსნა ჩვენ შეშინებულ ბუნებას, რომ თურმე ჩვენ ტყუილა ვართ ასეთი სევდიანები, რომ გვაშინებენ სიკვდილით, გაქრობით და ცდილობთ გამოსავალ გზებს ვეძებთ, რომ როგორ გაავაუკვდავოთ ჩვენი არსებანი. აქ მოხმობილია მითოლოგიაც და გარკვეული გაგებით წარსულის ისტორია ყველა ქვეყნის ეს სხვა არაფერი არ თუ არა ჩემი უკვდავების ძიება და ჩემი იდენტიფიცირება წარსულთან. თითქოს და წარსული არის ერთი მოცემულობა და წარსულში დაბრუნება. საქართველოს მაგალითზე ისტორიზმით რატოა დაკავებული ქართველი ერიცით? ესეც რელიგიური ერია და ისტორია როგორც ღმერთი პიროვნება ესე მიაჩნიათ და ამიტომ თუ ისტორია დაიკარგება საქართველოს ისტორია თუ ისტორიულ გმირებს შეურაცხყოფას მივაყენებთ ჩვენ უკვდავებას ბოლო მოეღება. აი როგორ არის დამახინჯებთ? აი რით განსხვავდება ახლა დღევანდელი საქართველოს ცნობიერება ქართველებისა აი ამ ხალხისგან? პავლეს რო უწევს მოღვაწეობდა ბარნაბას მე-14 თავი რო გაიცანით ახლა თქვენ, ხო? რო ჩადიან აი ამ ლისტრა დერბი აქ ლაკაუნურად ლაპარაკობენ ისინი და ეს დღევანდელი თურქეთის ევრაზიის ტერიტორია არის, მცირე აზია და თურქეთის ტერიტორია ძირითადად დღევანდელი თურქეთის ტერიტორია. მე საბერძნეთი. გითხარით, სადემიდის ეს რო დაიწყო პირველი სვლა
პეტრემ და სტარტი აიღო ანტიოქიიდან, სხვადასხვა არ გვაწყდეს საპატარა ისტორიული გახსენება ამ გეოგრაფიული არეებისა. ეს ანტიოქია იცით რომ ერთ-ერთი ისტორიული პიროვნება იყო ანტიოქე, სელევკიდების დინასტია არსებობდა, ასეთი ალექსანდრე მაკედონის იმპერიის დაშლის შემდეგ გაიყვეს მისმა სარდლებმა მოცემული იმპერია. და ეს ნაწილი, სირიის ნაწილი იყო ეს სელევკიდების დინასტიის ერთ-ერთი პიროვნება ანტიოქე, რომელიც ნიკანორმა მამის საპატივცემულოდ ქალაქს უწოდა ანტიოქია. 300 წელი ჩვენს წელთაღრიცხვამდე ხდება ეს და 64 წელს ჩვენს წელთაღრიცხვამდე რომის იმპერიის შემადგენლობაში შედის ეს. და ეს არის ხმელთაშუა ზღვის ისეთი აღმოსავლეთის სანაპირო მხარეა იქით ამ მხარეთ და სირია, დღევანდელი დამასკოს რო ახლოს არის მაგასთან სირია. ასევე არის პისიდის ანტიოქია, რომელიც დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე იმყოფებოდა. და როცა იწყება უკვე ამ პიროვნებების პავლეს და ბარნაბას, აქედან უკვე მე-13 თავიდან გითხარით შემოტრიალება, ეს უკვე მთავარი გმირად, თუ შეიძლება ასე ითქვას, ლიტერატურული ტერმინი რო ვიხმარო, მთავარი პროტაგონისტი აქ უკვე გმირი ამ საქმის არის პავლე, რომელიც სავლე იცვლება პავლეთ. ესე იგი გადაადგილება ხდება სახელების, ეს ბერძნული წინა პლანზე მოდის და ებრაული უკანა პლანზე. სიმბოლურია, წარმართებში გადის. ბერძნები წარმართები იყვნენ, წარმართული სამყარო და პავლე. ამავე დროს ამ სიტყვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს არის ბერძნული სახელი, მაგრამ არსით ეს ძირში იგივე სავლე არის. თან კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელობა ამისი არის მცირეს ნიშნავს, პატარას. დედისთვის შვილი ყოველთვის პატარა არის. და იმის გამო რომ რომის იმპერიის საზღვრებში დაბადებული კილიკიის პროვინციაში ქალაქ ტარსურში დაიბადა დიასპორაში ნამყოფი ებრაელი ეს ოჯახი თავისშვილს დაბადებულს დღევანდელი თურქეთის ტერიტორია იზმირი ანტალიას მიდამოები, აიქ დაბადებულს ორი სახელი დაერქვა. ორი სახელი დღესაც არის მთელი რიგი ქვეყნებში რო იცოდეთ, 2 და 3 და მეტიც ხომ. პირველი რა თქმა უნდა საული, ღმერთიდან გამოთხოვილი და მეორე ბერძნული რომ აული პავლე. როდესაც ამაში ცვლილება ხდება, შემთხვევითი არ არის რომ სავლე პავლეთ გვევლინება, ებრაელებით წიაღიდან გამოსული წარმართებში გასული ეს ებრაელი კაცია და პირველი ქრისტიანი არის ძალიან ძლიერი. მანამდეც იყვნენ, ესე არ გამიგოთ. იერარქიული გაგებით არ გაიგოთ ეს, რაღაც ხარისხობრივი გაგებით. ამას ძალიან ძლიერი ის აქვს და შემთხვევითი არის რომ 3/4 ახალი აღთქმის თითქმის პავლეს წერილები არის. 2/3 უკაცრავად ხომ მთელი რა 27 წელი. ასე რომ აი ეს ფიგურა იმდენად საინტერესოა რომ ვიღაცებმა კუდები გამოაბეს და ახალ აღთქმას უწოდეს პავლიანელობა. რომ არავით არის ქრისტეს უბრალოდ ერთი მეორე რელიგიის ფუძემდებელია პავლეიზმი, პავლიანელობა, არავით არის არ აღმდგარა ქრისტეო. არგი ახალი აღთქმა რომ არ არსებობდეს, ძველ აღთქმაში ამის წინასწარმეტყველება არ არის და განა რასაკეთებს პავლე ახალს რომ ძველ აღთქმაში კითხულობს ახალ აღთქმას, მანამდე მას ვერ კითხულობდა და სადაც შედის, როცა იწყებს ის სასტარტო წერტილებს ირჩევს სინაგოგას. შედის სინაგოგა ებრაელებთან, თავის ის არის ხო ხალხი ძმები და იქიდან იწყებს და ფოკუსირებას ახდენს ძველი აღთქმისკენ, რომ რასაც მე ახლა გეტყვით, ეს ჯერ კიდე მოცემული იყო იქ, სადაც ჩვენ ამას ვკითხულობდა, როგორ ვერ დავინახეთო და ყვება პატარა ისტორიას გახსოვთ, როგორ იწყებს ძმანო ისრაელიანო, აი ესე რო იწყებს. და რას ყვება? ისტორიას, როგორ შეხვდა აბრაამს ღმერთი, როგორ გამოიყვანა, მე 40 წელი როგორ იხეტიალეს უდაბნოში, შემდეგ 450 მსაჯულების პერიოდი, ვიდრე მონარქიამდე და ესე ჩამოდის ქრისტემდე. ეს არის ექსკურსი, მიიყვანოს რომ ის ვიზედაც პავლე იქადაგებს, ესე იგი ამბობდა პავლე, მე ვიზედაც გელაპარაკებით ახლა, ეს ჩაწერილია თქვენ წიგნებში თქვენ რო კითხულობთ. და უცნაურია ისინი ვერ გებულობენ, თუ არ უნდათ რომ გაიგონ. და რა თქმა უნდა, ახლა 100%-ით ახლა იგნორირებული არ იყო პავლეს ქადაგება, მაგრამ მცირე რაოდენობის ებრაელები, აი ეს ჰარისევლები, იუდაელები იღებდნენ ქრისტიანობას. ასევე პროზელიტებათაც გვევლინებოდნენ არაებრაელები. პროზელიტი იცით, არაებრაელი, როცა იღებს იუდაიზმში შედის და წინ დაცვეთა რაღაცა, აი ისენიც. მე ამას მე წერილებში გავეცნობით, თუ როგორ ხდება ამის მე შერევა ქრისტიანობაში, რასაც პავლე პირწმინდად აღუდგება თავის წერილებში. ახლა ეს ისტორია კიდევ ვიმეორებ. რატო უსმევ ამას ხაზს? ეს არ არის საკითხავი წიგნი გასართობი. ეს არის სულის გადასარჩენი წიგნი. საერო ლიტერატურა ხორციელი ის არის ეს ჩვენი მატერიალური ხორცი, რასაკეთებდა ჩვენი წინაპრები და კაცმა არ იცის ჩვენი წინაპრები სფარნავაზ მეფობის დროს ახლა დარწმუნებული ვიყოთ რომ ჩემი წინაპარი არავინ არ იყო. ხო ეს არ ვიცი რატომ იყო და როგორ ჩამოყალიბდი მე. აი როგორ მოვედი მე. ამას საერო ისტორია მე ვერ გამაგებინებს. დამშვიდობებას ვერ მომცემს, იმიტომ რომ უამრავი ომების შედეგად სისხლის აღრევაც ხდებოდა და ერზე გადაჯდომილი იყო და მიდიოდა გაუპატურებებიც და ასიმილიზირებდა და სისხლის აღრევა მიდიოდა, ხლა მათ უნდა მას ბევრი მიდებული მოდებული.
ამიტომ ვერ დამამშვიდებს საქართველოს ისტორია, რომ ეს ჩემი სისხლი ჩქუჩქებს იქა. აი დამამშვიდა ბიბლიამ. რომ გადავხედე ამის წარმომავლობას, აი სულისა ჩემი ისტორია, როგორც ადამიანისა, იწყება ედემის ბაღში და იწყება არა ქალისა და კაცის სექსუალური ურთიერთობის შედეგად, არამედ ღმერთის სიტყვით. და პირველი ადამიანები სექსუალურ-ფიზიოლოგიური კომბინაციების ნაერთი კი არ არის, სულიერი არსების ქმნილება არის და ეს სულიერი არსება, ღმერთი, მთელ ბიბლიაში განფენილი არის. ასე ჩამოდის ჩვენამდე ღმერთის სულიერი ინფორმაცია ჩვენ სულიერ არსებაზე და მართლაც საამაყოა, მხოლოდ კარგი გებით ადამიანმა გაიგოს, რომ სულიერი არსებაა და არ არის ის მატერია. აი რატომ უნდა განთავისუფლდეს ადამიანი მატერიალური ფილოსოფიისა და რელიგიისაგან? და რატომ უპირისპირდება ამას მთელი ბიბლია და ახალი აღთქმი? ეს არის ბრძოლა სულისა მატერიის წინააღმდეგ. რატო ვართ ჩაჭედილი ასეთ დონეზე მატერიაზე, რომ მატერია არის ძირითადი და სული ეპიფენომენი გამოდის, თანამდები ესე იგი. არა და პირიქით არის. ჩვენ სულიერი არსება ვართ. ის რაც მატერიალური სამყაროში მატერიით გადავაადგილდებით, ეს ჩვენი სხეულია, რომელიც ენტროპიას განიცდის და გინდა არ გინდა უნდა გამოვემშვიდობოთ. მატერიაში ამ სხეულითა ვართ. ეს სხეული კი ვიცით რომ განწირულია. ესე იგი თუ სხეულთან გავაიგივებთ ჩვენ პიროვნებას, ჩვენი საქმე შავად არის, ყიამეთი გარანტირებული გვაქვს. მაგრამ ადამიანს არ უნდა რომ ეს მიიღოს და დაიწყო აქედან გამოსავლის ძიება და აქედან მეცნიერების უხვად ასეთი დაყრა, ყველანაირი სოციალური მეცნიერებები, ზუსტი მეცნიერები და ასე შემდეგ. ბევრი გავაგრძელოთ, ხო? აი ეს არის ერთადერთი სწორი ისტორია სამყაროს სულიერების შესახებ, რომ სამყარო სულიერებით არის მოცული და არანაკლებად სულიერი სამყარო გაცილებით დიდია, ვერც მოვიაზრებთ, ვიდრე ხილული სამყარო. გებულობთ რომ ამ წიგნიდან სულიერი სამყაროს პატრონი ღმერთი მატერიალური სამყაროს დიდოსტატი და შემოქმედია და იმ მატერიალური სამყაროში მოგვათავსა ჩვენ. თვითონ ესწრება, მაგრამ არა მატერიალური გამოვლენებით. ერთხელ გააკეთა მხოლოდ ჩვენი სხეულით, გამატერიალდა ჩვენაირი სხეულით და შემოვიდა და ამას თურმე ქონია თავისებური თეოლოგიური დატვირთვა, გამოსყიდვა, მატერიიდან განთავისუფლება. ამდგარი ესოს სხეული, ამ გაგებით მატერიალური არ არის ჩვენ რო გვაქვს. იგი განდიდებული სხეულია, სულიერი სხეულია. ახლა კი ჩვენ სულიერი სხეული როგორ გვექნება, როცა ჩვენი სული მკვდარია ცოდვადაცემის შემდეგ. ჩვენი სული ღმერთს დაშორდა, კავშირი გაწყდა. შესაბამისად, იქიდან წყარო რო არ მოდის, ჩვენმა სხეულმა მატერიალური სახე მიიღო ფორმა და დაიწყო ეროზია, ენტროპია, სიბერე კვდომა. როგორც დაშორდა სული ღმერთს, ასევე სხეულიც უნდა ჩამოშორდეს. ახლა თუ ჩვენ ამაში დარჩებით, ქრისტეს არ მივიღებთ, ჩვენი ბედი ახლა გარკვეულია საიცავა. დაწვრილებით არ არის აღწერილი რა მოხდება თუ არ აღდგა კავშირი ღმერთთან. ერთი კი ვიცით, თქვა რომ ყოფნა გაგრძელდება. მაგრამ რა ყოფა არის ეს, როგორია? ახლა აქ კი ვგრძნობ მაგალითად მე რომ ღმერთს დაშორებული ქრისტემდე ადამიანი, ნამდვილად ახლა ვერ დავიჯერებ რომ მკვდარი ვარ, მაგრამ მკვდრის განმარტებები, დეფინიციები მიმითხდება რომ მე ვბერდები. აბა ეს რა არის თუ არა მკვდომა დაშორება? აი აქ ხვდები მე რომ ღმერთის გარეშე ჩვენ უკვე ყოფნაში ვართ, მაგრამ ეს ყოფნა არასრულყოფილი არის. ამიტომ საჭირო არის ამას რაღაცნაირად მოევლოს. და მთელი ბიბლიის ინფორმაცია, მთავარი ძირი, აი და ცენტრი, ამოძრავებელი დინამიკა არის გამოსყიდვა. აი ეს არის დაკარგული. და პირველივე საუკუნეში ამას ებრძვიან. აი ამის მაგალითი მე-13 მეთოდე, რას გადაგებს პავლე. ხოც და ეს არის ჩვენ სატრიალებელი თემა და არ გავყვები ახლა მუხლზე და ისტორიული იმეებით. ახლა ცოტა ესეთი თანამედროვე კონტექსტში ჩავაჯინოთ. დაგეხმაროთ იმაში, რომ ეს წიგნი არ არის ჩვეულებრივი წიგნი. ეს არ არის ისტორია ჩვეულებრივი გაგებით. ეს აწმყოში არის. ეს სულიერი ისტორია არის. ხარ კი სულიერი ადამიანი? არ გეგონოთ რომ რაკიღა ლაპარაკობ ჭამთ, სვამთ, სულიერები ხართ? არა. ამ ტერმინზე მაგარ ზეწოლას ახდენს სატანაც და დაგვაჯერებს რომ ჩვენ რაკიღა დავდივართ, ჭამთ, სვამთ, სულიერები ვართ. ათეისტები როცა არ აღიარებდნენ ღმერთს, უფრო ესეთი გულწრფელები არიან, რომ იძახიან სიკვდილის მერე აღარაფერი აღარ არისო. როცა ღმერთზე წარმოდგენა არ გაქვს, მატერიაში ხარ, მატერია კვდება. მატერიალური ახსნით, მატერიალიზმი, ათეიზმი სწორია. მატერიალური კანონებით მართლაც ახლა მე ვარ და აღარ დავიშლები. და გაქვს მორჩა, მოვა სხვა. მათ ხომ არ ჯერათ სულიერი სამყაროისა, ღმერთისა. მაგრამ როდესაც ჩვენ აი ამ წიგნის გაცნობის შემდეგ და მთელი ისტორიას ვსწავლოთ მოყოლებული, არა მარტო ახალი აღთქმის, არამედ ძველი აღთქმის ისტორიასაც და ეს ამბავი ღმერთი გვიყება ამ ამბავს. ღმერთი კი დღესაც არის. ის იყო, არის და იქნება.
ის ყველა დროში არის. ამიტომ ეს წიგნი ღმერთის ისტორია არის. ესე იგი წარსული არ არის, აწმყვა. ღმერთი როგორი ცენტრს ატრიალებს იმ ადამიანებზე გველაპარაკება, ვინც მასთან ურთიერთობდნენ წარსულ დროში და იგივეს გველაპარაკება ჩვენ აწმყო დროში. ის ღმერთი, რომელიც ელაპარაკებოდა აბრაამს და ადამს, გველაპარაკება ჩვენ. წერილი ებრაელთა მიმართ ზუსტად ასე იწყება. ერთ-ერთი საინტერესო და მე ვიტყოდი ძალიან ევანგელისტური წერილი არის წერილი ებრაელთა მიმართ, სულიწმინდის მიერ დაწერილი და ღმერთის ძალიან მაგარი სტილით დაწერილი. იმის მაგურად რომ ეს მიიღონ, უფრო არ ყვევენ ვინ დაწერა, როგორ დაწერა, რა ლიტერატურა, როგორია და რით არის ადამიანები დაკავებული. ამიტომ ჯერათ რომ ჩვენ სულიერი არსებანი ვართ, მაშინ სულის ისტორიის წაკითხვა იმიტომ არის საჭირო რომ მე მკვდარად შობილი რომ მოვედი, მე ვითარცა სულიერი არსებას გაცოცხლება მინდა. როგორ უნდა გავცოცხლე მე წამლებით, მედიკამენტებით, მეცნიერული მიღწევებით? არა. ეს უნდა ღმერთმა გააკეთოს, იმიტომ რომ მან შექმნა ჩვენ. ვინც სული მომცა, ის არის გამაცოცხლებელი. ამიტომ ეს წიგნი მოგვითხრობს ადამიანის მკვდომაზე და გაცოცხლებაზე. ამ ამბავმა გაახარა პავლე. ძალიან ესეთი გულწრფელი რელიგიის წარმომადგენელია და უაღრესად თავის დროის განათლებული პიროვნება. ამაზე ვერ ვიტყვით რომ ეს გაუნათლებელი კაცია პეტრესთან შედარებით. პეტრემ წერა-კითხვაც არ იცოდა, მეთევზეები იყვნენ ისინი 4-5 კაცი, მაინც თუ რა არა, მოციქულებიდან. და ისინი სარჩოს საბადებელს ამ თავისი ფიზიკური შრომით, მძიმე შრომით, მეთევზეობა მძიმე შრომა ეწეოდნენ. პავლე სხვანაირად იყო გაზრდილი. ეს იყო უაღრესად განსწავლული თეოლოგი. თანამედროვე ტერმინით ეს ძალიან ძლიერი თეოლოგი იყო. მას გულწრფელად ჯეროდა ის რაც ისწავლა და მოხდა პირდაპირ შეხვედრა ღმერთთან და ამ შეხვედრამ ერთგვარად ავარია გამოიწვია, მისი ფიზიკას დაარტყა. მაინც მატერიალური რელიგია რო არა და შეხვდა სულიერი სოფხედელობა. სული განათთა მასში აღორძინდა და ამან შეძრა პავლე და განმარტოვდა 3 წელით ეგ სადღაც ბიოგრაფიებში რა გამბლეული რო ახალახთქმაში და მერე 14 წლის მერე იწყებს ხომ ბარნაბა ეძებს ამას ჩამოიყვანს ტარსუსიდან და მოწინავეთა რიგებში პირველი არის ეს. უპრიანია რომ სულიწმინდამ აი აასრულა ის რა, აი ამის მერე ნახავ შენ ქრისტე რო ხდება, როგორ უნდა იტანჯო ჩემთვისო. მაგრამ ამას სიამოვნებით აკეთებს პავლე, განსაკუთრებით მეორე ტიმოთეს წერილში კითხულობთ ამას, რომ უკვე დღე-დღეზე ელოდება აი ამ საქმისათვის გვირგვინს, მაგრამ რა ციხეში, საშინელ მდგომარეობაში განათანამედროვე ციხეებში რო არიან გადაპლაკულები ადამიანები და კიდე უფლებების დაცვაზე რო ჭყავიან იქიდან უსახმურობენ და დაკავებული არიან ჟურნალისტები. ეს აუტანელ ციხის პირობებში იმყოფებოდა პავლე. ეს ცნობილი არის. მაგრამ ისეთი სიხარულით იყო გამსჭვალული იქიდან კიდე ევანგელიზაციას ეწეოდა. და ცნობილია იქიდან რამდენიმე წერილი რო გამოაგზავნა საპატიმროდან. ზომცირე 3 თუ 1 წელიწად ჩავთვლით ფილიმონის მიმართ ხომ? რას გადაგებს პავლე, როცა გავიდა და წარმართებისკენ დაიწყო მასვლა და დაიწყო უკვე მოგზაურობა და თუ გაითვალისწინებთ ტრანსპორტირება როგორი რთული იყო. მერე საშუალებები ტრანსპორტის, სიჩქარეები, თვეები, დღეები, ამინდები, გაუსაძლისი პირობები, არაფული, არაფერი. ფული კი არ შეუგროვეს და წავიდა. დღეს რომ მისიონერებს ჩასვევენ თვითონაში, ადგილობრივი მოუგროვებენ ფულს, თავის ოჯახით კარგად ჩააცმევენ, დასვევენ თვითონაში, ჩავა კომფორტაბელურ ქალაქში და თავს იტყვებს მისიონერია. მაჩვენონ დღეს მისიონერების სამსახური. აი საქართველოში დაიწყნენ მისიონერები, ვინმე გამოაფრთხილეს მათ. ამერიკელებს დაწანწალებენ მისიონერები აფრიკაში. აი მაჩვენე ვინ გააქრისტიანე რა. აი პავლემ გვაჩვენა. ეს წიგნი სწორედ იმას გვეუბნება, რომ ისეთი ძლიერი ძალით მოქმედებს სული გაცოცხლებული პავლეში. როცა გაცოცხლები, მაშინ მოქმედებს ღმერთი. თუ მკვდარი ხარ, არ იმოქმედებს. იქნები ინერციით. და აქედან წარმართულ ფილოსოფიაში, რომ ფატალიზმი როგორ შეიჭრა საბერძნეთში და რომში ეს ფატალისტური რელიგია, მათ სულზე წარმოდგენა ისეთი არ აქვს, როგორც ევანგელიაშია. სული ევანგელიაში ეს არის პიროვნება. პიროვნება მეტყველებს და დამოუკიდებელი მატერიაზე დამოკიდებული არ არის. აგერ კარგად ჩანს ჩაქოლილი პავლე, როცა გაათრიეს გარეთ, სხვადასხვა ვერსიები და საერთოდ პირადად ჩემით, ახლა აქ ნატალიაც მოთქვა, პირადად ჩემით ეს მოკვდა და გაცოცხლდა. იმიტომ რომ ატაცებული ეს არ იყო ახტაცება, რაც პეტრეს რაც მოვიდა ხო, მეათე თავი რო წავიკითხეთ. ესეთი არ იყო. ჩაქოლეს, გაათრიეს და მოკვდა ეს. მაგრამ გაცოცხლდა და სანამ სული ისევ სხეულში შევიდოდა, სხეულს მოშორებული სული მესამე-მდე ატაცებული იქნა და ხილვები ნახა ისეთ რომ ის გადმოცემა არ შეუძლია, იმიტომ რომ ისევ სხეულში შემოვიდა. სხეულში შემოსვლა ფაქტურად არის ჩვენ რო ეხლა ჩავიდეთ გვირაბში სადღაც. ბევრ ამას ვერ დავინახავთ. ეს პლატონის გამოქვაბული გახსოვთ სახელმწიფოდან.
ჩვენ ლანდების სამყაროში ვცხოვრობ და გასაღებულია როგორც სინათლე. ამ სიბნელეს მიწიერებს მეცნიერების მიღწევებით ვაფერადებთ და გონიათ რომ ეს არის სულიერება. არა, სულიერი და სულიერი სამყარო წინელოდება ადამიანს და ეს ფიზიკური მასალა რომელიც ჩვენ გაგვაჩინია ეს მატერიალიზმი ეს მიწიდან აღებულია და მიწათ უნდა მიექცეს. მხოლოდ იმიტომ რომ ღმერთის სიტყვას მოშორდა ადამი. თორე ეს არ მოხდებოდა. იმიტომ რომ სულიერი ადამი და ევა სულიერ სხეულში იყვნენ და ენტროპიას სხეული არ ექვემდებარებოდა. არც სიბერეს ექვემდებარებოდა. კარგად ჩანს ეს რომ სულიერი ყუდომა რო დაიწყეს, მისმა სხეულმა 930 წელი დაცლო. ჩვენ რო აგერ დავშორდეთ იმას და შემოვედით სადღაც მე-20-21 საუკუნეში, ჩვენი სიცოცხლე ეს არის რაღაცა 50-60 წელი და აქედან ნახევარი მეტი ტანჯვა არის. ნახევარი მეტი წამლებით და კლინიკებში სირბილი არის. მაგრამ ადამი და ევა პოლიკლინიკაში დარწმუნებული იყავით, არ დადიოდა და არც კბილები ქონდა გამოხრული. 2 წლისა და 3 წლის ბავშვებს და 12 წლიდან უკვე კბილები არ აქვს ბევრს. აი რა გააკეთა ცოდვამ, ნახეთ, ესე იგი სახეზე არის მკვდარი ადამიანი და ევანგელია არის სიცოცხლის შემოტანა. აი ეს არის სასწაული. სასწაული დაჯერება ჭირდება, რწმენა ჭირდება. აი რატომ არის ხაზგასმული ევანგელიაში რწმენით გადარჩი, მართალი იცოცხლებს რწმენით. ეს უნდა იწამო. მან ისტორია მოყვა, ახლა პავლე მოყვა ისტორია, სულიერი ისტორია. მკვდარ ადამიანებს უყვება, გინდათ გაცოცხლება? სიცოცხლის წყარო მოვიდა, განსხეულდა და ჩაატარა ისეთი არნახული რამ, რასაც ქვია გამოსყიდვა, რომელიც არ ჩანს. და ყველა ჩვენთაგანისათვის გზა გახსნილია ღმერთისკენ. და ვრჩებით ახლა იმ მომენტამდე, როცა სხეული მოშორდება ამას და შეიმოსება სხვა სხეულით. აღდგომა 100%-იანია. რაც არც ერთ წიგში არ შემხედრია ბიბლიაშია. აი ეს ამოიღეს. პავლე ქადაგებს აღდგომას. თუ დააკვირდებით ქადაგებას მიაქციეთ ყურადღება. სულ ქრისტეს აღმდგარ ქრისტეზე ქადაგებს, სხვაზე არაფერზე. ერთი შეხედვით მოსაწყენია. სულ ერთი და იგივე, მაგრამ უკვდავებისთვის ერთი და იგივე მინდა, რა თქმა უნდა მრავალფეროვნება. რომ ვიყო უკვდავი მე ერთი და იგივე მინდა. სულ ერთი და იგივე წყალს ავსვამთ ჩვენ. რატო შევამთ წყალს სულ? ეს არის სასიცოცხლო. პორიც ერთი და იგივეა. ეს არის ორი სასიცოცხლო არსება, განსაკუთრებით წყალი. უპროთ კიდე გაძლებ თელი ცხოვრება. ვაშლის ჭამით შეიძლება გაიტანო თავი, თუ რაღაცა არ მოგივითა. მაგრამ უწყლოდ? აი სწორედ ეს არის ბიბლიაში ხაზგასმული რომ შენ კი გონია რომ ხარ ცოცხალი, მაგრამ არა ხარ ცოცხალი. უნდა გაცოცხლდე. ნიკოდიმოსიც მიდის ძალიან ისეთი განათლებული კაცი, რელიგიური საქმეებით და დატვირთული, გამართავს საუბარს, ყველასგან ფარული დამალულია ხომ, რატო ეშინია და ჩუმად მიდის. საუბრიდან გამოიტანა ერთი რამე რომ შესაძლებელი ყოფილა დაბადება, მაგრამ არა ესეთი ჩარევით, ქალისა და კაცის აქტიურობით. თურმე ეს ყოფილა სასწაული. თუ ამას არ იჯერებ, როგორ დაიჯერებ იმას, რომ ადამი და ევა შეიქმნა ქალისა და კაცის გარეშე? ამიტომ გეუბნებით, გჯერათ სამყაროს ისე შექმნა ადამი და ევა, რომ შექმნილი არის ღმერთიდან და არანაირი ფიზიოლოგია, სექსოლოგია არ არის ჩარეული? მაშინ რატომ არ უნდა დაიჯეროთ იესო ქრისტეს სულიწმინდით დაბადება, ღმერთს ყველაფერი შეუძლია და რატომ არ უნდა დავიჯეროთ, რო გითხარავთ თქვენ? უნდა დაიბადოთ მას მერე, როცა იწამებ, რომ ცოდვილი ბუნება თქვენი მიავიღე და ამით თქვენ გამართლებული ხართ. გამართლების შედეგად ჩვენი კავშირი არის აღდგენილი და ის რაც დავკარგეთ, აინთო. ესე იგი წყარო იქიდან მოდის. ინფორმაციის, სიცოცხლის, სიყვარულის, სიკეთის, სამართლიანობის, ქველმოქმედების. ესე იგი დავიბადეთ. დავიბადეთ და წუხილი მხოლოდ იმისი გვაქვს, რომ ჩვენ თეფშზე არ ვზივართ რა. ქართულად რო თარგმნულოსული ნე своём тарелке და чувствую, когда აი ესეთი ის რო შემოვიდა უკვე. ეს სხეული ჩემი არ არის. და აქედან სხეული რომელიც იარაღია ცოდვის ჩადენისაკენ, მოუნდება ცოდვა ჩაიდინოს. გავარდება, მოიპარავს. აი ამ მიწიერ იმეებში გააკობს თავს. ცხოვრებას მოწყენილ რაღაც იმათ აღიქვამს, რაღაც ფენომენად და დაიწყებს გარეთ სირბილს. დღეს სამყარო ქუჩაში რატო ცხოვრობს? თქვენ იცით რომ სახლში არ ცხოვრობს სამყარო უკვე. ეს ადრე იყო. სამყარო ცხოვრობს გარეთ, რესტორნებში, კლუბებში, ბარებში, დღეღამიანი. ცხოვრება გახდა დღეღამიანი, თუ დააკვირდებით. ხოლო საქართველოს არ ვიცი როგორ, მაგრამ თანამედროვე ქალაქები, მეგაპოლისებში ეს არის ღამის ცხოვრება. ცვლა არის, მუშაობაც ეგრეა. სადღეღამისო მუშაობა. სახმა დაკარგა ის მნიშვნელობა, რაც ადრე ქონდა. და გარეთ ცხოვრება დაიწყო ხალხმა. თუ ოჯახში აღმოჩნდებით ესეც ოჯახში, სადაც ეს შენარჩუნებულია, იქ პიროვნებები შეიძლება აუჯანყდეს ოჯახის უფროსებს. აი მოვიწყენე, რა ვერ ვეწერები. ეძებს იმას, სად უნდა ჩაეწეროს. ჩაწერა კაი სიტყვა, მაგრამ
სადუნა ჩაეწერო რეგისტრირებული სადუნა იყო. რატო ამოეწერე ოჯახის სივრციდან და ეწერები ქუჩის სივრცეში? და ტერმინიც ესე არის, აქ ვერ ვეწერები. და ეძებს თავის იმას. მე ბევრი ახალგაზრდა ვიცი, ოჯახში ვერ ეწერებიან. და ქუჩაში გარბიან, თავიანთ წრეს ეძებენ, სადაც მარიხვანით ერთობიან, სადაც კლუბებით, სადაც სექსუალურ ზღაპრებს ყვებიან, ხარხარობენ, დროს ატარებენ და ათასნაირი სისულელეებით თავს ერთობენ. ეს ხო მატერიალიზმია ხალხო. სახეზე არის არა სულიერი ადამიანი, არამედ მატერიალური. ამ ორ ადამიანზე მოგვითხრობს ღმერთი ამ წიგნში. ამიტომ ეს ისტორია კი არ არის სადღაც წარსულში მომხდარი და საზეპიროთ მოცემული რომ დავიზეპირო და თავი მოვაწონოთ. ეს არის აწმყოში. ელაპარაკებით როგორც ადამიანს ელაპარაკებოდა ღმერთი, ისე ველაპარაკება დღეს ჩვენ ფორმა სხვანაირი ამ წიგნის მეშვეობით. ეს არის ერთგვარი კაბელი. ეს წიგნი არის კაბელი ჩემსა და ღმერთს შორის. ეს ინფორმაცია აქედან და როცა მე სულიერი დაბადებული ადამიანი ვარ, ჩართული არის კავშირით და უკვე ჩემი სხეული, რომელიც იარაღია სატანისა ცოდვის ჩასადენად, უკვე დაბლოკილი არის და ამაზე სატანა გააფთრებულად მებრძვის. ცდილობს რანაირად ჩემში ჩაკლას ის ამბავი, რომ სხეული მისე მაგას დაეუფლოს და უტევს ამას, რომ ისე ეს სული მოკლას. ეს შესაძლებელია. შესაძლებელია, თუ ედემის ბაღში მოხდა, რატომ არ მოხდება ახლა? აი რატომ გვაფრთხილებს საღვთო წერილებში პავლე, რომ ყოველთვის იყავით ერთად. ხო, ეკლესია რა არის? ეს არის სულიერი ადამიანების ერთობლიობა და არა შენობის აშენება და იქ კიდე ნარდის თამაში. და არა ქვების გაწმინდავება. ეკლესია ეს ძალიან ცოცხალი კატეგორია არის. ცოცხალ ადამიანთა, გაცოცხლებულ ადამიანებთან ერთიანობა არის. ურთიერთობაა ეკლესია. ახალ დონეზე, ახალ სიბრტყეზე. ხო არის მატერიალური ურთიერთობა. მკვდარი ადამიანების გაერთიანებაა კაზინო. ეკლესია ცოცხალ ადამიანების ერთიანობაა. და მოგეხსენებათ ინტერესები უფრო მეტია. ერთის შეხედვით, ვინც კაზინოს ადამიანი იტყვის, რა ნაცრისფერი ცხოვრებაა, რა არის მოდას არ ახართ აყოლილი. არაფერს არ აკეთებ და არ სვამთავ. არ გჭირდება. შენ გჭირდება, იმიტომ რომ სხეულს გჭირდება ეგა, ისე ცუდად ახარ. და არ მჭირდება ესა და თუ მჭირდება მივიღე, შენგან განსხვავებით მე შემიძლია ეს მივიღო და გავაკონტროლო. შენ მიიღო და დაიღუპო. ასე რომ ქრისტიანი ვარს კი არ არის ცხოვრებისა. ცხოვრებას იღებს, მაგრამ ისიც ის რომ ცხოვრებას წუნი აქვს დადებული და ცოდვა არის. ამიტომ თუ ჩვენ გაცოცხლებული ადამიანი ცოდვა დაცემულ სამყაროში ვაგრძელებთ ცხოვრებას, საშიშროება ჩვენა გვაქვს იმათ კი არა. ესენი მკვდრებად მოვიდა მკვდრები მიდიან და რელიგიით იტყვევენ თავს მოხდელთან პოციალით და ჯურის დაკიდებითა და ფოფოდია წვერებით, ვინ გადარჩენილა თუ ზმახართ ერთი რა. ამიტომ ეგენი, აი მოძღვარს რო ლაპარაკობენ, სასაცილოა პირდაპირ. აი დღეს ყველაფერი არის არ მინდა უხეშია სიტყვა ვთქვა. ძალიან უტრირებული, გავალამაზებ. ძალიან უტრირებული, აი ძალიან იაფასიანი იმეებით ლექსიკონით ვაჭრობენ, რომელსაც ენიჭება ძალიან მაღალი კატეგორია, მოძღვარი, უფალო, უნეტარესი, ჩვენი წმინდანები, წმინდა ადგილები, წმინდა ხატები, წმინდა კედლები, წმინდა ისტორია, წმინდა თამარ მეფე. ხო, თამარ მეფე თორმეტ წმინდა ყოფილა, ხო? კი, მაგრამ შენ რა იცი ვინ წმინდა? თავარი არის შენ თუ ხარ წმინდა. და მაგაზე მელაპარაკ, ამიტომ მოძღვარი აქეთ განმარტებული იქნა. დღეს საქართველოში ამას ძალიან ესეთი სხვა კონოტაციის შემცველია, უფრო ძალიან ესეთი რაღაც ჭუის დამრიგებელი. მაგრამ მოძღვარი არის ღმერთის სიტყვის მომტანი შენთან. აი ეს არის მოძღვარი. გმოძღვრავს არა პიროვნება, არამედ ღმერთის შენი სახით. პავლე იყო მოძღვარი. აი ეს არის მოძღვარი. ეს მოძღვრავს იქ ხალხს, სმენელებს და არ ვქოთ ამას ქადაგება, ლექცია, სხვადასხვა სიტყვებია, არც ერთია. მასწავლებელი თუ გინდათ, მოძღვარი. სხვადასხვა სიტყვა სინონიმური ცნებები არის ეს. ღმერთის სიტყვის გამტარია და ერთი შეხედვით ძალიან მოსაწყენია. სიბრძნეებს არ ლაპარაკობს. რაღაცა რთული კატეგორიით არ მაბრუებს. ეს ხო მეც ვიცი. მამწყინდა რა ერთი და იგივე. აგერ ნახავ ჩვენი ერთ დღეს. ცხოვრება შექმნილი მოსაწყენად კი არ არის, მოგწყინდა, იმიტომ რომ მკვდარი ხარ. ცოცხალ ადამიანს ტერმინი ლექსიკონში მოწყენა აღარ აქვს. არ გეგონოთ ვიტყვები. არ არსებობს ეს განცდა თუ დაიჭერთ, ბედნიერი ხალხი ხართ თქვენ. ღმერთმა არ მოკლათ ისე რომ ეს განცდა არ დაიჭირო და არ იგრძნოთ რა არის სიცოცხლე და შეადაროთ სიცოცხლე აი სიკვდილთან. და ყდომა, ბევრჯერ განმარტეთ ეს რას ნიშნავს? ეს ღმერთს დაშორებული ადამიანია. ცხოვრება კი მიდის, მაგრამ ღმერთს დაშორებულობა. ახმაც სამყარო ისეთი არ არის როგორც სულიერ ადამიანს აქვს. ამიტომ სულიერი ადამიანს ვერ უგებს ვერანაირად მშვენიერი ადამიანი ხორციელი და ყოველთვის დაცინის მას. ისევე როგორც აქ
მან და მაინც გამოვლინებას წეს პატივი ბარნაბა და პავლე რომ აღიქვეს ერთი ზევსად აღიქვეს, მეორე გერმესად, ხო, შიკრიკად, იმიტომ რომ ეს პირველობდა სიტყვაში პავლე, აღფრთოვანებულები არიან და სიტყვის დამოძღვრამ აღფრთოვანე ეს ხალხი თუ ის რაც მათ გააკეთეს. რა გააკეთეს მათ? სასწაულები, ნიშნები ქონათ, აღჭურვილი იყვნენ. ამით რა დღეს ჩვენ არ გაგვაჩნია არცეც? ეს ღმერთმა რატომაც დაკეპტა რა ეგ? არ არის საჭირო. ესეც გეყოფა რაცა გაქვს. მოგეც ინტელექტი? ხარ ჩემთან? არ გინდა მიცნობი? ილოცე მე მოვახტენ, რა პრობლემაა? მოვახტენ მე, არ მოვახტენ მე. შერაშოში ხარ. შენ დარჩი ჩემთან. აშენ ახლა სახარებით კი არ დადიოდა პავლე დღეს პასტორებს, მღვდლებს, ბიბლია აქვს, მაგრამ მაინც არ დადიან ამით. თავიანთი ხოხორიკა თავებით დადიან მრევლთან. და სულელური რიტუალებით, მორალით, კონიუნქტურით, ისტორიით გამოგათაყვანებენ და ამას უწოდებენ მორწმუნეობას. არნახული ზღაპრები და მითებია უკვე ქართულ სივრცეში. ვიღაღარ ახდენ სასწაულებს, ზოგს ხვებს უყურებს როგორ მიდიმ, აგერ YouTube-ის აფსიამი. ზოგი ხატები ახდენ სასწაულს. ოჯახები არის თურმე სასწაულების კერა არის და დაიძრა ხალხი იკითხენ. ხალხო რა არის ეს? აი ეს ფოკუსნიკობა რა თქვენ, ეს ჯამბაზობა რა თქვენდა. აგერ ეს ხალხი რომელიც უკვე გაემართენ ძნელ გზაზე, მართლა ძნელი გზაა, ჩავიდან მე კონძულზე კვიპროსში იქიდან გადავიდან და აღწერილია, ხო, ჩვენ არა გვაქვს იმის საშუალება რუკაზე, თან რუკის თანხლებით საჩვენებელი აი ეს ილუსტრაციით თან მივყვეთ ამ ამბავს, გავყვეთ სად იმოგზაურა ამან, მაგრამ ეს ჩემ თავში მაგრად არის. თქვენც თუ კარგად იცით რუკები და გეოგრაფია, არაფერი პრობლემა არ არის ეს. დამწყებისთვის მართლაც გაუგებარია, ისეც კი არის ის რომელ ადგილზე, სად, როგორ. ეს ყველაფერი დევს ინტერნეტში ყველგან. თანამედროვე პირობები გვაქვს მაგარი, მაგრამ რაც უფრო აღჭურვილია ადამიანი ამ თანამედროვე ტექნიკით, შემეცნებით და ყველა უფრო გაზარმაცდა. უფრო არ ჭირდება არაფერი. ესეც მეანიშნებს იმას, რომ ჩვენ მკვდართა პლანეტაზე ვცხოვრობ და რატო ვასაღებ თავს რომ ცოცხლები რა გადავდივართ? ასეთ ადამიანებს ზარატუსტრა ცოცხალყუბოებს უწოდებდა. ნიჩეს პერსონაჟი არის, წიგნიდან ასე უბნობდა ზარატუსტრა. რატო გონიათ რომ ცოცხლები ვართ? აკი ქრისტემ თქვა რომ შენ უნდა დაიბადო. აი სატანამ სად შეუტია და დაგტოვა რელიგიურები. როგორც პავლე იყო მანამდე რელიგიური. რელიგიური პავლე იყო მკვდარი. ქრისტესთან შეხვედრით გაცოცხლდა. ჩვენც ამ წიგნის მეშვეობით ქრისტესთან შეხვედრის შედეგად ვცოცხლდებით, ჩანასახი იწყება ნელ-ნელა, ვსწავლობთ და ჩვენი აზროვნების ფორმირება იწყება. აზროვნები მე გადამოდის მოქმედებაში და ნაყოფებში. ისე კი არა დავრჩეთ მარტო ციტატების დონეზე. და ეს სასწაული ღმერთ შეუძლია, ჩვენ არ შეგვიძლია? სწავლეთ ამას ვერ მივახცევთ. სწავლა არის საშუალება. ინფორმაციის მიღება, მე რწმენა გათავისება და მე ხდება რაღაც სასწაული. და ამას ვადენებთ, არ მოხდა სასწაული, ვაგრძელებთ მუშაობას. როგორც მაგალითად, ელექტრო რაღაც ეს გამიფუჭდა, ელექტრო დაზიანდა ჩემთან გაყვანილობა, მოვიწვიე მექანიკოსი და არის ერთ ამბავში, ჩალიჩობს საიდან, როგორ ჩამთო არაინთო. ისე ვაგრძელებს მუშაობას. კიდე აგრძელებს მუშაობას, ჩართო არაინთო. მაგრამ არ დაანება, ისე ვაგრძელებს მუშაობას, დაინთო. ჩვენც იგივეა, ჩვენი მექანიკოსი იოსი ჩვენთან რომ მუშაობს, შევატყოთ, აინთო ჩვენში ისა. ეს უნდა ჩანდეს აზროვნებაში, მეტყველებაში, მოქმედებაში. ისე უნდა გავაგრძელოთ მუშაობა. მექანიკოს ვარი აუთხრათ. სიკვდილამდე ამასთან უნდა დავრჩეთ და აუცილებლად აანთებს. ხოლოდ რწმენამ არ უნდა გვიღალატოს. სწორედ ეს ისტორია, რომელიც გადმოცემული არის აი ამ წიგნში, რით არის მიმზიდველი, იცით? როგორ იწყებოდა ეკლესიის მშენებლობა. და ეს ტერმინი არის სულიერი, ცოცხალი ადამიანების მშენებლობა, ცოცხალი. პავლე აარსებს იმ გაგებით კი არა, ააშენა ერთი შენობა, ააშენა მეორე, ააგრევა ფული, რაც გქონდა საქართველოში. ააკრეფინებს ფული ზოგს ქურდებმა, იმებმა, მილიონერებმა, ჯოგმა და წამოჭიმეს ტაძრები. და გონიათ ეს ეკლესია არის. ასეთი რამ არ გაუკეთებია პავლეს. ეს სიტყვას ამბობს ხალხში და ეკლესია შენდება, ცოცხლდება გარკვეული ჯგუფი ადამიანებისა და ეს გაერთიანება არის ქრისტიანები, ეკლესია. როცა ეს იზრდება, თავშესაფარი გჭირდება. თავშესაფარი უნდა იყოს შენობა. თუ 5-6 კაცია სახლიდან სახლში გადადიან, იკრიბებიან. ამაზე ლაპარაკობენ, მერე დაიშლებიან. დაშლას წინ სერობა უსწრებს, პურის ზიარება, ლოცვა, განდიდება. მეც არაფერს არ აკეთებენ. როცა ეს გაიზარდა, უკვე გამოიყო ხალხი ამისათვის. აქ დიაკონის სტატუსი შემოვიდა, იქ ხუცესის ის და აქ ქართველები რო კითხულობენ ამას, ამართლებენ თავიანთ ოპერა, ადრეც ესე იყო. მთავარი, რაც იქ იყო თუ არის შენში. შენ აშენებული ხარ. მორჩა დამთა რო აქციეს, ორგანიზაციად, შენობებად, ბიზნესი დაამატე, შემოსავალი გაქვს, პროფესია არის და უკვე ჭკუის მასწავლებელიც ხარ ტელევიზორში. აი რას გადაგებს პავლე, ბარნაბა? ნუგეს რით ისცემს, სახელიც რა მაგარი აქვს ამას, ხო? ნუგეშის მცემა, ესე საუბრობენ თუ რამე საკეთებენ, ეს მანუგეშებელია.
და როცა ასეთი რამე დაინახეს, ამებმა სასწაულებით გადაირევნენ. როგორი თქოს მეორდება პარალელები პეტრე რასაც აკეთებს, ენიასი გახსოვთ, დაბდომილი, იგივე საკეთებს პავლე, აქ სახელი არ უწერია ამას. და ფეხზე დადგა რა, დედის საშოდან დამლადაცემული თვითმხილველებმა გაგიჯდნენ. ხო, ცალკე კი არ ჩაატარა რაღაცა კაბინეტში ეგა. ყველამ გადაირა რომ ეს ღმერთები ჩამოსულან ჩვენთანო და ბუნებრივი მათი რწმენის თანახმად ეგონათ მართლა ეს მითოლოგია თავში ქონდათ შესაძირავები მოაქვთ. და პარადოქსი კიდე იმაში, მეორე დღეს იგივე ეს ხალხი ჩაქოლეს. როგორ თანამედროვეა ჩვენ ცხოვრებაში რა. ეს მკვდარი ადამიანი, ესე იგი, ამათ მარტო უნდათ აი სასწაულები, როგორც ერთ-ერთმა სიმონმა შეთავაზა ფული, რომ აი ეს მომეცით რა. მომყიდეთ თქვენი ეს ძალა. ძალის ყიდვა უნდობა. ასე ჯადოსნობით ეუდაურწედან გამოსული აი ეს მოგვი სელიმას მოგვი ბარიუსუსი განიმარტა აქ ტერმინების სახელი. ის როგორ ხიბლავდა პროკონსული მოხიბლული ამით იყო, მაგრამ უკვე ამას ალტერნატივას მომსწრდა ხილველი რო გახდა აი ეს პროკონსული და უკვე დაიწია ამის ავტორიტეტი. და შესაბამისად უკვე როგორ კონფლიქტი წავიდა და პავლე არინდობს ძალიან კაცრად განაჩენი გამოაქვს, მაგრამ არა ისეთი რომ ეს კაცი დაიღუპოს. შანს აძლევს გამიგეთ და ძალიან ესეთი სიტყვები. ეს წევლა არ არის. ეს არის მხილება. პავლე კი არ წევლის. ესე იგი წევლა სიტყვა ისეთია რომ შენ გაგისკა და მიწა. არ შეიძლება ღვთისმიერი კაცი იწევლებოდეს. ღმერთი არ იწევლება ხალხს. ხო, ეს იყო მხილება. ამ მხილების შედეგად შოკში ხარ, ისევე როგორც მხილება იყო ცოლ-ქმრის საქმე მოციქულთა მეხუთე თავი. ანანიასა და საპირას ისტორია როგორ. ეს მხილება იყო. რატომ ეცრო ეს სულიწმინდას ამხილა? კი არ დაწევლა. და ამ ხილებამ შენზე ზემოქმედება ისეთი გააკეთა, რომ გარდაიცვალე. ასევე პავლე ამხილს რა ღვთის სიტყვა მხილება და ძალა ამაში ჩანს, შენ მხილებული ხარ და მხილების შედეგად დაბრმავდი. მაგრამ ვიდრემდე, ზე არასამუდამოდ. იმ წუდიაჩი შეიმეცნებ რაღაცას და სასწაულის ეპოქაში იყვნენ ესენი, ისევ თვალს აუხელდა. აბა რა ადამიანს დაუპონდა ღმერთს? დაუპარომდომოდა კი არ მოვიდოდა. მას ყველას გადარჩენა უნდა. ეს ამბავი მეაქვს, გაცდა იერუსალიმს, გაცდა იუდეას, სამარიას, კესარიასთან და გავიდა ევროპაზე და დაიწყო მე-13 თავიდან 22-ში ჩათვლით 4 სამისიონერო ისტორიას გავეცნობით ჩვენ განსაკუთრებით 21 თავის ჩათვლით. და ვიმოგზაურეთ პავლესთან ერთად როგორ ხდებოდა კერები, აი სიცოცხლის სულის კერები როგორ ინთებოდა. კაფჩითა და კირკალაფატკი წალკატებით არავინ არ დახვედრია. იქ ტაძრებს არ აშენებდნენ. ეკლესია შენდებოდა. ადამიანები შენდებოდნენ. ხო, დანგრეული ხარ, ცოტა აშენება იწყება, ხელახლა, გამოძერწვა იწყება, შიგნით რაღაცა ახალი ხდება, დაბადება, სხვა სიტყვებით კიდე. აი ეს იყო, რომ ვინც ისმენდა და რწმენით იღებდა, გადმოდიოდა, მაგრამ უმცირესობა ყოფილა თავიდან და უმრავლესობა მეტოქე აღიქვეს. ამიტომ ჩხუბი მიდიოდა დაპირისპირება და ყოველთვის ნაცემ ნაბეგვი ეს ხალხი იყო, რომელსაც ღმერთის სიტყვა მიქონათ ადამიანებში და სიყვარული. და სიყვარულით იყვნენ ერთმანეთთან. ძალიან მაგარი ისტორია არის მეგობრებო, ამბავი რომელიც დღესაც ხდება. მაგრამ მივიწყებულია ყველასთვის, იმიტომ რომ ოფიციალურ ეკლესიებმა ეს სული მოკლა. თანამედროვე ეკლესიები ეს არის სულმკვდარი ადამიანების გაერთიანება და ლექტორების მოსმენა, რიტუალების, ხატების გაივსო საქართველოს ტრაფარეტული ხატებით რა. აი სულ და გულშემაწუხებელი სურათებია. უფალი გფარად და ვიღაცა ცისფერთვალება ჰომოსექსუალისტური სახით. ეგეთი სახეები ჰომოსექსუალისტებს აქვთ უკვე ეგეთი გარეგანება უკვე. ეს მკრეხელობა ჯერ ერთი დარღვეულია ის რომ არ გამოხატო რა. შენ ხომ არ გინახი ესო. რადგან შენი ფანტაზიების პროექცირება რა თმინდა მე. შენი ხატრული ნიჭიერება იგულისხმება, შენი ფანტაზიის პროექცირება არის ტილო. მე ამასთან დავდგე და ვილოცო ხალხო, არ გააკეთოთ ეგა რა. არ გჭირდება დაბადებულ ადამიანს ეგ. ეს პირდაპირ მითითებას ვასრულებთ მეორეც. არათუ ვასრულებთ. მოთხოვნილებაში არ მაქვს მე ხლა ტრაფარეტული ხატები თუ დააკვირდებით კიდე მადონა ღვთისმშობლის ის როგორ ტრაფარეტულია. დააღრეცილი თავებით, იესო თვახუჭუჭა, რატომღაც უყველას თვახუჭუჭა რო აქვს დახატული და ძალიან ცეთი თითქოს ერთი რაღაცა ქარხნიდან გამოცემული ხატები არის. რა არის მეგობრებო ეს? ეს არანაირად სწორი არ არის, მაგრამ აგერ პირველი საუკუნის თითქოს აგერ ჩვენ თანამედროვეების რა ხდებოდა? როგორ ხდებოდნენ ბარნაბას, პავლესთან რა ნიშნები ახდათ ამათ. ამათ ყველაფრის ზალა ქონდათ. ღმერთმა ესე აღჭორვა. იღლიაში წიგნები არ ქონიათ ამათ. მათ ღმერთის სიტყვა მიქონათ სულიწმინდით. ხო თქვა იესომ, სადაც წახვალთ სულიც გახსენეთ, მე ვილაპარაკებ თქვენში. მესამე ჰიბო, სულიწმინდით იტყვეთ, ნუ გეშინიათ, არც ეჭირვა ამის. ესე იგი არ არის დაწერილი არაფერი. აი ჩვენ კი უკვე პირველი საუკუნის მერე იქ დაიხურა
და ჩვენამდე მოვიდა აი ეს ამბები ჩაწერილია, მაგრამ ის ვინც ამას აკეთებდა ჩვენთანაც არის ღმერთი. ამიტომ არის ეს ისტორია გახანგრძლივებული აწმყოდეროში და ამას დასრულება არ უწერია. გადავა ეს საქმე იქით. ღმერთი როგორ შეიძლება დაიწყოს და დაამთავროს. ღმერთი იყო, არის და იქნება. ჩვენ კიდე ქმნილებანი მასთან კავშირში მუდამ ვიქნებით. თუ დავიჯერებთ და ვიწამებთ იმ აღდგომას, რომელი აღდგომის აი ინფორმაცია სულიწმიდამ აი ხალხს კანჯვის ხარჯზე ჩააწენა. ხო როგორ იტანჯეს, ხო როგორ ჩაქოლეს მთელი 300 წელი. მე გაგრძელდა სხვა ფორმით შუა საუკუნეებში. მე ეხლაც გრძელდება. ეხლაც ასეთი ქრისტიანობის მხარდაგებელს თქვენ იშვიათად ნახავთ ოფიციალურ არხებზე. და თუ ნახავთ, არ არის მოწონებული. არ აყავს მსმენელი. სამაგეროდ ქრისტიანობა, რომელიც არის ძალიან ესეთი კეთილდღეობით ახსავსე, რაღაცა ფანტაზიებით, მითოლოგიით, შერეული რაღაცა ფილოსოფიით, იოგებით და ასე შემდეგ იცოცხლე ამას მოწონება აქვს. მაგრამ იმას, როგორც პავლეს ხვდებოდნენ, დამიჯერეთ ისე შეგხვდებიან ჩვენ საზოგადოებაში. მაშინ ის ფორმა იყო, რომ ჩაგეკოლა გეცემა, დღეს არის ლანძღვა, გინება და გათათხვა და ჭორაობა. არაფერი შეცვლა. ამიტომ ჩვენ მაგისი არ გვეშინია, რაც მართალია ის უნდა მივიტანოთ ყველას ყურამდე და პირველ რიგში ჩვენ უნდა ავშენდეთ. ამ შენებელიც ყავს ჩვენ მაცხოვარი იესო ქრისტე და ამ ისტორიის შესწავლა იმიტომ კი არ გვიხდება ჩვენ რომ ჰორიზონტი შემეცნებისა გავაფართოვოთ. ჩვენ სულში წვეთწვეთობით უნდა დაიწყოს ახალი ადამიანის ჩამოყალიბება, გაფორმება და ამ ახალ ადამიანს სულიერს ეს სხეული, რომელიც აქვს, ეხამუშება. მაგრამ იცის რისთვის არის ეს სხეული და სხეული არ დომინანტობს მასზე, სული ბატონობს სხეულზე. და ეს განცდა კარგად არის აღწერილი ახალი აღთქმის პავლეს წერილებში. გალატელებშიც კარგად არის და უფრო კარგად არის რომაელთა წერილებში მე-6-მე-7 თავში, განსაკუთრებით მე-7 თავში და მე-8-ში. ამასაც ღმერთის ნებით მივახცებთ და გავაკეთებთ ალბათ ამას. ღმერთი როგორ დააბორკავს თავის ამბავს პირიქით, გავატა. ერთ დღეს მე როგორც კი ჩათვლი საჭიროს, გაგვიხმობს იქით თავისთან. თავარია ახსილნი ვართ ჩვენ სულიერები თორე ბევრმა შემოგვაპარა თავი ვითარცა ქრისტიანმა, მაგრამ ისეთი ამყარალებული და აკოთებული არის ცხოვრებაში, რომ შეიძლება გული აგერიოს. არა თუ აზროვნებ უკაცრად, მოქმედებაც კი არ უარყოფდა. არის ხალხი აზროვნებს ქრისტიანულად, მაგრამ ჩუმად მე რა ესე მოაზროვნეც კი არ იყო. მოლაპარაკეც კი არ იყო ქრისტიანები, საწყენია, მაგრამ ასეა. ბევრი გვაპარებს თავის თავს ასე. ჩვენ რომ არ მოვტყუდეთ, ამიტომ დაბადებული ადამიანი გრძნობს, გამოსჭვევს მისი გვამიდან, სხეულიდან, აი სხეულიდან, ცოდვადაცემული სხეულიდან აღდგენილი, რესტავრირებული, გაცოცხლებული სული და იქ თავწყარო მისი არის საღვთო წერილი. და მოთხოვნილებაში ადრეც გითხარით, ეს უჩნდება. ამიტომ არის ჩვენი ასეთი თითქოს და ახირებული იდგომა ამ საკითხთან, რომ არ მოხდეს, ცდილობს სატანა, რომ ლიბერალური განწყობაში დაგტოვოს ჩვენ და დაგტოვოს ქრისტიანები მხოლოდ ლიბერალური. როგორც არის დღეს საქართველოში ძალიან ლიბერალი ქრისტიანი. არა, ლიბერალობა არ არის სწორი. მე არ მინდა ფოკუზნიკობა, მე არ მინდა თეატრალური მორწმუნე ვიყო. მე არ მინდა შევკაიფთე ჩემი რელიგიურობით. მე რელიგიური ვარ, მე ეკლესიური ვარ, მე მორწმუნე ვარ და ქოქოლას რო და შენ არა ხარ მორწმუნე. ოხ შენ გაგიხმა თავი, მე არ მინდა ესეთი ვიყო. მე რაც წერია დაბადების გემომი და გავიგო. ახალი ადამიანი, რომელიც სამყაროს ამ ციხეში შინაგანი ადამიანის ჭრეთ სამყაროს და მიელტვის აი იმ დიდებას რაც წინელოდება. როგორც ციხეში გამოწყდეული ადამიანი, პავლე ციხეში იყო, რას მიელტვის ეგ? სინათლეს და ჩვენი სხეული გარკვეული გეგებით ეს არის საკანი. და დაბადებული ადამიანისთვის ციხეა სხეული. ამიტომ თავი კი არ მოიკლას. იცის რა და როგორ, ერთია რომ ეს იარაღი მოჩლუნგებულია. ცოდვისთვის იარაღი აღარ გამოდგება. სატანას კიდე დაჩლუნგებული იარაღს ვეღარ იყენებს ცოდვისთვის. ამიტომ ნადირებს ახალგაზრდებზე თუ დააკვირდებით 15-16, ყველაზე მეტად მაგებზე არ ნადირობს. და უკვე ასაკოვანი ადამიანები ცოტა უძლურიც არიან რა, მაგრამ უკვე ესე ადვილად ვერ წაიყვან შენ ჭკუაზე. ეს ვიცოდეთ შემოკარგებულო, ნებისმიერ დროს ახალგაზრდისთვის საჭიროა ესა, როცა იგი უკვე სრულწლოვანებიდან გამოდის და 18-19 წელსაც უკვე წარდგება, აი არჩევანის წინაშე, მან მთელი შეგნებულობით უნდა დაიწყოს მისი ცნობიერება ზე სახელმწიფოსკენ, ზე რეალიზმისკენ. არის სიცოცხლე? ვარ კი ცოცხალი, კითხვას უნდა დასვას. შენ ცოცხალი ხარ აგიხა ჭამს და სუნთქავ და ხორინავ ხარ და 2 ლიტრა ღვინოს ასვამ. და ეგ არის და კუჩი რო გატიხარ? სიცოცხლე ფიზიოლოგია არის. ეს ფორმა სიცოცხლე არის, ნამდვილი სიცოცხლე აგერ გვეუბნება რაც არის. სიცოცხლე არ არის გაუთავებელი სექსუალური ორგიები ვიღაცებთან და ამით ტრაბახი და ტელევიზიიდან მე დაიტრაბახოს პრეზიდენტი, მე ვეწკინვალე სექსუალური ისა და გვაჩვენა რა რაღაცა სისულელეები. რამ გამოგათაყვანა რა? აი რამ გამოგათაყვანა? ეს არის ადამიანი.
თუ ეს არის ადამიანი და ამოაცალეთ ის რაც მე ვილაპარაკ ბიბლიიდან და სიცოცხლის აზრი არ აქვს. რა ჯანდაბათ მინდა დამღლელია ყველაფერი. ამიტომ არის ეს მატერიალისტი ადამიანები, სუმკვდარი ადამიანები, სხეული რომ დაუძლოვებული არ იყოს, იღებენ და იღებენ ამ წამლებს, ტრანკვილიზატორებს, დამატებით საშუალებებს, მარიხუანებს, რომ უკვე რაღაცნაირად აი სიცოცხლის ხალისიანობა რო შემატოს. ქალთან არ შეუძლია ურთიერთობა თუ რაღაცა არ მიიღო დამატებით. მერე მოიჩვენება ისე რაღაცა ლამაზი. მერე მოხდება ერექცია, მერე მოხდება მისი ლიბიდო და თელი ამბავი და კოიტუსი. ისე ამის გარშე კი არ შეუძლია. ამიტომ დაბადებულ ადამიანმა იცის გემო რაშია. და იგი ზომიერად იყენებს ხოვრების იმ წესებს, რომელიც ღმერთმა დაუწესა და ეს მეტად ტკბება. აი ამ ინფორმაციას გგებლობთ ამ იმიდან და მეგობრებო, რიტუალად ნუ აქცევთ ამას და ნუ გონია რომ პუტუნითა და ჯვარს რო გადაიწერთ, ამით სამოთხეში შეხვალთ. ქრისტიანობა გულის გამოცვლის შეხედულება, მსოფლმხედველობა. ეს გულისა და ტვინის ოპერაციაა. ამას აკეთებს ღმერთი, ისე რომ იგივე ფიზიკური ტვინი გაქვთ. და როგორ ჩაიყენებს ამ ფიზიკურ ტვინს ახალი სული, რომელიც ჩვენში გაჩნდება სული წმინდის მეშვეობით, ეს სასწაულია. ამიტომ ქრისტიანობა ზესასწაული მსოფლმხედველობაა. აი ესენი ამოიღეს და დატოვეს რაღაცა რელიგიური წიგნი. გავაცოცხლოთ. ასე ამას მე გადავალთ პავლეც, როგორ აი პავლე ძალიან ძლიერად რატომ არის ესეთი მქადაგებელი? სიცოცხლესის ამან გაიგო რა არის სიცოცხლე. ახალი აღთქმა. და 13-14 წელი სული წმინდა მამის სახელს დაუკავშირა. და პავლეზე კი არ ვარ გადარეული მე. ეს შესაშური კაცია, რომ ამან ასე კარგად იგრძნეს, ღმერთთან შეხვედრა, სიხარულის მონგრელი იყო, მაგრამ აწუხებდა სხეული, რომელიც უკვე იარაღი აღარ იყო ცოდვისა. სხეული უკვე როგორ იყო, ატროფირებული იყო ამის სხეული. სჭირდება მას გადაადგილებისათვის და აუცილებლობისათვის. შიგნით ახალი კაცი იყო და იტანჯებოდა რატო? ახალი კაცი სხეული უკვე მისთვის აღარ იყო და ერთი სული ჰქონდა და საქმე შეასრულა. ჭეშმარიტი გაგებით ბიზნესმენი და საქმოსანი იყო პავლე. დანარჩენები რა მოგახსენოთ? გაასრულა მაგანეგა და ელოდება ახლა გვირგვინსო წერს მერე ტიმოთეს მეორე წელში. ამიტომ ჩვენთაგანს კურთხევა არ მოგვაკლოს ღმერთმა, ის კეთილი სიტყვა, რომელიც აღავსებს ჩვენ გულებს და ჩვენ გცნობიერებას მიმართავს იმ მაღალ არსებულისკენ, რომელიც ატრიალებს აი ამ დედამიწას, ყველაფერს ხილავს და უხილავს და წინ აი ამ სიცოცხლის წიგში იმთავითვე განპირობებულად იმთავითვე ჩავწერა ჩვენ. ახლა კი ამას ვაცნობიერებთ. რა იღა სიტყვიერად ქრისტეს იღებთ, უკვე ჩვენ დედის საშოდანი მოწოდებული ამ სიცოცხლის წიგში ჩავწერა მან. სიცოცხლის ბოლომდე ფრთხილად ვიყოთ არ ამოგშალოს. ჩაწერილები ვართ. ამოშლად შეიძლება და არასწორი აზროვნებითა და ცხოვრებით წიგნი ამოიშლება, სხვა ჩაიწერება. არ დავკარგოთ ეს უპირატესობა სხვებთან შედარებით და ვინც ჩაწერილი არ არის, სასწრაფოდ მოეგოს გონებაზე, რომ ამ სიცოცხლის წიგში მოხდეს მის ჩაწერა. და რომ დავიბადეთ, მკვდარ წიგში ვიყავით ჩაწერილები. ორი წიგნი არსებობს. ისევე როგორც დაუდო ორმა ადამიანმა საფუძველი სამყაროში გავრცელებას ამ იმისა ერთნი ღვთაებრივი ადამიანები, ღმერთთან დაახლოებულები, მეორე დაშორებული. სამწუხაროდ რაც დრო მიდის ღმერთთან დაახლოებული ადამიანების რაოდენობა მცირდება, მრავლდება კაინის გზაზე მიმავალი ხალხი და ეს გამოიწვევს ამ აპოკალიფსურ კატასტროფებს, რომელიც აღწერილია ბოლო ესხატოლოგიურ წიგნში. თითოეულ ჩვენთაგანს ღმერთის შეწევნითა, კურთხევით, ეს ყველა შეეწევა რა თქმა უნდა, ვთხოვოთ კიდე რომ კიდე და კიდე არ დაიშუროს. არ დაიშუროს, იცის რომ ჩვენ სუსტები ვართ, იცის რომ ამ ეტაზე ესე განწყობილი ვართ, მაგრამ გაითვალისწინოთ ჩვენი სისუსტეები, გაითვალისწინოს და გათვალისწინოთ ის გარემო რომ ზეწოლას განვიცდეთ ყველანაირად, აი ოჯახიდან, ახლობლებიდან, იმიდან და გადაგვატანა ღმერთო, რომ არ აგვაცდინონ. შენს გარეშე დავიღუპებით, ხომ? შენ რომ არ ყოფილიყო ღმერთი, აი იმედად, აი ეს ღმერთის სიტყვა ჩვენ ტანჯვებში, ცოდვებში დავიღუპებით. პერიფრაზე გავაკეთე 118 ფსალმონიდან. თითოეულ ჩვენთაგანსა და ყველას სათითაოდ მე შემიძლია ღმერთის აი ესეთი სიტყვები შემოვიტანო, რა თქმა უნდა პირველ რიგში ჩემზე უნდა იყოს ესა, პირველ რიგში ძალიან ეგოისტი ვარ მე, ჯერ მე კაცო, ჯერ თავო და თავო, მერე თქვენ კაცო, გავიმეტებ თქვენთვის. მე ჯერ ვთხოვ ღმერთს რომ ააშენოს უფრო მეტად და დაადგას გვირგვინი მისი სიყვარულის გვირგვინი დაადგას ჩემ ცნობიერებას და მასთან ერთად დავივანოთ რისთვისაც გაგვაჩინა ნეტარებისთვის. ჩვენ აგრეთვე ვართ მაგას რომ მივეტვით. არ მოგაკლოთ ღმერთმა თქვენს ეს მადლი, კურთხევა და დღევანდელი დღეს ამ წიგს რო ვეცნობოდით, გარკვეული გაგებით კურთხევა არის ამ წიგთან გაცნობა. კურთხევა არის ეს, ესე იგი სიტყვა იქცევა სიცოცხლეთ და მაკურთხებელი საშუალება იქნება ამ წიგნის კითხვის დროს და რაღაცას მიხვდებით, მერე ნელ-ნელა აშენება დაიწყება. უბრალოდ მიაქციეთ ყურადღებას, როგორც უჩუმრად ხდება აშენება, ასევე უჩუმრად ნგრევა.
ამიტომ კონტროლზე შენება ავიყვანოთ. თუ როგორც ნგრევა არის შეუმჩნეველი, ასევე აშენება. სასწაულია ორივე და იმიტომ. თხილად ვიყოთ სატანა კი არის. არაჩანს სატანა, ღმერთიც არაჩანს. ხო არაჩანს, მაგრამ ორივე არის. ბევრი რამე არაჩანს სამყაროში. მაგრამ არის ბევრი რამე. უმცირესი ნაწილაკებია ისეთი ვერამ ვერ ხედავს, ჯერ არ მოუგონიათ ისეთი ხელსაწყორო ყველაფერი შეიმეცნონ. ესეთი რამე არ არის. არის ძალიან უმცირესი ნაწილაკები. ატომი იყოფა უამრავ რაღაცა. დაიკარგა ხალხი რა უკვე რა. მეცნიერებმა ხელი აიღეს ამაზე, პესიმიზმში ჩავარდნენ. რაც უფრო იარეს, უფრო უიმედობაში გავიდნენ, უსასრულობაში მიდიან. ვეღარ გაწყვეტ ჩვენი გონება ამას. ამიტომ ღმერთის სამყაროს ვინ შეიმეცნებს? ღმერთს ვინ შეიმეცნებს? განა ჩვენი გონება გაწვდება ღმერთის ამოუწურავ ინტელექტსა და სიბრძნეს. ამიტომ დავყაბულდეთ რაც ავართ. ჩამოვეკიდოთ მას როგორც ახალშობილი დედა ძუძუზე ჩამოკიდებული ბავშვი და ბეფერება ორივე ხარობს. ვიყოთ მეძუძურე ბავშვები და ეს რძე რომელიც სიტყვა ღმერთისა შევისწრდოთ ყოველდღიურად. ყველაფერში გაუმაძღრები ვართ და მოდით ამ სიტყვის აღებაში ვიყოთ გაუმაძღარი და არასოდეს არ მოგვიდეს ეს ხო ვიცი კაცო თავი დამანებით. აი მე შემიძლია ამ ლოცვით დააგემშვიდობოდა ღმერთსა ვთხოვოთ რომ თითოეულ ჩვენთანგანს მოგმადლოს კურთხევა მისი სიტყვის შემეცნება და გაცოცხლდეს მისი სიტყვა ჩვენ გონებაში არა მარტო თვალით იქნას აღქმული არამედ გონებითა და სულიერ ადამიანს ხელი შეუწყოს ჩვენ გაზდა ჩამოყალიბებაში. და დიდი მადლობა მოსმენისათვის და დღევანდელი დღისთვის მადლობა ღმერთს რომ მოგცა ჯანმრთელობა, მოგცა მეტყველება, რათა მისი სიტყვა დაგვეხმაურებინა. დიდი მადლობა მეგობრებო.